გამშვიდობისა 13 მარტის საქმიანი დილას ვიწყებთ. პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. მთავრობა საგანგებო მუშაობის რეჟიმზე გადადის. პრემიერის განცხადებით გამოწვევები ყოველდღურად იზრდება. გიორგი გახარიას თქმით, გარკვეული შეზღუდვებია ჩინეთთან, ირანიდან, სამხრეთ კორეიდან და იტალიიდან ჩამოსული პირებისათვის და ამ რეჟიმს ემატება გერმანია, საფრანგეთი, ავსტრია და ესპანეთი. ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს ყველა მოქალაქე, რომელიც ამ ქვეყნებიდან საქართველოში დაბრუნდება, გაივლის 14 დღიან საკარანტინო რეჟიმს. განურჩევლად იმისა, აქვს თუ არა ჩამოსვლის დროს რაიმე ფორმის ვირუსის სიმპტომი გამოვლენილი. მთავრობის და ყველა სახელმწიფო უწყების მიმართ გაიცა რეკომენდაცია მაქსიმალურად შესაძლებლობის ფარგლებში გადავიდეს დისტანციური შრომის პირობაზე. ასეთია მთავრობის თავმჯდომარის რეკომენდაცია, რომელიც კერძო სექტორისთვისაც გასათვალისწინებელია. პრემიერის თქმით, დისტანციურ მუშაობაზე გადასვლა შეუძლია ყველა თანამშრომელს, რომლის ადგილზე ყოფნაც არ არის აუცილებელი. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ეფექტურად, რომ ვიპასუხოთ იმ გამოწვევებს, რომელიც ვირუსის გავრცელებით შეიძლება ჩვენს ეკონომიკას მიადგეს. ასეთია პრემიერის გზავნილი, რომლის მიხედვითაც ეკონომიკური გუნდის წევრებმა ეკონომიკის სტიმულირების გეგმა ოპერატიულად უნდა მოამზადონ და ის უკვე პარასკევიდან, ანუ დღეიდან უნდა განხორციელდეს. გუშინვე შეხვედრა ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან და მოგვიანებით უკვე მინისტრთა კაბინეტის წევრებთან შედგა. კორონავირუსის გავლენა გლობალურადაც პრობლემატურია ეკონომიკისათვის და ჩვენც რომ საკმაოდ დიდი გამოწვევის წინაშე ვართ, ეს ფაქტია, ვიდრე მთავრობა საკუთარ ხედვას და გეგმას შემოგთავაზებს, საქმიანად განვიხილავთ რიცხვებს TBC-ის გუნდის წევრებთან ერთად. ოთარ ნადარაია, TBC-ის მთავარი ეკონომისტი და მერი ჩაჩანიძე, TBC კაპიტალის მმართველი დირექტორი შემოგვიერთდებიან დღეს სტუდიაში ანგარიშით, რომელიც მათ კორონას ეკონომიკაზე გავლენების დასათვლელად მოამზადეს. კორონავირუსი ჯანდაცვაზე გავლენა და ზოგადად ჯანდაცვის სისტემა იყო BMG-ს დრაივის რუბრიკის ფარგლებში სასაუბრო თემა და ეს გასაკვირი სულაც არ არის. ყველაზე უსაფრთხო ავტომობილის მგზავრი დღეს ბექა პაციკაძესთან ერთად ნინა კობახიძე იქნება. მე რო წყვეტდე დღეს და მე რო ვიყო ბიუჯეტის გამყარგველი, კაპიქს არ დავხარჯავდი ზედმეტს, თუნდაც იმ XP-ში გახსნილ კლინიკებში, რომელსაც ვერ აკონტროლა რა სახელმწიფო. უნდა აღიაროს, რაც უფრო მალე აღიარებს, რომ მონიტორინგის და კონტროლის მექანიზმები არ ქონდა სწორი, ვით უფრო მალე გასდევს. იტყვის 240 ლარზე მეც მე კაცში არ გადავიხდი და ეს ბიუჯეტი აღარ გაიზრდება რა. მიიღო 520 დადგენილება. თბილისის მერია კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით გარკვეული სერვისების მიწოდება ზღუდავს პირდაპირ კონტაქტით. კახაკალაძემ თქვა, რომ მთავრობა აკონტროლებს ვითარებას, თუმცა მთავარია თითოეულმა მოქალაქემ გამოიჩინოს მაქსიმალური პასუხისმგებლობა, როგორც საკუთარი თავის, ისე საზოგადოებრივი უსაფრთხოების დაცვისათვის. იუსტიციის მინისტრმა გუშინვე მოსახლეობას მოუწოდა თავი შეიკავონ იუსტიციის სახლებში, საზოგადოებრივ ცენტრებში, რეესტრის სხვადასხვა ტერიტორიულ სამსახურებსა და სანოტარო ბიუროებში გამოცხადებისაგან და თუ გადაუდებელი აუცილებლობა არ მივიდნენ. დისტანციური მუშაობა და მომსახურებების დისტანციურად მიღება ეს არის საკითხი, რომელიც ბოლო პერიოდში ქვეყანაში და მსოფლიოში მიმდინარე პროცესების გათვალისწინებით ყველაზე ხშირად განიხილება. რეკომენდაცია ამ მხრივ საქართველოს მთავრობისგანაც გაცემულია. როგორია ბიზნესის პასუხი კორონავირუსის გავრცელების შესაკავებლად, იქ სადაც დისტანციური მუშაობის პროცესი სრული ციკლისთვის შესაძლებელია და რა ხერხს მიმართავენ კომპანიები, სადაც ადგილზე მომსახურების გარდაუვალი საჭიროება დგას. სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ ამ თემაზე. თამარ ქლიბაძე, ევროპა-პეთის HR-ის დირექტორი, დისტანციურად იქნება საქმიანი დილის ეთერში. სტუდიაში კი მირანდა მანჯგალაძეს პარის მმართველ დირექტორს ველოდებით. საქართველოსთან ერთად საინტერესო იმ ქვეყნების პრაქტიკა და გამოცდილება მიმდინარე სიახლეები, სადაც კორონავირუსი დღეს განსაკუთრებით მწვავე პრობლემად დგას. წითელ ზონად გამოცხადებული იტალიის მაგალითზე ელენე კვანჯელაშვილი საქმიანი დილას ანალიტიკაში საინტერესო მიმოხილვას გვთავაზობს. გადაცემის ამ ნაწილში მოგიყვებით იტალიაში მცხოვრები ქართული ახალგაზრდის დახმარებით იმ ხარვეზზე, რაც სავარაუდოდ იტალიისათვის პრობლემის კრიტიკულად გამწვავების მიზეზი გახდა. პასუხისმგებლობა, რაც ლომბარდიაში დააკლდათ, ყველგან მნიშვნელოვანია. აუცილებელია ქმედითი ნაბიჯებიც იმისთვის, რომ ეკონომიკის ჩამოშლა და კრიზისული მდგომარეობა ახალ გამოწვევად არ იქცეს. დისტანციური ინტერვიუები და პირდაპირი ჩართვები ზუსტად ისე, როგორც კორონა შეეფერება არჩილ კალანდია საქართველოს ელჩი ჩინეთში და ზურაბ ჭიაბერაშვილი საქართველოს პარლამენტის წევრი იქნებიან საქმიან დილასთან ხაზზე.
ის რაც დისტანციური მუშაობისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და საჭიროა, ინტერნეტი, მათ შორის მაგთის აბონენტებისათვის უფრო მეტ ხარჯს მოითხოვს. მარტივი 25-ის პაკეტი 25 ლარად მაგთის აბონენტებისათვის 6 აპრილიდან ხელმისაწვდომი არ იქნება და მის ნაცვლად 30 ლარიანი პაკეტის შეძენა იქნება შესაძლებელი. სადაც ულიმიტო ზარებთან და მოკლე ტექსტურ შეტყობინებებთან ერთად 1 გიგაბაიტის ნაცვლად 3 გიგაბაიტი ინტერნეტი იქნება პაკეტში. იქამდე ვიდრე კომუნიკაციების კომისია დაადგინს, კონდა თუ არა მაგთიკომს პაკეტი მარტივი 25-ის გაძვირების უფლება, მიიღებს გადაწყვეტილებას ამასთან დაკავშირებით და შესაბამის შეფასებებს მოვისმენთ. არის შანსი, რომ ამასთან დაკავშირებით დღეს კიდევ უფრო მეტი მოვისმინოთ გუშინდელი ხმაურიანის ხდომის შემდეგ. გვანცა ჩხეიძე მომხმარებელთა ინტერესების საზოგადოებრივი დამცველი შემოგვიერთდება სტუდიაში, რომელიც მაგთის ამ გადაწყვეტილებას გუშინ განცხადებით გამოეხმაურა. მშვიდობისა, მოგესალმებით, ეს საქმიანი დილა, ტელეპირველზე უყურებთ მას და თქმა უნდა სოციალურ ქსელებში, რომელსაც BMG გთავაზობთ, აქვე ვიდრე დილის ტრადიციულ პროლოგს დავიწყებთ. ტელეპირველის გულშემატკივრებისთვის და მაყურებლისათვის გუშინ გავრცელებული ინფორმაცია, რომ ჩვენს კოლეგას შესაძლოა რაიმე ფორმით ქონოდა კორონავირუსი არ დადასტურდა და შეგვიძლია ეს ინფორმაციაც გავაზიაროთ რესპონდენტებისათვის, ისიც ვთქვათ უსაფრთხოებისათვის, რომ მაინც ჩატარდა დეზინფექციის სამუშაოები ტელევიზიაში. ასე რომ უსაფრთხოდ ვართ და რა თქმა უნდა ტელეეთერის საშუალებით არანაირი ვირუსის გადადების შესაძლებლობა არ არის. დილა მშვიდობისა, დღეს 13 მარტია, ყველას მოგესალმებით, ანა ლაპიაშვილთან ერთად ტრადიციულად ვიწყებთ საქმიან დილას. დილა საქმიანია და გამორჩეული ტელეპირველზე და BMG-ის მიმდევრებისთვის. მე არ ვიცოდი ეს დეტალები, რაც ახლა ანა გესაუბრათ. ერთი რაც ვიცი, ბოლო რამდენიმე დღეა, შეიძლება ითქვას კვირაც არის, რომ ტელეპირველში მდებარე ყველა სტუდია და ალაგი მთლიანად, ასე ვთქვათ, სადაც ტელეპირველის საინფორმაციო სამსახური და სხვა უამრავი გადაცემა მზადდება, მუდმივად მუშავდება შესაბამისი სადეზინფექციო სამუშაოების მიერ და აქ არის ყველა შესაბამისი ამუნიცია საიმისოთ, რომ მოსული სტუმრები ცხადია დაიმუშაონ საკუთარი თავით და სხვაებიც და გადაეძლევონ. პასუხისმგებლობაც არის მათ შორის შესაძლო რისკების გადასხვავებისა, რომელიც თვითონმა კომპანიამ თუ ინდივიდმა ვისაც რაიმე ფორმით აქვს ამ თემასთან კავშირი, ანუ საქართველოს ტერიტორიაზე იმყოფება, უნდა გამოავლინოს და ძალიან კარგია, მე მგონი ასეთი მაგალითები რომ ბევრი გვხვდება. თუმცა ცხადია ყველას და ჩვენ გვაქვს ტექნიკური შესაბამისი ასევე ეკიპირება, რომ მზადავართ ნებისმიერი და დღევანდელი დღეც ანამ დაანონსა უკვე დასტურია იმისა, რომ დისტანციურად შეუძლია ჩვენთვის საინტერესო სტუმრებს ჩაგვერთონ და გაგვიზიარონ აზრი ეკონომიკაში და ბიზნესში მიმდინარე ამბებზე. კარგი, გადავიდეთ ამბებზე და ტრადიციულ პროლოგზე. ეროვნულმა ბანკმა გუშინ კორონავირუსის პანდემიასთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა, რომელიც ჯამში ლარის კურსს ეროვნული ბანკის ორგანულ ფუნქციას და სხვა მიმდინარე გასახსენებელს ეხება. მე გითარგმნით ახლა მოკლე შინაარსს, ჩემი ცოდვა მოგეცა თქვენ ყველას რომ გასაგებიანით არ უხსნით ამ ხალხს ანიდან ჰოემდე. მოკლედ საქართველოს ეროვნული ბანკი წუხს როგორც პლანეტის კიდევ მრავალი მილიარდი ადამიანი რომ კორონავირუსის პანდემიასთან დაკავშირებით მნიშვნელოვნად არის გაზრდილი გაურკვევლობა და პლანეტარული მასშტაბითვე ეს სრულად გათახსირებული გაურკვევლობა, რაც იწვევს ბირჟების ჩამოქცევას და სხვადასხვა კურსის მერყეობებს, მათ შორის ლარის კურსის მერყეობასაც, ანუ ზოგჯერ გამყარებას და პერიოდულად გაუფასურებას. ამის მიზეზად სები რამდენიმე ფაქტორს ასახელებს. ცხადია, კორონავირუსი და მისგან გამოწვეული ტურისტული ნაკადების გარანტირებული შემცირება, ნავთობის ფასები და ფულადი გზავნილების შესაძლო შემცირება, დადებით ფაქტორებში ეროვნული ბანკის ყოჩაღი ანალიტიკოსები მიუთითებენ ვალუტის შედარებით ნაკლებ გადინებას, ტურისტულ მომსახურებასთან დაკავშირებული იმპორტის შემცირებას. ეროვნული ბანკი საშემოდგომო საზეპიროსავით შეახსენებს საზოგადოებას, რომ თავიდანვე ჩემი ძირითადი მანდატი ქვეყანაში ფასების სტაბილური უზრუნველყოფა არის, ანუ დაბალი ინფლაციაო და იქვე გვახსენებს, რომ გაცვლითი კურსის გაუფასურება ზრდის ინფლაციურ რისკებს. თუმცა გვაცადეთ ბატონო, გვაცადეთო, ვაკვირდებით მოვლენებს და ნებისმიერი სცენარისთვის მზად ვართ ჩვენი სუპერ ბაზუკებით და რეზერვებით. გააჩნია რომელი ფაქტორი იქნება გამსაზღვრელი კონკრეტული გადაწყვეტილების მიღებისთვისო. აი ამ ეტაპზე იმდენად მაღალია გაურკვევლობა, რომ გასროლა არაფრის არსად არ ღირსო. და თუ გასასროლი იქნება
დაუმიზნებთ, მოვიფიქრებთ და ისე ვიმოქმედებთ. რისთვის? იმისთვის, რომ არ დაგავიწყდეთ ამ ხანაგებო და კიდევ ერთი ამონარიდი, ეროვნული ბანკის ძირითადი მანდატი ფასების სტაბილურობის უზრუნველსაყოფად არის სწორედ ინფლაციის მართვა. ვოთ, ესე მხიარულად ვცხოვრობთ, მეგობრებო, გადახედეთ BMG-ს და იქ ნახავთ უფრო დეტალურად საქართველოს ეროვნული ბანკის განცხადებას. ეხლა რაც შეეხება საქართველოს მთავრობის ეკონომიკურ გუნდს, საქართველოს პრემიერ-მინისტრმა 24 საათიანი სამუშაო რეჟიმი დაუწესა ცალკეულ სამინისტროებს. ჯამში მათმა ნაწილმა მთავრობის ხდომის მერე მისცა კიდეც ამას ყველაფერს რეაგირება და ეკონომიკის მინისტრმა რამდენიმე დღეში არა მხოლოდ ტურიზმის თმის, თუმცა მთელი საქართველოს ეკონომიკის სტიმულირებისთვის დაიდება სამოქმედო გეგმაო. ველით, თუმცა გახარიამ დღეს საღამოს მინდაო, ანუ გუშინ საღამოსაც უნდა ყოფილიყო რაღაცეები მზად. ველით და გვაინტერესებს, რას აწონიან, რამდენად და ამჯერად საწავა თანხები. მანამდე იყო ქალბატონი მინისტრის მხრიდან, ეკონომიკის მინისტრის მხრიდან თავის მოწონება წიაღისეულის პრივატიზაციაზე, სადაც თანხებსაც ელის დაახლოებით 1800-ას დასაქმებულს და ასევე 20 მილიონ ლარამდე ინვესტიციებს, თუ არ ვწდები 60-მდე წიაღისეულის ობიექტმა იბარტყა და იმუშავა და პატრონი ნახა. გონი სწორად გადმოვეცი. შემდგომ უკვე თუ მანამდე უკვე ფინანსთა მინისტრმა ქამრის შემოჭერის პოლიტიკაზე ისაუბრა. ქამრის შემოჭერის პოლიტიკა არ იქნებაო, პირიქით მოგვიწევს მეტი დავხარჯოთო, ისეთი ვითარება და მოქმედება არისო და ეს იქნება სტიმულირების ერთ-ერთი მექანიზმიო. შემდეგ მცირედი ეკონომიკური ლიგბეზით სურდა ქამრების მოშვება შემოჭერის პოლიტიკის თემაზე დაკავება ბატონ ვანო მაჭავარიანს, მაგრამ კოლეგებმა ტრადიციული საგანმანათლებლო ჩანართი და ტრიბუნა არ დაუთმეს და ეს ტრიბუნა მან გადაულოცა იუსტიციის მინისტრს. ქალბატონმა ვიცე-პრემიერმა გააფრთხილა ყველა, რომ ზედმეტი საქმე თუ არ გაქვთ და ცეცხლი თუ არ გიკიდიათ, იუსტიციის სახლებში სიარულს პაწახანს თავი დაანებეთ, კენტად და წყვილათაცო და არც ნოტარიუსებში და სხვა იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებულ საჯარო დაწესებულებებში თავი შეიკავეთ სიარულისგან, რომ ეს კორონა დროულად დავაგდოდო. ეგ რა არის? ამ ყველაფრის ფონზე, რასაც COVID-19 შვება, რუსეთ-საქართველოს მატჩი რაგბში ასევე გადაიდო, ანუ არც მაყურებლების გარეშე ჩატარდება და ევრორაგბი ყველა თამაშს აუქმებს აპრილის შუა რიცხვების ჩათვლით. ჯერ გულშემატკივრების გარეშე შეგიძლია ჩაატაროთო და მერე სულ გადადეს. აი ეს არის ბოლო ინფორმაცია 15 აპრილის ჩათვლით ევრორაგბის გადაწყვეტილებით რაგბის თამაშები ცხადია საქართველოს ჩათვლით არ ჩატარდება. სხვათა შორის ასევე არ დაუშვეს გულშემატკივრები, მაგრამ ნახევრად ასე ვთქვათ შინაურულად და საზეიმოდ გაიხსნა, უფრო სწორად დაინთო მსოფლიოს 32 ზაფხულის ოლიმპიადის ცეცხლი უძველეს ოლიმპიაში გულშემატკივრების გარეშე ამ ქორველას გადამყიდე ადგილზე იყვნენ მედია, სხვადასხვა ოფიციალური პირები. ცხადია თომას ბახი, საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის თავმჯდომარე და საბერძნეთის პრემიერ-მინისტრი პროკოპის პალპოლულოსი არ გადადებულაო და ტოკიოში იქნება წელს ეს ამბავიო 24 ივლისიდან 9 აგვისტოს ჩათვლით. ვიდრე საქართველოს მთავრობა და მათთან ერთად პაატა იმნაძე მორიგი მედია ბრიფინგით იყვნენ დაკავებულნი პარალელურ რეჟიმში თბილისის ინფექციური საავადმყოფოს ბოქსირებული განყოფილების ხელმძღვანელის ქალბატონი მარინა ენდელაძის განცხადებით კორონავირუსით დაავადებული ყველაზე მძიმე ყოფი პაციენტის მდგომარეობა მცირედით, მაგრამ ცალსახად გაუმჯობესებულიაო და რომ გაიგეს, რომ ნამდვილად აპირებდა ამ შემთხვევაში ქართველი რეგბისტები ვიდრე გადადებდნენ ამ თამაშს ასე ვთქვათ რუსი რეგბისტებისთვის მოგებას ამ თამაშისა. მე დარწმუნებული ვარ, რომ არა მხოლოდ 25 ინფიცირებულიდან შედარებით რთულ მდგომარეობაში მყოფი 7 პაციენტი, არამედ დანარჩენები დაჯობებენ პნევმონიის იმ ნიშნებს თუ ქრონიკულად ჩამოყალიბებულ პნევმონიას, რომელიც ფიქსირდება. ქალბატონმა მარინამ ისიც ბრძანა, რომ დანარჩენი პაციენტების შემთხვევაში, რომლებსაც პნევმონია აღენიშნებათ, ვითარება არის სტაბილური და საგანგაშო არაფერი არ არისო. მე შეგახსენებთ, რომ საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებულია 25 ადამიანი, მათგან 7 დაახლოებით შედარებით სხვადასხვა დონეზე მსუბუქი და საშუალო სიმძიმის გართულებები აღენიშნება.
დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენები მაგრად იქნებიან. მე ამაში დარწმუნებული ვარ, წინ რთული ორი თვე გველის დაინფიცირებულთა რაოდენობა პერიოდულად გაიზრდება, ისევე როგორც ამაში შემოგვეწევიან ისინი, ვინც გამოჯამრთელდება ამ 21 საუკუნის ხორველასგან სახელად COVID-19, მაგრამ მე მაინც სულ მეფიქრება იმ ჩინელზე. რომელიც გავრცელებული ამბით და ინფორმაციით და ეს იყო ყველაზე ცნობილი ინფორმაცია შევიდა უხანის აი ამ თევზის და უხერხემლოთა ბაზარზე იყიდა ეს პტეროპუსი დასაგემოვნებლად მაგას მიეცა ჩვენი ცოდვა რასაც ახლა მაგას ბებია ჩემი დაწყევლი და ცოცხალი რო იყოს კი იცოდა ისე ორთავე საცხონის ღმერთმა კარგა გემრიელად ქართული მოკითხვები კოკოჭაშვილის და შავგულიძის ქალები გემრიელად მიაწყევლიდნენ ხო და რას ვამბობდი შევიდა ეს შინელი, იყიდა ეს გიგანტური ღამურა და ალბათ ვერც კი, შეიძლება არა გიგანტურას ეძახიან პტეროპუსს და ვერც კი მიხვდებოდა ალბათ ის მამაძაღლი, რომ მე ეს შესეირნება მის მშობლიურ ჩინეთს დაუჯდებოდა ათასობით ადამიანის გარდაცვალება, GDP-ის სერიოზული შემცირება, სრული ჩამონგრევა მსოფლიო ბირჟებისა, ფაქტიური განულება და დახურვა ტურიზმისა ქვეყნებიანად იტალიის და ესპანეთის სახით. ოლიმპიადის დიდი ალბათობით ჩატარება მაყურებლების გარეშე, რაგბის ჩემპიონატების გადადება, NBA-ის გაუქმება დროებით, მსოფლიო ეკონომიკის შენელება, ტუალეტის ქაღალდზე არის საშინელი დეფიციტი საკმაოდ განვითარებულ ქვეყნებშიც კი. გითხარით, გადადებულია NBA, კარანტინშია იუვენტუსი, კრისტიანო რონალდო და მთელი მისი ოჯახი, იმანაც კი შეისეირნა და მოკლედ მივიღეთ ის რაც მივიღეთ. აი ამ ერთი უხანის ბაზარში შესეირნების გამო. მოკლედ გადავიდეთ ნელ-ნელა სხვა ამბებზე, ბებია ჩვენების წყევლა მაგას იმ ქვეყნიდანაც მოაღწევს ისეთი წყევლა, ესეთი ჩვენებური და ქართული თვალიდან მაინც ღიმილი რომ მოდიოდა და სიყვარული. ღიმილი და სიყვარული. აი ასე ვიცით ქართველებმა და იმიტომ. მომებზე რასაც სახელმწიფო იღებს კორონავირუსის წინააღმდეგ. მივესალმებით. მხოლოდ მივესალმებით. რამე გიცავთ თქვენ? მე ვიცავ. ოღონ მე მჭირს კორონავირუსი 32 წელიწადი. აგერ მაგრამ უძლებ. აგერ მიდის. უძლებ ასე რომ გეშინიათ. თქვენს გაუძლებ. ეს შანახატი უსაყვარლესი ქუთაისიდან ყოველას გამოგვადგება დილა ადრიან მეგატივის მადლობა რომ აფერადებს ჩვენს დაკორონავირუსებულ ყოველდღიურობას სიყვარულის აი ესეთი ურთიერთობების და ბებია-ბაბუების გაფრთხილება თუ გვინდა დაავადებათა ეროვნული კონტროლის ცენტრის დირექტორს ესეთი განცხადებების გაკეთება არ უნდა სჭირდებოდეს და ფაქტია რომ სამედიცინო ბიზნესში ვიღაცას ბოდიში მომითხოვია და რამსები მართლა არეული აქვს და ის რასაც ვერ ან არ ახერხებს სახელმწიფო ვატყობ ურცხვი მოსამართლეების შემდეგ ეს ხალხი გახდება ჩვენი საკბილო და ვინძლო საზოგადოებას არ გაუჭირდება შესაბამისი დასკვნების გაკეთება. ერთ-ერთი ტელეკომპანიისთვის მიცემულ ინტერვიუში და ასევე პირდაპირ ჩართვისას გუშინ უკვე გვიან საღამოს ამირან გამყრელიძე აცხადებს რომ მოუწოდებს კერძო საავადმყოფოებს და ჰოსპიტალების მფლობელებს და ვინც არ იცით დღეს 90% საავადმყოფოების კერძო მფლობელობაშია. მოკლედ გამყრელიძე აცხადებს, რომ ეხლა მთავარია სოლიდარობა, ეგრეთ წოდებული საჯარო კერძო ურთიერთობების თანამშრომლობა, რომ მე კერძო ვარ და არ მივიღებ ამ ავადმყოფს დაუშვებელია. ასეთი მიღება, ვციტირებ ამირან გამყრელიძეს. აუცილებელია, რომ ყველა კერძო ქსელმა თუ კერძო საავადმყოფოს მმართველმა გაითვალისწინოს ის საშიშროება, რაც არის მსოფლიოში. პანდემიამ არ იცის. კერძო რომელია და სახელმწიფო რომელი. ყველამ ერთად უნდა ვიმოქმედოთ. მოკლედ, თუ არ ვწდები, ეს უკვე ჩემგან. და საბოლოოდ არ დევკვალიფიცირდი გადმოცემული სამოკითხვაში, ზოგიერთი კერძო კლინიკა და დიდი იმედი მაქვს, რომ სახელმწიფო თუ ამას თავად არ იტყვის, ჩვენ განვაცხადებთ ამას საჯაროდ. მე როგორც ხვდები, ვარს ამბობს სხვადასხვა მოტივით, სხვადასხვა სერვისების გაწევაზე და ავადმყოფოების მიღებაზე. მე არ ვიცი ჯერჯერობით ვის გულისხმობდა ამირან გამყრელიძე, ვიცი, რომ მის ტყუილად და ესეთ მიმდინარე დრამატულ სიტუაციაში არ გააკეთებდა განცხადებებს კარზე, რაც ბევრ მის კოლეგას ახასიათებს, მაგრამ სურს იცოდეს ხელისუფლება, რომ ამ დროს მოქმედებაა საჭირო და მათ, ვისაც არ აქვს ეს თანდაყოლილი სამოქალაქო პასუხისგებლობა, ამ გნებოდ ბიზნეს სოლიდარობა, ვერ განუვითარებთ ამ დამოკიდებულებას და უნარებს უკვე დაგვიანებულ ასაკში. რადგან მათთვის
ამ კატეგორიის ბიზნესმენებისთვის გამოტოვებულია ასაკიც და ის შეგრძნებების, რომელიც გადაფარულია ერთადერთით. და იცით ამას რა ქვია? ამას ქვია სიხარბე. სიხარბე, რომლის განვითარებას და ხშირ შემთხვევაში გადაჭარბებულ მიმღებლობას, ასევე გადაჭარბებული მოგების სახით არაერთხელ შეუწყო ხელის თავად სახელმწიფომ წლების განმავლობაში სრულიად გაუთვლელი და არათანამიმდევრული ხარჯვითაც, რაც მოგვიბრუნდა კიდეც შემდეგ მძიმე შედეგებით და კორუფციის არნახული მატებით სექტორში, ეგრეთ წოდებული საავადმყოფოების, სოკოების მომრავლები თურთ. აი აქ არის სამოქმედო და თუ თქვენ ვერ ასახელებთ რაიმე და სხვადასხვა მიზეზების ან ვალდებულებების გამო, ჩვენ დაგვიტოვეთ ეს უფლება და ვიმოქმედებთ ჩვენ, რადგან ჩვენ შესაძლოა ვიყოთ სოლიდარულები და ვიქნებით კიდეც ბიზნესთან, რომ მათ იცოდნენ თამაშის წესები წინასწარ და მოემზადონ სწორი ცვლილებებისთვის და მწყობრი ჯანდაცვის რეფორმისთვის და არა მორიგი გაურკვეველი დამოკიდებულებისთვის, რასაც სახელმწიფო თავის დისკრეციას, ანუ როგორც მმართველისა და პოლიტიკისა განსაზღვრელისა უნდა გამოიყენოს. მით უმეტეს ვითარებაში, სადაც ნებისმიერი და მცირედი ინფორმაცია შესაძლებელია ნაპერწკალი გახდეს უმძიმესი მოვლენებისა. იმედი არ ჩაივლის, არც ეს განცხადება გამყრელი ძის დასკვნას გულისხმობ უკვალოდ და სახელმწიფოს ექნება ჯეროვანი რეაგირება დაბეჯითებითი და სავალდებულო სოლიდარობისკენ. რეკომენდაციებისთვის მე მოვიცლით. სხვა შორის, კარგი ამბებიც ხდება ამ მიმართულებით, როცა სახეზეა ბიზნესი, რომელიც ვითარების და ქვეყნის სოლიდარულიც არის და ზოგადად პასუხისგებლიანი საზოგადოების წინაშე. ამის მაგალითი გუშინ გვიან საღამოს ყველას მისცა საქართველოს ბანკმა, რომელიც შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე გამოდის ინიციატივით კორონავირუსის გავრცელების პრევენციის თავშეყრის ადგილებში ხალხის ნაკადების შემცირების მიზნით საქართველოს ბანკი მომხმარებელ ფიზიკურ პირებს სასესხო ვალდებულებებზე 3 თვიან საშეღავათო პერიოდს თავაზობს. დღეიდან 3 თვის განმავლობაში ის მომხმარებლები, რომლებსაც ცეცხლის მომსახურების გადახდა უწევდათ, შეძლებენ მაისის ჩათვლით, ანუ მაისის ბოლომდე გადაავადონ ყოველთვიური გადასახადი. ბანკი მომავალი კვირიდან დაიწყებს შესაბამისი პროცედურების გატარებას, ანუ შემდეგი კვირის ორშაბათიდან და ეტაპობრივად მოხდება მომხმარებლების ინფორმირება, რისთვისაც არ არის საჭირო ბანკში ვიზიტი. ყოჩახ ნამდვილად კარგი და სამაგალითო ნაბიჯია და ცხადია თუ იქნება ისეთები, იქვე ვკითხულობთ ბანკის განცხადებაში, რომ თუ იქნებიან ისეთები, რომ აი მომხმარებელს სურს რომ ჩვეულ რეჟიმში გააგრძელოს ცეცხლის მომსახურებაო, ბანკის მხრიდან მასთან განხორციელებული კომუნიკაციის შემდეგ ცხადია მას შეუძლია დაუკავშირდეს ბანკის ან დარეკოს იმ ჩვეულ რეკვიზიტებზე, რომელზეც ადრესს რეკავდა საქართველოს ბანკის სახელზე. მოკლედ წარმატებები და მიბაძეთ, ეს ძალიან კარგი ფაქტია, რაც დაფიქსირდა გუშინ. კარგიც ხდება პარალელურად საქართველოს და მათ შორის საერთაშორისო მედიაშიც, ისე Forbes-ი 17 ადგილს ასახელებს მსოფლიოში, სადაც გაზაფხულზე უნდა იმოგზაუროთ და სიაში თბილისიც არის. როგორც ამერიკული გამოცემა წერს, მიუხედავად იმისა, რომ ახლა არ არის შესაფერისი დრო მოგზაურობაზე ფიქრისთვის კორონავირუსის გამო, ამაზე მაინც გვეფიქრებაო. და სტატიის ავტორის თქმით, მან რამდენიმე ექსპერტს გამოკითხა, რომელია წელს გაზაფხულზე მოგზაურობისთვის საუკეთესო ადგილები მსოფლიოში და მათი პასუხების მიხედვით აი ესეთი სიად შედგა. რამდენიმე ჩამონათვალ შორის არის ლონდონი, ჰიუნზაველი, პაკისტანი, თქვენ წარმოიდგინეთ სომხეთი, გიუმრი, საუბარია ფარქვეიზე შეერთებულ შტატებში, კალიფორნია აუცილებლად არის აი მითითებულ შორის, კუსკო, პერუ, ვანკუვერის კუნძული, თბილისი, გითხარით კიდეც არის მოხსენიებული, სკაის კუნძული შოტლანდიაში, ვალამეტის ველი, ეს ორეგონშია შეერთებულ შტატებში, მაუის კუნძული ჰავაიზე, მაროკოს და ისლანდიას შესაბამისად ბაკალარს მექსიკაში და ტუქსონს არიზონაში ასევე დაბეჯითებით მოითხოვს Forbes-ი თბილისთან ერთად რომ მოინახულეთ უახლოეს მომავალშიო. მოკლედ, აი ესეთ სიაში მოხვდით ჩვენ და ჩვენი თბილისი საქართველო, ხშირად ვსჯელობთ იმაზე, თუ რითი განსხვავდებიან კონკრეტული ქვეყნები ერთმანეთისგან. შესაბამისად, მათ ხშირად ვადარებთ ერთმანეთს, როგორც ეკონომიკური შესაძლებლობებით, ასევე კულტურული თავისებურებებით თუ განათლების ხარისხით. ამასთან, იმისთვის, რომ ქვეყნებს შორის განსხვავებები უკვე დავინახოთ, კიდევ არის ერთი ინდიკატორი, შეიძლება რომელიც შეგვიძლია, სხვა შორის მოვიშველიოთ და ამ ინდიკატორებს შორის
ერთს მაინც ვერ ავსწრებით და ეს არის ინტერნეტ გემოვნება, რომელიც Forbes-ის მონაცემების მიხედვით ყველაზე მონახულებადია, ანუ რომელსაც ხშირად search-ვაც მოძებნად ამბებს ვეძახით Google-ში. ბოლო დღეების განმავლობაში ეს ამ ანალიტიკის დათვლა მოხდა სად და რა ინტერესებს ადამიანებს. აი ამ თემაზე ვნახოთ მარიამ ადამიანს, ლევან თაღიაშვილის, ანუკა ჯოხაძის და ნინი ლონგურაშვილის მიერ მომზადებული საპარასკევო სიუჟეტი. ინტერნეტი რომ ჩვენი ყოველდღიურობის მნიშვნელოვანი ნაწილია, ამაზე უკვე დიდი ხანია ვთანხმდებით, თუმცა რომელ ვებ-გვერდს მივანიჭებთ უპირატესობას, ეს უკვე გემოვნების საკითხია. საქართველოში ყველაზე პოპულარული ტოპ 50 ვებ-გვერდიდან 23 საერთაშორისოა, ხოლო დანარჩენი ადგილობრივი. სხვა ქვეყნების მსგავსად, როგორც აღმოჩნდა, ჩვენთანაც ყველაზე ხშირად Google-ის საძიებო სისტემას ვიყენებთ. მეორე ადგილზე ამ შემთხვევაში YouTube-ია, ხოლო მესამე ადგილს ადგილობრივი ვებ-გვერდი acara.net.com იკავებს. Google კი ყველა ქვეყანაში პოპულარულია, მაგრამ განსხვავებულია ის თემები, რომელსაც სხვადასხვა ქვეყნებში მუდმივად ეძებენ. არც მიმდინარე თვეა გამონაკლისი. განსხვავებები ამჯერად ბევრია. ხუთი შეკითხვა, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ადამიანებმა Google-ს კითხეს, ესენი არის: რა არის კორონავირუსი, როგორ ვებრძოლოთ კორონავირუსს, სად არის ამ დროისთვის გავრცელებული კორონავირუსი, საიდან დაიწყო კორონავირუსის გავრცელება და რამდენი არის ინფიცირებულთა რაოდენობა. ამ თემის შესახებ ყველაზე მეტი კითხვა დაისვა იტალიიდან, ირლანდიიდან, შვეიცარიიდან, საფრანგეთიდან და ესპანეთიდან, ხოლო იმ დროს, როდესაც მთელი მსოფლიოს მასშტაბით ყველაზე პოპულარული თემა არის კორონავირუსი, ამ დროს საქართველოში ბოლო ერთი კვირის განმავლობაში Google-ს კითხეს პორტუგალიასა და საქართველოს შორის რაგბის მატჩის შესაბამისად კორონავირუსი ტოპ 10-ში კი ვერ მოხვდა თემების. ხოლო მას შემდეგ, რაც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ კორონავირუსის გამო პანდემია გამოაცხადა, ეს სიტყვა ყველაზე ხშირად დაიგუგლა ბოლო 24 საათის განმავლობაში საქართველოში. სპორტის მიმართ ლტოლვაში სავარაუდოდ დიდი წვლილი შეაქვთ ტოტალიზატორებსაც. არსებობს ერთი ვებ-გვერდი, რომელიც გაცილებით უფრო პოპულარულია საქართველოში ვიდრე სხვა ნებისმიერ ქვეყანაში. ეს არის სპორტული ანგარიშების ვებ-გვერდი flashscore.com. ასევე bet365 საქართველოში უფრო აინტერესებთ ვიდრე ქვეყნების 90%-ში. სამწუხაროდ ქართულ ინტერნეტ სივრცეში კვლავ შეინიშნება რუსული საინფორმაციო წყაროების გავლენა. მაგალითად ძალიან პოპულარულია რუსული სოციალური ქსელი Одноклассники, ასევე AliExpress-ისა და Google-ის რუსული ვერსიები. ქვეყნების ტოპ 20%-ში ვართ Posta Mail.ru, საძიებო სისტემა Yandex-ისა და სოციალური ქსელი Contact-ის პოპულარობით. ბოლო ქართველების ფავორიტებს შორის ონლაინ ვაჭრობის საიტი eBay-ია, რომლის პოპულარობითაც მხოლოდ 25 ქვეყანა გვისწრებს 122-დან. ცალკე უნდა აღინიშნოს Facebook-ი და Instagram-ი. მათი ვებ-ვერსიების შედარებით დაქვეითება საქართველოში შესაბამისი მობილური აპლიკაციების განსაკუთრებული წარმატებით იხსნება. ეს ბურთი ალბათ ყველას გეცნობათ და სწორედ აქ ცხოვრობთ ადამიანები, რომლებსაც აბსოლუტურად განსხვავებული ან პირიქით იდენტური გემოვნება გვაქვს ინტერნეტის მოხმარების მიმართ. მაგალითად, საქართველო, როგორი პარადოქსულიც არ უნდა იყოს, ყველაზე მეტად სომხეთს გავს. და ყველაზე განსხვავებული გემოვნება გვაქვს ჩინეთის მიმართ. თუ არსებობს საკითხი, რაშიც ქვეყნები არაა მიბმული გეოგრაფიაზე, ეს ინტერნეტ გემოვნება. თუმცა ინტერნეტი გვარნახობს, რომ საქართველოსთან მსგავსების კოეფიციენტით მკვეთრად ლიდერობს სომხეთი. ამერიკელების გემოვნებასთან ყველაზე მეტი სიახლოვე ბუნებრივია ინგლისურ ენოვან ქვეყნებს აქვს. პირველი, მეორე კანადა და ავსტრალია. ანუ გამოდის, რომ ამერიკულ ონლაინ ოცნებასთან ან ენა დაგვაახლოვებს, ან საფულე. თუმცა ასეა თუ ისე, ბოლო პერიოდში მთელი მსოფლიო მაინც ერთი და იმავე ენაზე საუბრობს, სადაც მთავარი სიტყვა კორონავირუსი და მასთან დაკავშირებული საკითხებია.
მწვანე ბაჭავარიანის განცხადებით მთავრობა მალე ბიუჯეტის კორექტირებას გეგმავს და ხარჯები გაიზრდება, რაც ეკონომიკის სტიმულირების ერთ-ერთი მექანიზმია. პრემიერ-მინისტრმა გახარია მთავრობის ხდომაზე, მთავრობის ეკონომიკურ გუნდს დაავალა, რომ უახლოეს პერიოდში ეკონომიკური სტიმულირების გეგმა წარადგინა. კომუნიკაციების კომისიამ კავკასიის ონლაინი ვალდებულების შეუსრულებლობის გამო კიდევ ერთხელ დააჯარიმა, ამჯერად 270,000 ლარით. საქმე კომპანიის წილის კომისიის თანხმობის გარეშე გასხვისებას ეხება. კომისიამ კავკასიის ონლაინს წილის პირვანდელ მდგომარეობაში დაბრუნების ვალდებულება ჯერ კიდევ 17 ოქტომბერს დააკისრა, თუმცა კომპანიას ეს ვალდებულება ამ დრომდე არ შეუსრულებია, რის გამოც კავკასიის ონლაინი მეოთხედ არის დაჯარიმებული. 2-3 თვეში ამ ინფექციის საწინააღმდეგო ვაქცინის შექმნის იმედი ნუ გვექნება. ეს თქვა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა ამირან გამყრელიძემ. მისი შეფასებით, მიუხედავად იმისა, რომ ვაქცინის შექმნა რთული არ არის, განსაკუთრებული ყურადღება და დრო მის შემოწმებას ეთმობა იმისთვის, რომ მას უკუჩვენებები არ ჰქონდეს. ჯანდაცვის სამინისტროსა და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელხაზე დარეკვა მაგთიდან და ბილაინიდან უფასო გახდა. ამასთან დაკავშირებით განცხადება ჯანდაცვის სამინისტრომ გაავრცელა, გადაწყვეტილება კი ვირუსთან დაკავშირებით შექმნილი სიტუაციის გამო თავად კომპანიებმა მიიღეს. მთავრობა ინტენსიურად მუშაობს, რომ საჭიროების შემთხვევაში ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ მოქალაქეებს დაეხმაროს, ამასთან დაკავშირებით და კორონავირუსის გავლენით საქართველოს მთავრობის მიერ გაცემულ განცხადებაში ენათქვამი. მთავრობის განცხადებაში აღნიშნულია, რომ სამწუხაროდ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია და ეგრეთ წოდებული გადასასვლელი პუნქტების ჩაკეტვის გამო მთავრობა მოკლებულია ადგილზე მცხოვრები მოსახლეობისათვის ჯანდაცვის სერვისების მიწოდების შესაძლებლობას, რაც ამ ვითარებაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. აზიის განვითარების ბანკი $200 მილიონ გამოყოფს კორონავირუსთან საბრძოლველად. ეს თანხა გადაეცემათ კომპანიებს, რომლებიც ჩართული არიან მედიკამენტების წარმოებასა და დისტრიბუციაში. კომპანიის ოფიციალურ განცხადებაში წერია. ამასთან დაკავშირებით და EDB-ის ფინანსური მხარდაჭერა კომერციულ ბანკებთან პარტნიორობით ხელმისაწვდომი გახდება აზიის და წყნარი ოკეანის საუზის ქვეყნების კომპანიებისათვის რამდენიმე კვირაში. EDB აღნიშნავს, რომ ყურადღებით აკვირდებიან COVID-19-ის გავლენას საფინანსო სექტორზე, რათა შეაფასონ არის თუ არა დამატებითი ფინანსური მხარდაჭერის საჭიროება. თბილისის ინფექციური საავადმყოფოს ბოქსირებული განყოფილების ხელმძღვანელის მარინა ინდლაძის განცხადებით, კორონავირუსით დაავადებული ყველაზე მძიმედ მყოფი პაციენტის მდგომარეობა არ არის გაუარესებული და მცირედი გაუმჯობესებებიც აღენიშნება. მისივე თქმით, დანარჩენი პაციენტების შემთხვევაში, რომელსაც პნევმონია აღენიშნებათ, ვითარება სტაბილურია. საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებული 25 შემთხვევა არის იდენტიფიცირებული, მათგან 5-ს პნევმონია აქვს დადასტურებული. ამბობენ, რომ ქვეყანამ კორონავირუსის ეპიდემიის პიკი გადაიარა. ჩინეთის ეროვნული ჯანდაცვის კომისიის ინფორმაციით, ერთი დღის განმავლობაში ვირუსით მხოლოდ 15 ადამიანი დაინფიცირდა, 1318 კი გამოჯანმრთელდა. ამასთან ვირუსის საფრთხის გამო ჩეხეთმა გერმანიასა და ავსტრიის საზღვარზე კონტროლის გამკაცრების გადაწყვეტილება მიიღო. შენგენის ზონის ქვეყანა საზღვარზე შემოწმებებს უკვე 13 მარტიდან დაიწყებს. კალიფორნია COVID-19-ის გავრცელების პრევენციისათვის მარტის ბოლომდე 250-ზე მეტი ადამიანი შეკრებას გრძალავს. ახალი ტიპის კორონავირუსი მსოფლიოს 114 ქვეყანაშია გავრცელებული. გუშინ სამედიცინო საკითხებზე ჩინეთის მთავრობის მაღალი რანგის მრჩეველმა და ეპიდემიოლოგმა ჭუნგ ნანშინმა განაცხადა, რომ კორონავირუსის გლობალური პანდემია სავარაუდოდ ამ წლის ივნისამდე დასრულდება. 11 მარტს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ ახალი ვირუსი გამოაცხადა პანდემიად და მნიშვნელოვანია, რომ პანდემია დაავადების გეოგრაფიულ გავრცელებაზე მიუთითებს და არა მის სიმძიმეზე. მიუხედავად იმისა, რომ ეს ძალიან ბევრჯერ თქვა, კიდევ ერთხელ გასამეორებელთა სიაში ესეც არის. ჭუნგმა ასევე თქვა, რომ ამჟამად ჩინეთში ახალი კორონავირუსით დაინფიცირების ბევრი შემთხვევა შემოტანილი იყო და ეს პაციენტები ასიმპტომურები არიან. რაც შეეხება გამოჯანმრთელებულ პაციენტებს, მისივე თქმით, ვირუსით ხელახლა დაავადების მაჩვენებელი არის დაბალი. 11 თებერვალს ჭუნგის განცხადებით, ჩინეთში თებერვალში ვირუსის გავრცელება პიკს აღწევდა და მისი ვარაუდით აპრილამდე ის უნდა შეჩერდეს. ბოლო 24 საათში მთელ კონტინენტურ ჩინეთში ახალი კორონავირუსით დაავადების 18 შემთხვევა იყო დაფიქსირებული და 11 გარდაცვალება დადასტურებული. 2003 წელს სწორედ ჭუნგ ნანშინს ჩინეთში კორონავირუსების ოჯახის ერთ-ერთი იმჟამინდელი ახალი ვირუსის, ეგრეთ წოდებული SARS-ის მძიმე რესპირატორული სინდრომის შეკავებაში და ვირუსით დაავადებულების უყრუნველობის მეთოდის გამოგონებაში მნიშვნელოვანი წვლილი მიუძღვის. სწორედ ამიტომ შევარჩიეთ ეს განცხადება თქვენთვის გასაზიარებლად დღეს. 2005-დან 2009 წლამდე ის ჩინეთის მედიკოსთა ასოციაციის პრეზიდენტის თანამდებობას იკავებდა.
2010 წელს ჩინეთმა ის ჩინეთის 10 წამყვანი მეცნიერის რანგში შეიყვანა და ახალი კორონავირუსის გავრცელებისას 83 წლის ეპიდემიოლოგი კრიზის მენეჯმენტის მთავარ მრჩევლად კვლავ დაინიშნა. 2002-3 წლებში SARS-ის მსოფლიო მასშტაბით 8096 ადამიანი დაავადდა და აქედან 774 შემთხვევა ფატალურად დასრულდა. დაავადებით სიკვდილიანობის პროცენტულობა კი იყო 9.6%. 2003 წელს ამბობდა ის, რომ მთავრობა SARS-ის ვირუსის ინფორმაციას არ აზიარებდა, რამაც კრიზისი გაახანგრძლივა. ამჯერად მეცნიერი თვლის, რომ გამჭვირვალობასა და ჯანმოსთან თანამშრომლობის საკითხზე პეკინი უკეთ იქცეოდა, თუმცა მაინც მეტი უნდა გაეკეთებინა. ჩინეთის შემდეგ კორონავირუსით დაავადების ყველაზე მეტი შემთხვევა ამჟამად იტალიაშია დადასტურებული. ჩინეთს გარეთ გარდაცვალების ყველაზე მეტი შემთხვევაც სწორედ იტალიაში ფიქსირდება. კორონავირუსის გავრცელების გამო იტალიაში ყველა კომერციული დაწესებულება დახურულია სასურსათო მაღაზიებისა და აფთიაქების გარდა. ბლუმბერგის ინფორმაციით, ამის შესახებ ტელემიმართვაში იტალიის პრემიერ-მინისტრმა ჯუზეპე კონტიმ გუშინ განაცხადა, ძალიან ვაფასებთ თქვენს ძალისხმევას, რადგან დრო რომ მომდევნო ნაბიჯი გადავდგათ. ჩვენ ვხურავთ ყველა კომერციულ დაწესებულებას სასურსათო მაღაზიებისა და აფთიაქების გარდა, თქვა პრემიერმა და მისივე განცხადებით, მთელი ქვეყნის მასშტაბით დაიხურება რესტორნები და ბარები. მუშაობას გააგრძელებს მხოლოდ საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ასევე ბანკები და სადაზღვევო კომპანიები. ქარხნები კი მუშაობას უსაფრთხოების ზომების დაცვით შეძლებენ მხოლოდ. იტალიის პრემიერის გადაწყვეტილებითვე კორონავირუსის ეპიდემიის გამო 10 მარტიდან იტალიის მთელ ტერიტორიაზე კარანტინია. პრემიერ-მინისტრის თქმით, კარანტინი 3 აპრილამდე იქნება ძალაში და ეს საკითხი არ გადაიხედება. გაგრძელებასთან დაკავშირებით კი უკვე მოგვიანებით მიიღებენ გადაწყვეტილებას. სხვათა შორის, Fiat Chryslerმა პანდემიური ვირუსის გამო შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე მიღებული ზომების შესახებ გამოაცხადა და კომპანიის გადაწყვეტილებით ავტომობილების წარმოებაც რამდენიმე ქარხანაში იქნება შეჩერებული. იტალიის მთავრობის მოთხოვნის საფუძველზე კომპანია აპირებს, რომ სამუშაო ადგილზე სადეზინფექციო სამუშაოების ჩატარების, ხოლო ოფისების თანამშრომლების დისტანციური მუშაობის რეჟიმში გადაყვანის შემდეგ მინიმალურ დონეზე აღადგინონ. კომპანიაში ისიც განმარტეს, რომ შეჩერების რეჟიმმა ჯამურად წარმოების მოცულობაზე გავლენა არ უნდა იქონიოს. Fiat Chrysler მუშაობას აჩერებს პამილიანო, დარკოს, მალფის, ატესეს და კასინოს ქარხნებში 2-3 დღით გაგრძელდება სწავლოთ ეს პროცესი, ვიდრე მაქსიმალურად არ იქნება ყველა უსაფრთხოების ზომა გათვალისწინებული და როგორც Evercore IC აფასებს, ამ საწარმოში წლიურად 600,000 ავტომობილი გამოდის კონვეიერიდან, რაც ევროპაში საავტომობილო წარმოების 4%-ს წარმოადგენს და მნიშვნელოვანი ამ კონცენტრაციის რამდენიმე დღით გაჩერებაა თუნდაც. იტალიაში ვითარება ჯერ საკმაოდ რთულია და ეს ქვეყანა მთელი ევროპისათვის გახდა ვირუსის გავრცელების კერა. სწორედ კორონავირუსის გავრცელების საფრთხის გამო უნგრეთის ხელისუფლებამ ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. დაიხურა საუნივერსიტეტო კამპუსები და აიკრძალა დიდი თავყრილობების გამართვა. ამასთან დაკავშირებითაც ბლუმბერგი წერს და აღნიშნავს, რომ უნგრეთის ხელისუფლებამ მათ მსგავსი უპრეცედენტო ზომებისათვის ბოლო 30 წლის განმავლობაში არ მიუმართავს. ოფიციალური მონაცემებით უნგრეთში კორონავირუსით ინფიცირებულების 13 შემთხვევა არის ბოლო მონაცემებით დაფიქსირებული. ამ მონაცემებით სხვათა შორის მონტენეგრო ევროპის ერთადერთი ქვეყანა არის, სადაც კორონავირუსი არ გავრცელებულა ამ დრომდე. ქვეყნის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრის დირექტორი ამბობს, რომ კორონავირუსის ეპიდემიის გავრცელების დღიდან ქვეყანაში 2000-ზე მეტმა ადამიანმა გაიარა შემოწმება, თუმცა ჯერჯერობით დადასტურების შემთხვევა არც ერთ მათგანთან არ დამდგარა. ამჟამად 392 ადამიანი იმყოფება ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ და ძალიან საინტერესო შემთხვევა არის, წარმატებას უსურვებ ამ ქვეყანას და ყველა იმ კლინიკას, რომელიც ამ მიმართულებით მუშაობს. მონტენეგროსავით ნულოვან შედეგებს უსურვებ, რა თქმა უნდა, თავად ქვეყნებს, მაგრამ ფაქტია, რომ ჯერ სამუშაო ბევრია და თან ძალიან ბევრგან. რამდენიმე საათის წინ გაეროს ბავშვთა ფონდმაც გაავრცელა კორონავირუსის ეპიდემიასთან დაკავშირებით განცხადება, რომელშიც აღნიშნულია, რომ COVID-19-ის პანდემიად გამოცხადება არ ნიშნავს, რომ ვირუსი უფრო მომაკვდინებელი გახდა, არამედ ის უბრალოდ წარმოადგენს დაავადების გეოგრაფიული გავრცელების დადასტურებას, თუმცა გაეროს ბავშვთა ფონდმა დაიწყო საგანგებო ღონისძიებების გატარება COVID-19-ზე რეაგირების მიზნით მთელი მსოფლიოს მასშტაბით, რადგან ვირუსი შეიძლება გავრცელდეს ბავშვებსა და მათ ოჯახის ნებისმიერ წევრზე ქვეყანასა თუ თემში. გვაგრძელებთ თანამშრომლობას მთავრობებსა და პარტნიორებთან ვირუსის გავრცელების შესაჩერებლად და ბავშვებისა და მათი ოჯახების უსაფრთხოებისათვის აღნიშნავს ორგანიზაცია და იქო წერია, რომ ამავე დროს ძალიან გვაშფოთებს ეპიდემიის გვერდითი შედეგები და მასთან დაკავშირებული
უსაფრთხოების ზომების გავლენა ბავშვებზე, მათ შორის სკოლების დახურვა, ტვირთი ადგილობრივი ჯანდაცვის სისტემაზე, პირველადი ჯანდაცვის უზრუნველყოფის თვალსაზრისით დასვის რისკები და ეკონომიკური წნეხი, რომელიც აწვება ზოგიერთ ოჯახს. ვირუსის შიში ასევე ხელს უწყობს დისკრიმინაციას საზოგადოების დაუცველი ჯგუფებისადმი, მათ შორის ლტოლვილებისა და მიგრანტების მიმართ, რაც დაუშვებელია და ვაგრძელებთ მუშაობას დაზარალებულ თემებში ბავშვებზე გვერდითი შედეგების გავლენის შესამცირებლად და სტიგმატიზაციის დასამარცხებლად, ნათქვამია გაეროს ბავშვთა ფონდის განცხადებაში. ეს გამოწვევა სხვათა შორის ფაქტია, რომ საქართველოშიც იგრძნობა და ამ მიმართულებით ძალიან საინტერესო იქნება პროცესები, იმიტომ რომ არც ყურადღებოთ იმის დატოვება შეიძლება, როგორი ემოციური გავლენა შეიძლება იქონიოს ამ ყველაფერმა და რამდენად აგრესიული შეიძლება იყოს რიგ შემთხვევებში გამოვლინებები. უსაფრთხოების ნორმები აუცილებლად დასაცავია და მნიშვნელოვანი პასუხისმგებლობის განცდა, რომელიც ნამდვილად რთულ იზოლაციის პირობებში ყველას უნდა გვახსოვდეს. დიახ, არ არის მარტივი, რომ გახანგრძლივებული არდადეგებისას ბავშვები დააკავოს სახლში. იყოს ეს დაკავება ადეკვატური მაშინ, როცა შენ სამსახურში ხარ, ადგილზე, ან თუნდაც დისტანციურად მუშაობ. არ არის მარტივი ყველა წამს და ყველა მოქმედებისას გააკონტროლო ქცევა, რომელიც ვირუსთან დისტანცირებას გაზრდის. მარტივი არ არის, მაგრამ აუცილებელია და უნდა გვახსოვდეს, რომ თითოეული ჩვენგარის მოქმედებაზეა დამოკიდებული, როდის დასრულდება ვირუსის გავრცელება, როგორ დაპატარავდება და დავიწროვდება წრე ინფიცირებულების ისე, რომ გავრცელების ახალი ფაქტები არ დადგეს. როგორ გავაკონტროლოთ ქცევა, როგორ დავიცვათ წესები მაქსიმალურად, როგორ ვიყოთ მონაწილეები და ხელშემწყობები ვირუსის გავრცელების შეჩერებისა და კიდევ ძალიან ბევრ თემაზე გვექნება საუბრები დღეს BMG-ის ეთერებში, რომელიც ყველაზე გავრცელებად სივრცეში, სოციალურ ქსელში ორშაბათიდან უკვე ქალების ნარატივის ეთერებსაც შემოგთავაზებთ. ყოველ სამუშაო დღეს, დილით და საღამოს 11 საათსა და 30 წუთზე გვანცალაღიძე და მისი სტუმრები ძალიან საინტერესო ნარატივით იქნებიან თქვენთვის, ჩვენი მაყურებლებისათვის და მიმდევრებისათვის სოციალური ქსელებისათვის. ჩემი ყოველი დილა ნინი იწყება ესეთი აქტივობებით, ყოველთვის რაღაცა საქმეზე ორიენტირებით, იცი კიდეც შენ პრინციპში ჩემი მთელი განრიგი და რეჟიმი. დღეს მივდივართ ქალების ნარატივის გადაღებაზე, ძალიან ბევრი რესპონდენტი გველოდება და აი სასტუმრო კოსტოში მოვედით კიდეც და ძალიან გამიხარდება, თუ შენც წამოვყვები და მიესალმები ჩემს რესპონდენტებს. გამარჯობა. მე ვარ გვანცალაღიძე. ერთ-ერთ რეგალიას ავირჩევ, ქალების ნარატივის წამყვანი. პირველ რიგში ძალიან მიხარია, რომ შენ სიუჟეტში მოხვდები, სხვათა შეიძლება ითქვას ერთ-ერთი ოცნებაც იყო, რომ ნინი ლონგუროშუმა ჩემზე გადაიღოს სიუჟეტი და სამსახურეობრივი ჩემი მისვლა-მოსვლები, ეს უკვე ერთგვარ სახუმარო თემადაც იქცა საზოგადოებაში ბევრი წლების განმავლობაში, იმიტომ რომ ერთი ლოკაციიდან მეორე ლოკაციაზე გადავადგილდები დღის განმავლობაში და სულ სხვადასხვა პროფესიული მიმართულებით. ჩემი პირველადი პროფესია სამსახიობო კარიერა, პრინციპში ახლა უკვე ასევე გვერდზეა გადადებული როგორც ვარჯიში და ამის იმედიც მაქვს, რომ დღის წესრიგში დადგება. გახმოვანების მსახიობი ერთ-ერთი ძალიან დიდი როლის მატარებელია ჩემს სამუშაო გრაფიკში. მეტროში ხმა ისმის ჩემი, ასევე თოჯინა ტასოში ისმის ჩემი ხმა. ასევე კინოთეატრები ცხადია, დუბლაჟის მიმართულება, რომელიც ძალიან რთულია, მიუხედავად იმისა, რომ ბევრს გონია, რომ ძალიან მარტივი პროფესია გახმოვანება საკმაოდ რთული პროფესიაა და ძალიან ბევრი გახმოვანების მსახიობი დიდ შრომას და ჯაფას დებს იმისთვის, რომ ხარისხიანი გახმოვანება მოგვაწოდოს. არა მხოლოდ გახმოვანების კუთხით, ჩემი ხმა ასევე რადიო ფორტუნაში ვიცით, რომ ისმის ჩემი საავტორო გადაცემა აგერ უკვე 11 წელია არის. აი მე მახსოვს ბავშვობაში ვთქვი ესეთი ფრაზა, ძალიან ბევრი პროფესია მინდოდა თავიდან. თუმცა 6 წლიდან ვიდექი სცენაზე და ოჯახიც სწორედ სცენასთან დაკავშირებულია მთლიანად, გადაღებებთან და ასე შემდეგ, სამსახიობო კარიერასთან, რეჟისურასთან, ამიტომ გადაწყვეტილი მქონდა თავიდანვე სცენისთვის დამეკავშირებინა ჩემი ცხოვრება. იმდენად ორგანული იყო ეს ჩემთვის, რომ პროფესიების არჩევის დროს 6 წლის ასაკშიც კი უკვე ვფიქრობდი სხვა უფრო მრავალფეროვანი პროფესიების შეთავსებაზე. თუმცა შემდეგ რომ დავფიქრდი, აღვნიშნე რომ როდესაც მსახიობი ხარ, შეგიძლია ნებისმიერი პროფესია გახადო შენაც. როდესაც დგახარ სცენაზე, ეს იყო ადვოკატურა, ეს იყო მასწავლებლის პროფესია, ეს იყო რა თქმა უნდა სამსახიობო კარიერის წინსვლა და სხვათა შორის ბავშვობაში განვიხილავდი ტელეწამყვანის პოზიციასაც.
ორშაბათიდან ქალების ნარატივი და გვანცალაღები ძალიან საინტერესო სტუმრებით, ჩვენ კი ბიზნეს სიახლეები გვაქვს დღეს წესრიგში. პრემიერი თვითიზოლაციაში მყოფ პირებს წესების დაცვისკენ მოუწოდებს. გიორგი გახარია შინაგან საქმეთა სამინისტროს თვითიზოლაციის ზუსტი წესების აღსრულების კონტროლი დაავალა. გუშინ 3 ფაქტი დაფიქსირდა, როდესაც ადამიანები იძულებით გადაიყვანეს კარანტინში. ინფექციური საავადმყოფოს ბოქსირებული განყოფილების უფროსის განცხადებით კი 17 პაციენტზე ჩატარებული ტესტის პასუხები უარყოფითია. მისივე ინფორმაციით 7 საქართველოში რომი თბილისის რეისით არის დაბრუნებული, რომლებსაც მაღალი ტემპერატურა აღენიშნებოდათ. საქართველოს რკინიგზა კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით მოძრავი შემადგენლობის სადგურების, სერვის ცენტრებისა და დეპოების სპეციალურ სადეზინფექციო ხსნარებით ამუშავებს. ეკონომიკის მინისტრის ცნობით კომპანიის ASI საინვესტიციო შეთავაზება ბიზნეს ფარგლებში აუქციონზე გამოტანილი 100 წიაღისეულის ობიექტიდან 60 წარმატებით არის გაყიდული. ამავე დროს დაბავარჩხილის ტბამდე მისასვლელი გზის რეაბილიტაცია იგეგმება. საქართველოს მთავრობის განკარგულებით შესაბამისად პროექტის განხორციელებას რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი უზრუნველყოფს. პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს შეხვდა გუშინ გვიან საღამოს მთავრობის ადმინისტრაციაში. ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან ერთად ამ შეხვედრას ბიზნეს ომბუდსმენი მიხეილ დაუშვილი და ეკონომიკურ საკითხებში პრემიერის მრჩეველი ბექა ლილუაშვილი ესწრებოდნენ. გიორგი გახარიამ ამ შეხვედრაზე განაცხადა, რომ ქვეყანაში კორონავირუსის გავრცელებასთან ბრძოლისა და მოქალაქეების ჯანმრთელობაზე ზრუნვასთან ერთად მთავრობისათვის პრიორიტეტია ქვეყნის შემდგომი ეკონომიკური განვითარება. მთავრობა ყველაფერს აკეთებს, რათა ეფექტურად უპასუხოს იმ გამოწვევებს, რომელიც ვირუსის გავრცელებით შეიძლება ქვეყნის ეკონომიკას მიაღდგეს, აღნიშნავს პრემიერი. ჩვენ გვექნება შეხვედრა ეკონომიკურ გუნდთან, ეროვნულ ბანკთან, მინისტრებთან შესაბამისად და აქედან მე მინდა წავიღო წინადადებები დარგების მიხედვით: ტურიზმი, დეველოპმენტი, მშენებლობა, მომსახურეობის სფერო, ვაჭრობა. უბრალოდ მეუბნებით ყველაზე ეფექტური რა შეიძლება იყოს. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ხა მე გარანტიებს მოგცემთ, რომ ეს 100%-იანი გაკეთდება ხვალ, მაგრამ ყველას კარგად გვესმის, რომ ძირითადი მასტიბულირებელი ინსტრუმენტები, რომელიც შეიძლება გამოიყენოს სახელმწიფომ, აი ჩვენ უნდა განსაზღვროთ. ეს საკითხები იყო კიდევ ერთხელ საბანკო ვალდებულებების მომსახურებაში, ესე ვთქვათ, სახელმწიფოს მხარდაჭერა და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საგაცხადო ვალდებულებების კუთხით გარკვეული შეღავათების მინიჭება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ სახელმწიფოს აქვს რესურსი და ასევე სურვილი იმისათვის, რომ მხარი დაუჭიროს ბიზნესს და ეს პრობლემები, ესე ვთქვათ, მართოთ ერთობლივად. ზოგადად ბიზნესს შეექმნება ფულის დეფიციტის პრობლემა. რამე თუ შემოსავლები შემცირდება, ეკონომიკური აქტივობა ბუნებრივია დაქვეითებულია, მაგრამ ხარჯი გულწრფელი რჩება. ამიტომ ამ კუთხით რაღაცა ქმედითი ზონები უნდა გადაიდგას ხელისუფლების მხრიდან. არის კიდევ ეკონომიკური სტიმულირებისათვის გარკვეული ნაბიჯები გადასადგმელი. ჩვენ ამაზე საკმაოდ პროფესიულად და გულახდილად ვისაუბრეთ პრემიერთან. ვფიქრობ ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო. მივიღეთ გარკვეული პირდაპირებები, რომ საგაცხადო შეღავათებთან დაკავშირებით, იმასთან დაკავშირებით, რომ სახელმწიფო ვალდებულებები, რომელიც წელს გვაქვს შესაძლებელი არ იქნება, ამასთან დაკავშირებით რაღაცა გარკვეული პრობლემებს არ დავეჯახებით და დარწმუნებული ვარ, რომ ერთად ორივე მხარე ბიზნესი, რომელიც თავის პასუხისმგებლობით და სახელმწიფო თავის პასუხისმგებლობით გავარქმევთ ამ პრობლემას თავს. ორივე მხარე, მთავრობას და ბიზნესის სექტორის წარმომადგენლებიც მე შევეცადოთ, რომ ეს პანიკური გამწვავება თავიდან ავიდეთ, იმიტომ რომ ეს არის, როგორც ითქვა, გრიპი, ცოტა პროფტული ფორმით და გადალახვა ამისი თავისუფლად შესაძლებელია. დამოიმედებელი ის არის, რომ ბიზნესი მზად არის, რომ ყველანაირად სახელმწიფოს დაეხმაროს, ხოლო სახელმწიფო მზად არის, რომ ბიზნეს რა გამოწვევებიც აქვს, დაეხმაროს სწრაფ რეაგირებაში. და მე ვფიქრობ, რომ ყველას პასუხისმგებლობა ეს არ არის მხოლოდ სახელმწიფოს პრეროგატივა, კერძო სექტორის ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია. პრემიერმა რამდენიმე კვირის წინ მთავრობის ეკონომიკური გუნდისთვის მიცემული დავალების შესასრულებლად ახალ ვადად გუშინ დილით მთავრობის ხდომაზე სწორედ დღევანდელი დღე, ანუ პარასკევი დაასახელა. გეგმაზე მუშაობა მიდის და როდის იქნება ფართო საზოგადოებისათვის ხელმისაწვდომი, ის უცნობია, მაგრამ ეკონომიკის მინისტრმა თქვა, რომ გუშინაც დამატებითი მსჯელობა ეკონომიკური გუნდის წევრებს ამ თემაზე კიდევ უნდა გაემართათ და ეს შეხვედრა ბიზნესთან კონსულტაციების შემდეგ სახელმწიფო კანცელარიაში ჩვენი ინფორმაციით ეკონომიკური გუნდის წევრებთან გუშინ საღამოს გვიან შედგა. ჩვენ მზად ვართ, რომ უფრო კომპლექსური გეგმა შევთავაზოთ ეკონომიკას და ბიზნესს, რომელიც არა მხოლოდ ტურიზმს მოიცავს, არამედ ზოგადად ბიზნესის სტიმულირებას. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ერთობლივად ჩვენ გადავლახავთ
ან შევარბილებთ ამ გამოწვევას. საჭიროება გვეჩვენებს, რომ ჩვენ უკვე წინ სწრებად, მანამ სანამ რაღაც ნეგატიური ზეგავლენა მოხდება ჩვენს ეკონომიკაზე, უნდა დავიწყოთ ზრუნვა ეკონომიკური სტიმულირების ღონისძიებებზე, ზრუნვა ბიზნესზე, ზრუნვა დასაქმებაზე. პრემიერის რეკომენდაციის შემდეგ, რომ სახელმწიფო უწყობების შესაძლებლობების ფარგლებში გადავიდნენ შრომის დისტანციურ პირობებზე, შესაბამისი გადაწყვეტილება თბილისის მუნიციპალიტეტმა მიიღო. სპეციალური ბრიფინგი ამ თემაზე კახა კალაძემ ჩაატარა და მან თქვა, რომ ზოგიერთი მუნიციპალური სერვისის მიღება მხოლოდ დისტანციურად გახდება შესაძლებელი. 13 მარტიდან თბილისის მუნიციპალიტეტის მხრიდან მათ შორის შეიზღუდება ისეთი სერვისების მიწოდება უშუალო კონტაქტისას, როგორიც არის მიწის ლეგალიზაციის თაობაზე განცხადებების მიღება და უფასო იურიდიული დახმარების გაწევა. სიტუაციის გაუმჯობესებამდე აღარ ჩატარდება ესეთი ტიპის კომისიების და საბჭოს ხდომები, რომელზე დასწრებაც მოქალაქეებს უწევდათ. ასეთია მაგალითად თბილისის მერიაში ადმინისტრაციული საჭიროების განხილვა. პირის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ცხოვრების ფაქტის დამდგენი კომისიის ხდომები, დაუმთავრებელ მშენებლობებთან დაკავშირებული საკითხების განხილველი კომისიის ხდომები და შეიზღუდება ასევე არქიტექტურისა და ურბანული განვითარების სამსახურის მიმართულება. ამ კუთხით მომსახურების გაწევა მხოლოდ ელექტრონული სისტემის მეშვეობით მოხდება. შეზღუდვები გავრცელდება მერიის ცენტრალურ ოფისსა და 10-ვე რაიონულ სერვის ცენტრებში. ამასთან მინდა ვთხოვო და მოუწოდო ჩვენს მოქალაქეებს მაქსიმალურად შეიკავონ თავი ხალხმრავალ ადგილებში მისვლისგან, მათ შორის მუნიციპალური და სახელმწიფო სერვის ცენტრების მომსახურებით სარგებლობისგან, თუ ამის უკიდურესი აუცილებლობა არ დგას. მინდა დავავალო ჩემს მოადგილეებს, საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელებს, გამგებლებს, რომ თანამშრომლებს მიცეთ შესაძლებლობა დისტანციურად მუშაობის, თუ არ არის აუცილებელი სამსახურში მოვიდეს. დედაქალაქის მთავრობის სხდომები ჯერჯერობით ჩვეულ რეჟიმში ჩატარდება, რაც შეეხება სერვისებს, რომელთა მიწოდებაც მხოლოდ ელექტრონულად მოხდება, შეაფერხებს თუ არა ეს პროცესებს ან გამოიწვევს თუ არა დროში გაჭიანურებას, მაგალითად ურბანული და არქიტექტურული სამსახურების საქმიანობა, რომელსაც მშენებლებთან დაკავშირებით უწევთ გადაწყვეტილებების მიღება. ეს კითხვა ვიცე-მერთან დაისვა და ნახოთ რას პასუხობს ირაკლი ხმალაძე. გარკვეული ტიპის მომსახურება, როგორც არის არქიტექტურის და ურბანული მიმართულებით, განხორციელდება ელექტრონულად და ეს სისტემა ისედაც მუშაობდა აქამდე, უბრალოდ საჭიროება აღარ იყო ასეთ სიტუაციაში, რომ კონტაქტური სერვისები გაეგზელებინა მუნიციპალიტეტს, ამიტომ არქიტექტურის და ურბანული სამსახურის მიმართულებით არსებულ სერვისებზე მოქალაქეების მიღება და მატერიალურად საბუთების მიღება აღარ იწარმოებს, ამას არ ნიშნავს, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში მომსახურების გაწევა ხდება მას შემდეგ, რაც ელექტრონულად ხდება მასალების ატვირთვა. კონტაქტური სერვისის შემდეგ ეს მასალები შედის პროგრამაში და იქიდან იწყება მუშაობა. დროის მიმართულებით, არქიტექტურის და ურბანული სამსახურის მიმართულებით ცვლილებები არ გვექნება. იუსტიციის მინისტრმა მოსახლეობას გუშინ მოუწოდა, რომ თავი შეიკავონ იუსტიციის სახლებში, საზოგადოებრივ ცენტრებში, რეესტრის სხვადასხვა ტერიტორიულ სამსახურებსა და სანიტარიულ ბიუროებში გამოცხადებისაგან. თეატრალოგიანმა მთავრობის ხდომის შემდეგ განაცხადა, რომ იუსტიციის სახლებში მიმდინარეობს სადეზინფექციო სამუშაოები. გადაუდებელი აუცილებლობის გარდა თავი შეიკავეთ იუსტიციის სახლებსა და საზოგადოებრივ ცენტრებში ვიზიტებისგან. გარდა ისეთი შემთხვევებისა, მაგალითად, როდესაც გჭირდებათ გარდაცვალების მოწმობა, ისეთ დროს, როცა ეს საჭიროა დაკრძალვის პროცედურებისათვის, ან და ბავშვის სამშობიაროდან გასაყვანად გჭირდებათ დაბადების მოწმობა. პრობაციონერებთან დაკავშირებით იუსტიციის მინისტრმა და შესაბამისმა უწყებამ გააკეთა განცხადება, როგორც ვიცი, შეცვლილია მათი განრიგი სავალდებულო გამოცხადებასთან დაკავშირებით და ისინი ინფორმირებული არიან აღნიშნული შესახებ. საქართველოს რკინიგზა კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით მოძრავი შემადგენლობების, სადგურების, სერვის ცენტრებისა და დეპოების სპეციალური სადეზინფექციო ხსნარით დამუშავებას აგრძელებს. სამგზავრო მატარებელსა და დეპოებში დეზინფექციის პროცესის მიმდინარეობას რკინიგზის სამედიცინო სამსახურის უფროსიც ესწრებოდა და როგორც ნიკა კაჭარავამ ამ პროცესსაც განაცხადა, რკინიგზა ჯანდაცვის მინისტრის ბრძანებას უწყობათაშორისი საკოორდინაციო საბჭოსა და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მიერ გაცემულ რეკომენდაციებს ითვალისწინებს და ღონისძიებებს ამ რეკომენდაციების შესაბამისად ახორციელებს.
ახალი კორონავირუსის გამო საქართველოში სპორტული ღონისძიებების ჩატარება შეჩერდა. ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციით სპორტულ ორგანიზაციებს მიეცათ რეკომენდაცია, რომ ჯერჯერობით არ ჩაატარონ შეჯიბრებები, მოსამზადებელი შეკრებები, სწავლებები და სემინარები, ყველაფერი რაც ხალხმრავალ ღონისძიებას უკავშირდება და ვირუსის გავრცელების საფრთხეს წარმოადგენს. სამინისტროს ინფორმაციით ამ დროისათვის ოფიციალურად შეწყდა საქართველოს საფეხბურთო ჩემპიონატის უმაღლესი, ასევე ასაკობრივი პირველობები, საქართველოს რაგბის ეროვნული და ასაკობრივი ჩემპიონატი, ფეხბურთელთა ჩემპიონატი, ასაკობრივი საკალათბურთო პირველობების გათამაშება და ასე შემდეგ. საქართველოს მთავრობის და რაგბის კავშირის ერთობლივი გადაწყვეტილებით 14 მარტს გასამართი შეჯიბრი, ასევე რაგბის ევროპის ეგიდით აღარ ჩატარდება ამ რიცხვში. პირველ ეტაპზე იყო მაყურებელთა გარეშე მისი ჩატარების შესაძლებლობაზე საუბარი, თუმცა საბოლოო გადაწყვეტილებით მისი გადადება გადაწყდა. ის რომ 2020 წელი გამოწვევებით სავსე იქნებოდა, ბევრი მიზეზი იყო ამის პროგნოზირებისათვის, თუმცა კორონას განჭრედა ალბათ ყველას გაუჭირდებოდა და მით უმეტეს მსოფლიო მასშტაბით ასეთი ცვლილებების მოლოდინი ნამდვილად მინიმალური იყო. ამ ყველაფრის ფონზე ბევრის დანახვის და გაკეთების შესაძლებლობა ბიზნესს ეძლევა. განსაკუთრებით ცხადია ტექნოლოგიური სიახლეების საჭიროება და მათი გამოყენებით არაორდინარულ სიტუაციებში საქმის გაკეთების უნიკალური საშუალებები. არც კორონა იყო მიზეზი და არც გარდაუარი საჭიროება, თუმცა საჭიროება სიახლის დანერგვის, ზრდის და წინსვლის ყოველთვის არსებობს. საბედნიეროდ კარგი მაგალითებიც გვაქვს. დღეს ერთი ასეთი კომპანიის მმართველ პარტნიორთან ინტერვიუს ჩასაწერად მისულებს დახვედრელი ამბები უნდა მოგიყვეთ. ვიდეოს 2019 წლის შედეგებზე და სიახლეებზე გაგაცნობთ ინტერვიუს მხოლოდ იმ ნაწილს, რომელიც ამას უკავშირდება, დანარჩენ ნაწილებს უკვე შემდეგ ეთერებში აუცილებლად უნდა დაელოდოთ, როგორი საუბარი შედგა ზურაბ ლალაძაშვილთან, ამას თავად ნახავთ. თუმცა ჯერ კომპანიის ერთგვარი პროფილი ვნახოთ. აუდიტორი და ბიზნეს საკონსულტაციო კომპანია BDO საქართველოში მომსახურების მე-20 წელს განვითარების ახალ ეტაპს ერგება. ცოდნით და გამოცდილებით შექმნილ პორტფელში კომპანიამ ტრადიციულ სერვისებს ახალი მიმართულებები შემატა. მსოფლიო ტენდენციებზე ფეხაწყობით BDO საქართველოში 162 ქვეყანაში დაგროვილ ცოდნას და გამოცდილებას ადგილობრივ ბაზარს უზიარებს. მონაგარი და მიზნები BDO-ს მმართველი პარტნიორი ზურაბ ლალაძაშვილი ბიზნეს მედია საქართველოსთან ინტერვიუში აჯამებს. როგორი იყო 2019? პირველ რიგში მადლობა დაინტერესებისთვის და ესე იგი 2019 საბოლოო ჯამში ვაჯამებ, თუმცა მნიშვნელოვანი ზრდა ჰქონდა, შეიძლება ითქვას 2019 წელსაც 18 წელთან შედარებით. ზუსტად გამიჭირდება ახლა რომ გითხრათ პროცენტი რამდენი პროცენტით არის, მაგრამ ისეთი მნიშვნელოვანი ზრდა ჰქონდა. ეს განსაკუთრებით საინტერესო იყო გასული წელი, იმიტომ რომ ჩვენ არსებული ტრადიციული სერვისებთან ერთად დავიწყეთ ძალიან ბევრი ახალი მიმართულება, შავუყარეთ საფუძველი და ამ ხრივ იყო უფრო მეტად ჩვენთვის საინტერესო, იმიტომ რომ გასული წელი ჩვენ გქონდა გადაწყვეტილი უნდა ყოფილიყო ინვესტირების წელი იმ ახალ მიმართულებებში, რომელიც არის მომავალი პრინციპში ჩვენი პროფესიისთვის, საქართველოსთვის და საერთოდ სოფლიოში რა ტენდენციებიც მიდის ამ კუთხით. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის გასული წელი იმისთვის, რომ მათ შორის კომპანიის შიდა საჭიროებისთვის ძალიან დიდი და ბევრი სიახლე დავნერგეთ, ეს ეხება როგორც ტექნოლოგიების გამოყენებას ჩვენი კომპანიის შიდა საჭიროებისთვის, ასევე მათ შორის ორგანიზაციული კუთხით. რა შეცვალა კომპანიაში? რა მიმართულებებზე იყავთ ორიენტირებული და რა სიახლეები შემოიტანეთ გასული წლის განმავლობაში? ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია პირველ რიგში გავწიოთ ხარისხიანი სერვისი ჩვენს მომხმარებლებს და არა მხოლოდ ხარისხიანი სერვისი, არამედ ჩამოვიტანოთ ყველა ის ცოდნა გამოცდილება, რაც არის BDO-ში გლობალურად დაგროვილი და მივცეს შესაძლებლობა ქართულ კომპანიებს სწორედ ამით ისარგებლონ. შესაბამისად, ჩვენ ყველა მიმართულებით გქონდა ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი გადაწყობის ეტაპი. ჩვენ პრინციპში დავიწყეთ უფრო მეტად ჭკვიანი და ესეთი ტექნოლოგიების გამოყენება, იმიტომ რომ უფრო მეტად ანალიტიკური ინფორმაციის გამოყენება, უფრო მეტად მონაცემების გამოყენება იმისათვის, რომ პირველ რიგში გავამარტივოთ და ეფექტური გავხადოთ ჩვენი შიდა პროცესები ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ასევე ჩვენს მომხმარებლებს მივცეთ უფრო მეტად ინფორმირებული გადაწყვეტილებები ინფორმაციაზე, კონკრეტულ მონაცემებზე დაყრდნობილი გადაწყვეტილებები შევთავაზოთ. სადაც გასულ წელს დავიწყეთ ჩვენ Spark-თან თანამშრომლობა. როდესაც სტარტაპერები, რომლებიცაც უნდათ რომ მოიპოვონ დაფინანსება სხვადასხვა წყაროებიდან, ჩვენ ვეხმარებით მათ სწორად ჩამოაყალიბონ საკუთარი იდეები, გადავიტანოთ ფურცელზე, დავითვალოთ, მართლაც არის თუ არა ეს იდეები ისეთი რომ ვინმე დააფინანსოს,
თუ ამაში დავწუნდებით ჩვენ შესაბამისად ვაკეთებთ ამის ბიზნეს გეგმას, უკეთებთ ამ კომპანიებს, რომლითაც უკვე მათ საშუალება აქვთ მიმართონ და მიიღონ დაფინანსება. და აქ ქონდა პრინციპში ბევრი სიახლე იმ კუთხით, რომ ჩვენ დავიწყეთ ბევრი საინტერესო მიმართულება. ძირითადად ჩვენ ორიენტირებული აქაც ვართ საერთაშორისო სასერტიფიკაციო პროგრამებზე, რომლებიც გვინდა რომ მივაწოდოთ ჩვენს მომხმარებელს საქართველოს ბაზარს, იმიტომ რომ მათ მიერ მიღებული ცოდნა იყოს შესაბამისი სხვადასხვა მსოფლიოში აღიარებულ რაიმე ტიპის სტანდარტებთან ან ჩარჩოსთან და ეს არის ყველაზე ისეთი ღირებული შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი მათთვის. აქ ქონდა ძალიან მნიშვნელოვანი ბევრი ისეთი პროექტი გავაკეთეთ, რომელიც შეიძლება იყოს საერთაშორისო მასშტაბით, როდესაც საქართველოს ინტერესდებოდნენ ან ყიდულობდნენ ან ყიდიდნენ რაიმე ტიპის ინვესტიციებს საქართველოში კომპანიის წილებს და ჩვენ აქ ბევრი ისეთი მნიშვნელოვანი გარიგებაში მივიღეთ მონაწილეობა, რომელმაც გავლენა მოახდინა მათ შორის საქართველოს ბევრ სექტორზე. ჩვენ დავიწყეთ მონაცემთა ანალიტიკის მიმართულება გუნდის შევქმნით. და ეს გულისხმობს რამოდენიმე რაღაცას. პირველ რიგში ჩვენ შიგნით შევქმნით ჩვენი შიდა საჭიროებისთვის, რომ გვაქვს უამრავი მონაცემი, რომელიც პრინციპში ჩვენ არ ვაანალიზებთ ისე საჭიროდ, როგორც დღეს უყურებთ ამას და აქედან გამომდინარე ვიფიქრეთ, რომ ეს მონაცემები რო ჩვენ შიდა საჭიროების როგორ გამოვიყენოთ, უკეთესად მივიღოთ უფრო კარგი გადაწყვეტილებები. და სწორედ ამიტომ ჩვენ კომპანიაში გავმართეთ ჩვენი BI სისტემა, ბიზნეს ანალიტიკის სისტემა და ასევე ჩვენს მომხმარებლებს დავიწყეთ ამ სერვისის შეთავაზება და რას გულისხმობს ეს, ხომ? ჩვენ წარმოვიდგინოთ, რომ კომპანიაში მონაცემი გროვდება სხვადასხვა წყაროდან. ეს შეიძლება იყოს მათი ERP სისტემა, CRM იყოს, ვებგვერდი, Facebook-ი იყოს, მეილი იყოს და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ამათ ერთმანეთთან დაკავშირება და აზრის გამოტანა რას ნიშნავს, რა ურთიერთკავშირია მათ შორის, რა დამოკიდებულებებია მათ შორის, ამის გაანალიზება ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ვიცით რომ ამ მონაცემები გადაგვაქვს ერთიან საცავში, ვახარისხებთ იმგვარად, რომ ეს იყოს შესადარისი და ანალიზის გაკეთება შეიძლებოდეს და სპეციალური ალგორითმების საშუალებით ვაკეთებთ იმის მოდელირებას, თუ რა შემთხვევაში რა გადაწყვეტილებას მიიღებს. ესა თუ ის მომხმარებელი, რა ინფორმაცია უნდა მიიღოს კომპანიის ხელმძღვანელმა, სხვადასხვა რგოლის მენეჯერმა თუ ასე შემდეგ და ვაკეთებთ ამ ინფორმაციის ვიზუალიზაციას BI სისტემების საშუალებით. როდესაც უკვე არ ჭირდება ადამიანს ინდივიდუალურ შემთხვევაზე კომპანიის მენეჯერს გულისხმობ, რომ იფიქროს ეხლა რა ხდება, ეხლა რა გადაწყვეტილება უნდა მივიღო, არამედ უკვე შეიძლება მისთვის საჭირო ინფორმაცია უკვე ვიზუალიზაცია ქონდეს, მუდმივად ეს იქნება მის პერსონალურ კომპიუტერზე, ტელეფონზე თუ ონლაინ რეჟიმში 24 საათი როცა უნდა იქნება ცნობა ამ ინფორმაციასთან. თუ აქვს კომპანიას განმეორებადი ოპერაციები რაღაცა, როდესაც ადამიანი აკეთებს ერთ და იგივე სამუშაოს, პირობითად ავიღოთ, შედის რომელიმე ვებგვერდზე, ნახულობს რაღაც ინფორმაციას, აკოპირებს სადღაც იმას, გადაგზავნის სადღაც და ასე შემდეგ, მარტივი პროცესი რო ავიღოთ, ხომ? ამას საერთოდ დღეს უკვე ადამიანი არ ჭირდება და არსებობს პროგრამა soft რობოტები, რომლებიც ამას უზრუნველყოფენ გაცილებით სწრაფად 24/7-ზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, მაღალი სიზუსტით, მაღალი სისწრაფით. ოღონდ აქ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენი გუნდი, რომელიც ამ მიმართულებით შევქმნით, პირველ რიგში უყურებს თვითონ პროცესს, რომ პროცესი უნდა იყოს პირველ რიგში ჯანსაღი და სწორედ აწყობილი, რომ იმაზე რაიმე ტიპის რობოტის გამოყენება მოხდეს და იმიტომ რომ ისე ძალიან ბევრი წარუმატებელი მაგალითებიც გვაქვს. თვითონ ეს მსხვილ კომპანიებში არის ძირითადად საჭირო, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში კომპანიები ვერ ხედავენ მათი პროცესები სად იჭედება, ხო? ანუ მაგალითად შეიძლება იყოს ერთი ადგილი, ერთი განყოფილება, სადაც ბევრი პროცესი მიდის და იქ იჭედება. ის არის ყველაზე ვიწრო ადგილი და ასევე არსებობს ესეთი ინსტრუმენტები, რომლებიც ამის ვიზუალიზაციას აკეთებს ამ მონაცემებს კომპანიას. ხედავს უკვე სად იჭედება, სად ხდება გვერდისავლა კონტროლების ამ პროცესის მიმართ და იღება ხოლმე გადაწყვეტილება, როგორ გავაუმჯობესოთ ეს. ძალიან ბევრი საინტერესო ნაბიჯი გადავდგით ინფორმაციის დაცულობასთან, ინფორმაციის უსაფრთხოებასთან მიმართებაში, კიბერუსაფრთხოებასთან მიმართებაში, ვინაიდან როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ამ ტექნოლოგიებზე, ეს ყველაფერი უფრო მეტად მოწყვლად ხდის ბიზნესს, ვინაიდან თუ აქვს ძალიან ბევრი ტექნოლოგიაზე დაფუძნებული პროცესი და ინფორმაცია აქვს ციფრულ ფორმატში ჩაწერილი, თუ არ მოხდა მისი დაცვა, თუ არ მოხდა იმის უზრუნველყოფა, რომ არავის არ აქვს იმის საშუალება, რომ ხელყოფა მოხდეს ინფორმაციის, შეგნებულად თუ შეუგნებლად დაზიანება მოხდეს, დაკარგვა მოხდეს თუ მოპარვა, ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ინფორმაცია იყოს დაცული
ადრე თუ იყო ყველაზე ეს რა ქვია დაცული ადგილები იყო სეიფები, სადაც ნაღდი ფული ინახებოდა და ყველაზე მეტი რესურსი იხარჯებოდა. დღეს ყველაზე ღირებული აქტივი კომპანიას აქვს ინფორმაცია და ყველაზე მნიშვნელოვანი სწორედ ამ ინფორმაციის დაცვა გახლავთ. პოზიტივი და გამოწვევები, რომელიც კორონავირუსმა გააჩინა დისტანციური მუშაობის რეკომენდაციასთან ერთად ელექტრონულად სამუშაო პროცესის წარმართვა ახალი შესაძლებლობა გახდა. ერთი ხელის მოსმით სრულად დისტანციურ რეჟიმზე გადასასვლელად კარგი გამოცდილების გაზიარება ყოველთვის სასარგებლოა და ჩვენც გიყვებით და გაცნობთ კომპანიებს, რომლებიც ასეთ სერვისს ქართულ ბაზარს უკვე დიდი ხანია სთავაზობენ და გადაუდებელი საჭიროების შემთხვევაში, თუ ასეთი პრაქტიკა ჯერ ათვისებული არ არის, მაშინ Microsoft Office-ის ონლაინ კურსების დახმარებასაც გაგიწევენ. მამუკა სამხარაძე UGT-ის პროგრამული უზრუნველყოფის ბიზნეს აპლიკაციების და IT სერვისების დეპარტამენტის დირექტორი და მარიკა გოქაძე IT Knowledge-ის დირექტორი შემოგვიერთებიან რამდენიმე წუთში საქმიანი დილის ეთერში. პრემიერ-მინისტრის რეკომენდაციის შემდეგ, რომ სახელმწიფო უწყებები შესაძლებლობის ფარგლებში გადავიდნენ შრომის დისტანციურ პირობებზე, შესაბამისი გადაწყვეტილება თბილისის მუნიციპალიტეტმა უკვე მიიღო. რეკომენდაცია გაცემულია კერძო სექტორისთვისაც. გადადგმულია გადადებული სასწავლო პროცესის ფონზე უმაღლესი სასწავლებლები და საშუალო სკოლებიც დისტანციური სწავლებისათვის ემზადებიან. ჩვენ ვცდილობთ გაგაცნოთ კომპანიები და გაგაცნოთ გამოცდილება, რომელიც ქართულ რეალობაში და ამ ახალ რეალობაში საჭიროების შემთხვევაში უკვე გამოცდილი სერვისით უზრუნველყოფაში მნიშვნელოვანი დამხმარე შეიძლება აღმოჩნდეს როგორც კერძო სექტორისათვის, ისე სახელმწიფო უწყებებისათვის. სტუდიაში შემოგვიერთდნენ მამუკა სამხარაძე, UGT-ის ინფორმაციული ტექნოლოგიების ოპერაციების დირექტორი და მარიკა გოქაძე, IT Knowledge-ის დირექტორი. მივესალმებით მათ და მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბატონო მამუკა, თქვენგან დავიწყებ საუბარს. რა შესაძლებლობაზე არის საუბარი, რა სერვისი არის საუბარი, რომელიც UGT-ის მხრიდან არის შემოთავაზებული და პრინციპში ეს უკვე საქართველოში აპრობირებული არის სხვადასხვა კომპანიისათვის, მაგრამ დღეს დადგა უფრო მეტისათვის მისი საჭიროება. ამიტომ გამოცდილებიდან გამომდინარე, რა პაკეტს მოიცავს ეს ყველაფერი და რა შესაძლებლობას აძლევს კომპანიებს? პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, მადლობა დაინტერესებისათვის. ჩვენ საუბრობთ UGT მუშაობს და საუბრობთ ახლა Microsoft-ის პროდუქტზე, რომელიც არის cloud გადაწყვეტილება და რომელიც უკვე კარგი ხანია რაც ბაზარზე არის და ძალიან ბევრი ორგანიზაცია თავისი ფუნქციების შესასრულებლად ამას იყენებს. მნიშვნელოვანია გამოვკვეთოთ, რომ ეს არის Microsoft-ის Teams-ი, ესეთი სახელწოდებით. მნიშვნელოვანია გამოვკვეთოთ, რომ რამოდენიმე მიმართულება აქვს თვითონ ამ პროგრამულ უზრუნველყოფას და ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი ეს არის განათლებისათვის სპეციალური მოდული, რომელიც უზრუნველყოფს ონლაინ სწავლების შესაძლებლობებს. რეალურად რომ წარმოვიდგინოთ, ყველა უნივერსიტეტს ალბათ თქვენს მოგეხსენებათ აქვს თავისი რაღაც შიდა სისტემები, რომელთაც ადმინისტრებას უწევენ სწავლის პროცესს, მაგრამ აქ არის ერთი ესე ვთქვათ გეფი, ერთი ადგილი, სადაც რეალურად მხოლოდ ფიზიკური კომპონენტი არის, ეს არის ლექციების ჩატარება და ამასთან ერთად შეიძლება აღნიშნოთ, რომ ლექციების მოსამზადებელი პერიოდი, შემდეგ ჩატარება, შემდეგ პოსტ პერიოდი, როდესაც რაღაც შედეგებიც უნდა გამოიყვანოს უნივერსიტეტებმა. და მთლიანობაში Microsoft Teams-ი შეიქმნა სწორედ იმისთვის, რომ შესაძლებელი ყოფილიყო სალექციო პროცესების მართვა. საუბრობთ ჩვენ არა ესე ვთქვათ ჩაწერილ სალექციო კურსზე, არამედ ინტერაქტიულ პროცესზე, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ონლაინ რეჟიმში შესაძლებელია როგორც ლექტორებმა, ასევე სტუდენტებმა და ეს განკუთვნილია ასევე სკოლის მოსწავლეებისათვის, სკოლის პროცესებშიც გამოიყენება, შეძლონ გაკვეთილის ჩატარება. ვირტუალური კლასის ნიმუში არის შექმნილი და Microsoft Teams-ის საშუალებით საუბარია საგაკვეთილო და სალექციო სრულ და უნივერსალური კურსის ჩატარებაზე, შესაძლებლობაზე. ხო, სწორად გავიგე? კი, ეს სისტემა ინტეგრირდება რეალურად იმ სისტემებთან, რომლებიც უკვე აქვთ უნივერსიტეტებს, იღებს აქვს შესაძლებლობა, რომ მიიღოს იქიდან მონაცემები, რაც გულისხმობს იმას, რომ მონაცემები მასწავლებლების შესახებ ხდება მისი სინქრონიზაცია, შემდეგ გეგმავს ამ სისტემაში ადმინისტრაციის წარმომადგენლები, ალბათ როგორც წესი ეს ხალხი არის ამით დაკავებული, გეგმავს
სალექციო პროცესებს, ნიშნავს ლექციებს, იწვევს მოსწავლეებს ვირტუალურ კლასში და შესაბამისად უგზავნის შეტყობინებას როდის ტარდება ეს გაკვეთილი და შესაბამისად შემდგომ ეტაპზე უკვე ლექტორის მასწავლებლის მიერ ხდება დაწყება ამ გაკვეთილის და ვირტუალურად ხდება შემოერთება. აი რო აღწეროთ თქვენ ახსენეთ რომ მხოლოდ ერთი კომპონენტი არ არის ონლაინ და რეალურად სთანაც კი შეხება მქონია აღრიცხვა, სილაბუსის განთავსება, ინფორმაციის განთავსება, შესაბამისი მასალების განთავსება, შეფასება, მასალების მიწოდება, დავალების ყველაფერი ხდება დღეს ონლაინ უმეტეს უნივერსიტეტებში, მაგრამ ერთ-ერთი კომპონენტი რომელიც იყო საკლასო ოთახში, სალექციო ოთახში შეხვედრა, შესაძლებელი ხდება რომ ასევე კომპიუტერთან იყოს და ესეც დანიშნულ დროს მათ შორის აღრიცხვიანობის შესრულება იყვნენ თუ არა დასწრების თქვათ კომპონენტი შესრულდა თუ რა ამასაც ყველაფერს აღრიცხავს ეს მათ შორის არამხოლოდ ესე ვთქვათ მხოლოდ ვიზუალიზაცია აქვს შესაძლებელია ისეთი ფუნქციების გამოყენება როგორც არის მაგალითად მასალების გაზიარება ლექციის დროს ესე ვთქვათ დეშბორდზე საჩვენებელი მასალის გაზიარება მასე მუშაობაც ესე ვთქვათ ინტერაქტიული დაფა შეგიძლიათ რომ იქ დაწეროთ და მთელი კლასი შეხედავს რას წერთ ამ დაფაზე იმიტომ რომ შეარინგი ხდება ამ მონაცემის ძალიან ბევრი ფუნქციაა ისეთი რომელიც მართლაც რეალურ გაკვეთილებზე მიმდინარეობს მასალების განაწილებაც ესე ვთქვათ გაზიარება წინასწარ ან შემდეგ სალექციო კურსის ჩაწერა და შემდეგ მისი გაზიარება ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ შესაძლებელია ჩაატაროთ სილაბუსებიც იქ დააგზავნოთ ჩაატაროთ რაღაც ესე ვთქვათ გამოცდის სახით რაღაც პროცესიც მართოთ ბევრი ფუნქცია ყველანაირად ალბათ ვერ აუხსნით და სწორედ ამიტომ გავდამარგა თქვენ გითხავთ ეს ერთგვარი სიახლე ზოგიერთი უნივერსიტეტისათვის მასე მარტივად და სატელევიზიო ეთერებით ახსნადი არის და ზოგ შემთხვევაში საჭირო არის დამატებითი ინსტრუქტაჟის გავლა ტრენინგები თქვენ ამ მომსახურების ნაწილში ხართ ასევე აქტიურები როდესაც ამ ინფორმაციაზე ცოდნას როგორ მოიხმარონ ეს უნარები როგორ გაიჩინონ გადასცემთ რა პროცედურები არის რა ვადაჭირდება რას გულისხმობს ეს მოკლე სალექციო კურსები რომელიც თქვათ უნივერსიტეტებმა მოსწავლეებმა სტუდენტებმა უნდა გაიზიარონ როგორ შეიძლება ამ ცოდნის გადაცემა მათთვის რომ ამ შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე თქვათ ერთ კვირაში ან ორ კვირაში უკვე შესაძლებელი იყოს რომ აითვისონ ეს ყველაფერი მინდა მოგახსენოთ რომ თუნდაც Microsoft-ის Teams-ის პროგრამა რომელიც ინერგება UGT-ის დახმარებით არა მარტო სრულყოფილია ის არის ძალიან მოქნილი ინსტრუმენტალი ძალიან მარტივია და როგორ ხდება ჩვეულებრივად ნებისმიერ ჩვენ სატესტო რეჟიმში უკვე თითქმის 2 კვირა ტესტავთ ამ მიმართულებით. ინსტრუქტორისთვის არის საკმაოდ მოხერხებული, ყველა ინსტრუმენტალი აქვს ეკრანზე და ინსტრუქტორი ატარებს ლექციებს სრულყოფილად. რაც შეეხება მომხმარებელს, მეორე მხარეს სტუდენტს მაგალითად. სტუდენტებისთვის არის ძალიან მარტივი და გასაგები, მათ ჩვეულებრივად მისდით შეტყობინება, რომ კლასი იწყება ამ და ამ დროს. და აქვს ძალიან მარტივი მითითებები. დაიწყო ლექცია, ჩაერთვებიან სპეციალური ლინკი მისდით და მათი სრულიად გასაგებად მიმდინარეობს სრული პროცესი. მათ აქვს საშუალება ხელი აიწიონ და დასვან კითხვა, რადგან მოგეხსენებათ სალექციო კურსი არ არის გათვლილი ერთ ინდივიდზე და რომ არ გამოიწვევს რამე გაუგებრობა, ყველა ინსტრუმენტალი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ როგორც ჩვეულებრივად ლექციაზე კლასში იძახებს მასწავლებელი მოსწავლეს, აძლევს კითხვას და იქიდან მოდის კითხვები, აბსოლუტურად სრულყოფილად შეიძლება მარტივი მეთოდებით ამის გაზიარება. ამ ინსტრუქტაჟის გავლა შესაძლებელია ასევე დისტანციურად? ამ ინსტრუქტაჟის გავლა შესაძლებელია. ჩვენ მაგალითად გვაქვს სხვადასხვა მეთოდები შეიძლება არსებობდეს, გვაქვს ესეთი მეთოდი დანერგილი. როდესაც იქნება ვირტუალური კლასი, დარეგისტრირებულები არიან მსმენელები, მათ ვეუბნებით, რომ გრაფიკი ტრეინინგების არის ამდაგვარი, ყოველდღიურად მოგივათ ლინკი, სადაც შევხვალთ, დაიწყეთ პროცესს და ეუბნები, რომ რა უნდა გააკეთოთ და ყოველ ლექციაზე, ლექციის დაწყებამდე მათ მისდით ინფორმაცია ჩვეულებრივად დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე სუპერ აქტუალური ხდება, მაგრამ ჩემი კითხვა თქვენთან მარიკა, როგორც IT knowledge ამას მომავალში თუ აპირებს ამის გაგრძელებასაც გადაივლის ეს კორონავირუსი და შეიძლება სუპერ აქტუალობა ამ თემის, მაგრამ
დისტანციური სწავლება ყოველთვის იყო აქტუალური. შეიძლება უბრალოდ ეხლა უბრალოდ ზედმეტად წამოიწია ეს თემა, მაგრამ რას აპირებთ მომავალში? ანუ აპირებთ თუ არა რომ ასე ვთქვათ ფუშინგი მუდმივად გავუკეთოთ ამ თემას მომავალშიც. კი ბატონო, მოგახსენებ ჩვენ მეცაც გეტყვით ჩვენი კომპანია ტრეინინგებს მუდმივად ატარებს, ბაზარზე ვართ უკვე დიდი ხანია 2001 წლიდან და იმასაც ვიტყვით რომ სხვადასხვა ტექნოლოგიებს ყოველთვის ვიყვანებ ჩვენ რეგიონში არსებული მსმენელებისთვის ონლაინ ტრეინინგებს ვიყენებდით, მაგრამ არა ისეთი მასშტაბით, როდესაც სრული კლასი იქნება ვირტუალური. და ჩვენ ვაპირებთ აუცილებლად მომავალშიც ჩავატაროთ ეს ლექციები, ძალიან მოხერხებულია, საჭირო არის და მინდა გითხრათ, რომ უფრო მეტ სოციალურ პასუხისგებლობებსაც გრძნობთ ჩვენ, გვაქვს ტექნოლოგიური საშუალებები იმისი, რომ ეს ტრეინინგები ხელმისაწვდომი გახდეს ნებისმიერი ადამიანისთვის და ასეთი სოციალური პასუხისგებლობის ფარგლებში ჩვენ გადავწყვიტეთ. ბევრი ადამიანი დღეს იმყოფება თვითიზოლაციაში, არის სახლში, სხვადასხვა თემებთან ერთად შეუძლია მან გაიღრმაოს ცოდნა IT knowledge მაგალითად სთავაზობს ამ ადამიანებს, რომ ისინი დარეგისტრირდნენ ჩვენთან სხვადასხვა ტრეინინგებზე, მაგალითად სამომხმარებლო მიმართულებით Excel-ის ტრეინინგზე, სრულიად უსასყიდლოდ ჩვენ შევქმნით კლასებს და მათ გაუზიარებთ ცოდნას. ჩვენ გვყავს საკმაოდ მაღალი დონის სერტიფიცირებული Microsoft-ის ინსტრუქტორი, მაგალითად Excel-ის მიმართულებით, რომელიც ჩვეულებრივ რეჟიმში, ისევე როგორც კორპორატიულ მომხმარებლებთან ატარებდა ტრეინინგებს, შეძლებს მათთვის საკმაოდ საინტერესო ტრეინინგების მიწოდებას და ასევე დავძენ იმას, რომ მგონია, რომ ამ ინიციატივას მოუერთდებიან სხვა ტრენერები, ჩვენი კოლეგები და ჩვენ შევთავაზებთ მათ მატერიალურ-ტექნიკურ ბაზას და ისინი გაუზიარებენ ჩვენს თანამემამულეებს, თავიანთ ცოდნებს და უნარებს. Microsoft Teams და მთელი საგანმანათლებლო პროცესი ის დამატებით, რაც IT knowledge-ის სახელით გააკეთა განაცხადი მარიკამ ახლა. სამუშაო პროცესი მომუკა. რამდენად შეიძლება, ეს არის ჩემი ბოლო კითხვა, რამდენად შეიძლება გადმოვიდეს საგანმანათლებლოს მიღმა აი ესეთ იგივე რეჟიმში, როგორც ჩვენ ახლა საუბრობდით საგანმანათლებლო ნაწილზე. თუ ცხადია ამასთან დაკავშირებით არის მზაობა კომპანიების ორგანიზაციას. როგორც მოგახსენეთ, Microsoft Teams აქვს განათლების სპეციალური მიმართულება, თუმცა პირველ ეტაპზე ის შეიქმნა სწორედ ორგანიზაციებისათვის მართლობითი პროცესები, რომ გამختارიყო დისტანციური. რეალურად ჩვენ განათლების სფეროს წარმომადგენლების მიმართულებასთან ერთად ასევე ვთავაზობთ ორგანიზაციებს საკონსულტაციო სერვისს, რომ მათ გამოიყენონ Microsoft Teams-ი თავიანთი ორგანიზაციის მართვისთვის. მაგალითად, ჩვენ შიგნით ორგანიზაციაში დიდი ხანია უკვე ამას ვიყენებთ. ეს არის სხვადასხვა ფუნქციით აღჭურვილი, ესე ვთქვათ, ინსტრუმენტარი, იგივე ეს თათბირების გამართვა, ეს ცალსახად ძალიან მოქნილი მექანიზმი აქვს, როგორც უკვე ვისაუბრეთ, იგივეა გამოყენებული ფაქტიურად საგანმანათლებლო მოდულში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თითქოს შეუძლია დოკუმენტების გაზიარება, ერთ დოკუმენტზე ერთობლივად მუშაობა, სხვადასხვა სახის პროგრამული უზრუნველყოფის ინტეგრაცია, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ ერთად ვიმუშაოთ რაღაც პროექტებზე, მაგალითად პროექტების მართვის მოდულის ინტეგრაცია და ასე შემდეგ და ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის cloud-ში, დაცულია, უსაფრთხოა, გლობალურ cloud-შია განთავსებული და შესაბამისად კომპანიებს არ ჭირდებათ არც ლოკალური ინფრასტრუქტურა იმისთვის, რომ ამაში ჩაერთოთ. და ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეა ის, რომ Microsoft-მაც სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში Teams-ის გამოყენება 6 თვით უფასო გახადა და შესაძლებელია ნებისმიერმა ორგანიზაციამ დიახ, ლიცენზიების საფასურის გადახდის გარეშე გამოიყენოს ეს ინსტრუმენტი თავის საქმიანობაში. ზედმეტად ბევრი სიახლეა, რაც IT knowledge-ის სახელით ითქვა, ასევე UG team რაც წარმოადგინა Microsoft Teams-ის სახელით, ამიტომ ყველა შემთხვევაში უნდა ჩაუждეთ ამ პირდაპირ ეთერის შემდეგ ვიდეოს, რომელსაც BMG ასევე ნიუსების სახითაც გაავრცელებს და მოისმენთ კიდევ ერთხელ მამუკა სამხარაძის, UG-ის ინფორმაციული ტექნოლოგიების ოპერაციის დირექტორის და მარიკა გოქაძის IT knowledge-ის დირექტორის საუბარს და ძალიან საინტერესო შეთავაზებებს, რომელსაც 1000-ზე მეტი მარტო თვითიზოლირებულია და ვისაც აინტერესებთ ეს დისტანციური სწავლება და მუშაობის უზრუნველყოფა, დაინტერესდებით და ძალიან საინტერესო საშუალებებს ნახავთ. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა, რომელსაც და საინტერესო ინფორმაციის გაზიარებს
მოგზაურობისთვის ჯერჯერობით დისტანციურად მგზავრობას და შესაბამისად ამ სერვისის გაწევას ვერავინ ახერხებს, თუმცა ჩვენ მისი კიდევ უფრო საინტერესოდ შემოთავაზებას ვცდილობთ. მგზავრობა კორონავირუსისგან თავისუფალ გარემოში, მაგრამ არა სასაუბრო თემისგან. ასე იყო BMG Drive-ის მორიგი რუბრიკა, რომელიც ბექა ბაციკაძემ ამჯერზე X60-ის მესაჭეობით ითავა და ყველაზე უსაფრთხო ავტომობილით მგზავრობაზე ნინა კობახიძე შეითანხმა. საუბრები Volvo-დან BMG Drive-ის მაყურებლისათვის მორიგი ეპიზოდი საქმიანი დილის ეთერში. BMG Drive-მა ამ ულამაზესი Volvo X60 დღეს Benefit Georgia-ში ნინო კობახიძეს მოაკითხა. დღევანდელი ჩვენი რუბრიკის სტუმარი სწორედ ნინო კობახიძე იქნება. შეგვიძლია ჩავждეთ და დაველოდოთ ნინო კობახიძის ჩამოსვლას. ალბათ ნინო კობახიძეც გამოჩნდა. გამარჯობა ბექა. მოგესალმებით ესე. მოგესალმები. დისტანციურად ხელის ჩამორთმევაში. უკვე მივეჩვიეთ მე მგონი ვისწავლეთ. შეზღუდვები გვაქვს და რეკომენდაციები და ვითვალისწინებთ. როგორ ხართ? კარგად. თქვენ როგორ ხართ? კარგად. ვიცი, ჯამთელად და ყოველ შემთხვევაში რაღაცნაირად ვეგუებით ამ მდგომარეობას და რაღაცებს ვსწავლობთ როგორ უნდა მოვიქცეთ მე მგონი. და იმედია რომ ყველა დაიცავს წესებს, რაც თავარია და რეკომენდაციებს რომ მაქსიმალურად შევზღუდოთ ეს გავრცელება. სანამ პირველ თემაზე გადავიდოდეთ, ჯერ მანქანა უნდა შევფრთხილოთ როგორ კი, მე ძალიან მომწონს ვიზუალურადაც გარედანაც შევნიშნე, რომ ძალიან საინტერესოდ გამოიყურება, ახალი დიზაინი აქვს. ну შეგიდან საოცრება. ну ამის მთელი ეფექტი ეს არის, ხო? ხო, მთელი სივრცე ეგ არის, რომ უსაფრთხოების შეგრძნება გქონდეს ბოლომდე. ხო, Volvo-ს ეს ბრენდის ჩვენამდე მოღწევაც ამას ნიშნავს. ძალიან კარგია. რომ მნიშვნელოვანია, რომ გარემოზე ზემოქმედება არის მაქსიმალურად შემცირებული, ანუ ემისია ფაქტიურად აი ნული აქვს ფაქტიურად ემისია, Euro 6 სტანდარტია და შესაბამისად ამასაც ავტომწარმოებლები მით უმეტეს Volvo ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაგას მე ჩვენს გარემოში რეალობაში და ძალიან კარგია მოკლედ. არის დაბინძურება ძირითადად გვაქვს თბილისში მანქანების მხრიდან და მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში წარმოებლების დამოკიდებულება ჰაერის დაბინძურების მიმართ. ნინო, რით უნდა დავიწყოთ ახლა? უნდა დავიწყოთ ცხადია კორონავირუსით, პრობლემით, რომელიც მსოფლიოს აქვს. ჩვენ შეგვეხოთ. ლოკალურად რა ხდება? კი ბატონო, მე ხო ხუმრობდი სანამ გამოვიდოდი Facebook-ზე, რომ ანუ იმ ხალხის ჯგუფში ვარ, ვისაც უფრო ვირუსის ეკონომიკური ზეგავლენის ეშინია, ვიდრე ვირუსის, იმიტომ რომ მგონია, რომ ეს ძალიან მალე დასრულდება ეს პროცესი, ყოველ შემთხვევაში დასრულდება პოზიტიურად იმ თვალსაზრისით, რომ ვიცით როგორ უნდა უმკურნალოთ, ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის და ანუ გავრცელება რაღაცნაირად შეიზღუდება, მაგრამ ალბათ ყველაზე კრიტიკული რაც შეიძლება მოხდეს, არის ზუსტად ეს ეკონომიკური ზეგავლენა, რომელიც პრაქტიკულად დაწყებულია ევროპიდან, ჩინეთიდან, ეხა ევროპა ხედავთ რა დღეშია და ჩვენ შემთხვევაში კიდევ უფრო მეტად მერთულება, იმიტომ რომ ჩვენი რესურსებიდან გამომდინარე და შემდგომ აი აღდგენის და გადარჩენის თქვათ პროცესებიდან გამომდინარე, ისინი გადარჩებიან, ანუ იტალია გაიხსნება და დამერწმუნე ძალიან მალე ამას ყველაფერს ამოიღებს, რაც დაკარგა და ჩვენ შემთხვევაში პრაქტიკულად აი ეს ჩავარდნა, რომელიც გვექნება მარტი, თებერვალი, ну თებერვლის ბოლო, მარტი და ალბათ სავარაუდოდ აპრილის პერიოდი, ну აღარ ვამბობ განათლების თქვათ შეჩერებაზე, რომელიც ასევე თავის მხრივ მე უკვე ეკონომიკურ ზეგავლენებში გადავა. თუმცა კარგია, რომ კერძო სკოლებმა რაღაც ონლაინ სწავლების მექანიზმებზე დაიწყეს მუშაობა და ეს იქნებოდა ძალიან მაგარი გამოწვევა ჩვენი თქვათ განათლების სისტემისთვის, რომ იქნებ საჯარო სკოლები მათ შორის. კი და იქნებ განათლების სისტემაც ძალიან სწრაფად, როგორც თქვათ ჩვენი ჯანდაცვის სისტემა ადაპტირდა ეხლა და ძალიან კარგად მოერგოდა, ну უნდა ვთქვათ, რომ კარგად მივდივართ. იქნებ ეს განათლების სისტემაც მოერგოს და რაღაცნაირად ონლაინ სწავლება საჯარო სკოლებშიც დაიწყოს და ძალიან დიდი გეფი არ გქონდეს ამ განათლების ნაწილში და პროცესში ახლა სადაც ბანკები არიან ჩართული, ფიქრობდი სხვათა შორის, რომ სულ არის ხომ რა ძალიან ძლიერი საბანკო სექტორი ყოს, მათ აქვთ მოგება, ისინი მუშაობენ ყველაზე კარგად ქვეყანაში თქვათ, ხო? საფინანსო სექტორში ზოგადად ყველა სექტორში. ასეთი ძლიერი საბანკო სექტორი რო არ ყოდეს, ახლა ანუ ვისთან უნდა მისულიყო იდეაში მთავრობაც, ხო? ანუ ვისთვის უნდა ეთხოვა, რომ აი პატარა ბიზნეს თქვათ, რომელიც შენი
მომხმარებელია, მათ შორის შეუწყე ხელი და ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. კი, როგორც წესი, ასე დროს მიმართავენ ხოლმე მთავრობა რაღაც სუბსიდირებას რაღაცნაირად, ხო, ისევ ჩვენ ხარჯზე გადასახადების. ხო, ისევ აი როგორც ამერიკის მაგალითი მოვიყვანე, რომ აი სექტორულად ბიზნესი მაგალითად მარტო საბანკო სესხები ხო არის, იქ დენის გადასახადია, იქ თქვა გაზის გადასახადია, ქონების, ანუ ერთადერთი საშემოსავლო გადასახადი და ქონების გადასახადის ცოტა ხანი შეჩერების ფონზე შეიძლება იფიქრო, რომ თუ ძალიან კრიტიკულ ზღვარს მიაღწია ამ სიტუაციამ, თქვა შეიძლება ესეც რომ შეღავათი გაუწიოს სახელმწიფოს მხრიდან, მაგრამ სხვა მხრივ ბიზნესმა ბიზნესს შეიძლება რაღაც მხარდაჭერა გაუკეთოს და ეს ჩვეულებრივი ამბავია, სწორი ამბავია კრიზისების მართვის თემა, იმიტომ რომ როდესაც თქვა ამოიქაჩება ის ბიზნესი წყალებში, სექტორი გაჩერებული არც რა თქმა უნდა, ხო, როდესაც ის ბიზნესი. ეხლა ტურიზმის სექტორზე ვსაუბრობთ და მე რამოდენიმე ისეთ არა ტურისტთან დაკავშირებულ სექტორთან მქონდა იგივე მომსახურების სფეროში, სალონები, რესტორნები, ასე შემდეგ. ანუ ავიაკომპანიები მათაც პრობლემა აქვს რეალურად. ანუ დღეს პრობლემა შეიძლება ვისაც სამწუთას რომელ სექტორს არ ქონდეს ფინანსური პრობლემა, ეს არის სამედიცინო სექტორი, ხო, იმიტომ რომ ყველა ავტომატურად ანუ არ ჩერდება პროცესი და ეს ის სფეროა, რომელიც ამ შიშით რომ იქ არ გადამედოს მომხმარებელი ვერ იღებს გადაწყვეტ. ანუ უარს არ აბობს, მაგრამ იგი არ ზოგავს მაგნაწილს, ყველაფერს შეიძლება როგორიც არის სალონი და რაღაცა დაკავშირებული სერვისები, რა თქმა უნდა, პრობლემაა. კორონავირუსი და 520 დადგენილება იყო ისეთი თემები, ყოველდღიური ფაქტიურად უამრავი შეხვედრა, სექტორის წარმომადგენლები, მათ შორის სამინისტრო, ექიმები, ну, ყველა იყო ჩართული მოკეთ ამ პროცესში. 520 დადგენილება ზოგადად ჯანდაცვის საყოველთაო ჯანდაცვაზე მინდა კითხო. მე მაქვს დაკითხული შენი მოსაზრებაც, რომ სახელმწიფო რაღაც ნაწილში უნდა დარჩეს, მაგრამ ძირითადად გამოვიდეს და ეს გადაიბარონ კერძო კომპანიებმა. მე ვფიქრობ, ერთადერთი სწორი მექანიზმია ეგ და რატო? ანუ რეფორმა რო კარგი იყო, ამაზე არავინ არ დავავს. ფასები ყოველწლიურად ამ 7 წლის განმავლობაში რო გაიზარდა და ამას დოლარის კურსი, ინფლაცია, მედიკამენტების ფასების ზრდა, რაც თქვა სადაზღვევებს გჭირს და ყოველ წელს ვითვლით 8-9%-იანი ნაზარდი გვაქვს იგივე მოცემულობის დაზღვეულებში და იგივე ნოზოლოგიებში, ეს ხო ავტომატურად სახელმწიფოსაც დაემართა, ხო? ანუ ის რაც თქვა თუ იყო 2 მილიარდი ბიუჯეტი, ის რომ 10 და 15%-ით ყოველწლიურად იზრდებოდა, მარტო აი ამ რისკებიდან გამომდინარე, სულ ყველაფერს რო თავი დავანებოთ. თავი რო დავანებოთ კონტროლს, რომელსაც ვერ ახორციელებდა სახელმწიფო სხვადასხვა კლინიკებზე, იმიტომ რომ ფიზიკურად ამ ხელა რესურსი არ ექნებოდათ, გამორიცხულია. ამ ყველაფრის ფონზე, ანუ ყოველ 3 წელიწადში ერთხელ ხო შეიძლება გადახედო ამ შენ სტრატეგიას, ტაქტიკას და ყოველ მომდევნო არჩევნებზე მაინც მიიღო გადაწყვეტილება, როგორ უნდა დაიცვე შენი გადასახადების გადამხდელების ფული, თორე ის რომ 12000 ლიმიტი სტაციონარში შენ კერძო სადაზღვევო კომპანიაში ანუ გავრცელების თვალსაზრისით შეგიძლია მიიღო და უფრო მეტი სერვისიც მიიღო შენი მომხმარებლისთვის. მარტო იმაზე ხო არ არის რომ ცოტა დახარჯო, ანუ ეფექტურად დახარჯო, ის რასაც ხარჯო. ეფექტურად და ხარისხიანად, იმიტომ რომ შენ წარმოვიდგინე მე რომ ჭირს მაგალითად გულსიზრდო დავადება მაქვს, მივედი შუნტირებაზე და 12000 ლარი მაქვს ჩაკეტილი ლიმიტი და მეუბნები რომ ვერ დაამატებ, ანუ უკეთეს მომსახურებას ვერ მიიღებ. ეს კიდე მეორე მარაზმი იყო, რომელსაც 520 დადგენილებით ვითხოვდით, რომ გაჩერებულიყო. სელექტიური კონტრაქტირება, ну არ გამოდის, მოდი ვაღიაროთ ახლა შეიძლება რაღაცები ვაკრიტიკო ჯანდაცვა, მაგრამ ამაში მესმის ახლა სელექტიური კონტრაქტით ამხედრებ რა პროცენტულ მარაჩვენებელს გადაიკიდებ უხეშად, ხო, ექიმების და ვის და მაშინ დატოვონ 4 დიდი ქსელი ამ ქვეყანაში და წარმოიდგინე რა ამბავი ატყდება, ხო, იმიტომ რომ თავისუფალ ბაზარზე ძალიან ბევრი ასეთი კლინიკა. ამიტომ მივედით იქამდე, სადამდეც მივედით და ეხლა თუ გვინდა რომ რეალურად თან არჩევნები მოდის და არ ვიცი, ყველა პოლიტიკურ გუნდთან, ანუ მთავარ პოლიტიკურ გუნდთანაც და სხვა ადამიანებიც მე მგონი ისმენენ ამას და თვითონაც რაღაცნაირად ფიქრობენ, სწორია, რომ იგივე ფასად, რასაც სახელმწიფო ხარჯავს თითო ადამიანს, დაახლოებით 250 ლარიდან წლიურად იხარჯება ერთ საყოველთაო დაზღვეულზე. ამ ფასში დამერწმუნეთ ბევრად უფრო მეტი სერვისების მიღება შეუძლია ადამიანს კერძო სადაზღვევო კომპანიაში, ვიდრე ეხა ამ წუთას იღებს საყოველთაო დაზღვევიდან. უნდა გაიტანოს, უფრო ხარისხიანი, იმიტომ რომ უკვე გაიარა რა ქართულმა სადაზღვევო ინდუსტრიამ აი ეს დაკვირვების რეჟიმი და დღეს 9 მილიონი ადამიანი დაზღვეულია და სახელმწიფოს უდიდესი საჯარო მოხელეები ჯარი, შინაგან საქმეთა სამინისტრო, ბევრი ასეთი ტიპები დაზღვევლებიან. ანუ სამედიცინო დაზღვევის ნაწილში გვაქვს. რა თქმა უნდა, დიდი გამოცდილება გვაქვს და კარგი გამოცდილებაც გვაქვს და მედიაციის სამსახური
სამსახურიც მუშაობს და სასამართლო кейსებიც თუ შეხედავ არ არის ისეთი რომელიც ანუ კარგად მიდის ეს პროცესი ჯერჯერობით უკვე 3-4 კომპანია ვართ ბაზარზე რომელსაც სოფლიო საერთაშორისო დამფუძნებლები და გამოცდილება აქვთ და ნუ აღარ არის რა ეს პრობლემა აღარ დგას რომ სადაზღვევო სისტემა არ მუშაობს კარგად. სახელმწიფოს მაგნაწილში თქვა შეუძლია დააზღვიოს ის რისკები რასაც ზედმეტი დანახარჯი ქვია ექიმის მხრიდან პაციენტის მხრიდან. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ კერძო სექტორი უფრო კარგად მართავს ხო ამ რისკებს. ბოლომდე ვერ მართავს ვერც კერძო სექტორი ხა ცხადია ხა ბოლომდე ამის. ყველა სჭირდება ვთქვათ რაღაც დამატებით პროცესები, მაგრამ პოლიტიკური რისკებით შეუძლია გაიტანოს, ანუ მასზე კი არ მიიღოს შეტევა სახელმწიფომ პირობითად, ანუ სახელმწიფომ კი არ მიიღოს, სადაზღვევო ინდუსტრიამ მიიღოს ის ნეგატიური აქცენტი, რომელსაც პირობითად ექიმი იტყვის, რომ აი რაღაცა არასწორად ჩამიჩეხეს და მაგრამ მან რაღაც კონკურენციის პრინციპიც უნდა იყოს. მე ვფიქრობ, რომ აქ ძალიან მარტივად შეიძლება, მე ქართული მოდელი უნდა ავიღოთ, მაგრამ ისრაელის მოდელს რატომ ავიღოთ? თამაშის ყველა წესი გაწერა სახელმწიფომ, შეიკრა კლასტერი 5 სადაზღვევო კომპანიისგან გაერთიანება, თქვენ წარმოიდგენთ და პროფიტის, ანუ მოგების მარჟაც კი თქვა სახელმწიფომ, რომ აქ არ შეიძლება იყოს 1.5-2.5%-ზე მაღალი მოგება. ისრაელის მაგალითი რომ ახსენე, მაგ შემთხვევაში, როდესაც ეს კლასტერი შერჩეული, ისინი ყიდულობენ მომსახურებას და ასე ვთქვათ, ისინი აწვდიან მომსახურებას, სერვის მიწოდებლები ისინი არიან მოსახლეობის მიმართ. პირველადი ჯანდაცვის სისტემა ხდება თორე უფრო ეფექტური, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია აი ამ რისკების დაზღვევის ნაწილში. ეგ არის ყველაზე მაგარი რამე, რაც ჩვენ მორღვეული გვაქვს ბოლო ალბათ 15-20 წელია, მეტი თუ არა. ანუ თქვენ რო ნახოთ დანახარჯები, აი დაზღვევის დანახარჯები რა, ძალიან დიდი მოცულობა მოდის ამბულატორიულ სერვისებზე, ანუ სტაციონარი, ან მეოთხე სტადიით მოდის თქვა ხალხი, უკვე დავიწყებთ აი ამ პროცესს და უკვე ხო ხდები, ანუ გადახდილი თანხები არის დაკარგული. პირველადი ჯანდაცვა, რომელიც პრაქტიკულად შენ არ გივლის დაბადებიდან რაღაც ასაკამდე და არ გიკეთებს აცრებს პირობითად ვამბობ, ანუ ჩეკაპებზე არ დადიხარ, პროფილაქტიკურ კვლევებზე არ დადიხარ, არ უვლი თავს და შენი ოჯახის ექიმი ვთქვა, ვისაც არ აყავს ხო ოჯახის ექიმი, ამას გულისხმობ. მედიკამენტოზური მკურნალობა არ არის დროულად, სწორი ჩარევა არ არის განხორციელებული, მიყავს იქამდე რომ უკვე დამდგარი ნოზოლოგიების დროს იმდენად დიდია დანახარჯი ამბულატორიულ და სტაციონარულ შემთხვევებზე, რომ სწორედ ეს არის ხარჯების უმეტესობა. ამიტომ, როდესაც აი ესეთი კლასტერული მოდელი არის, ოჯახის ექიმი ყავს, ჩვენ ყველა დაზღვეულს ყავს ოჯახის ექიმი. ჩემი ყველა დაზღვეული დღეს ყავს 30000 დაზღვეული, ჩემი ყველა დაზღვეულის, აი რა გითხრა, მოვლის პროცესი მიდის არ მარტო ოჯახის ექიმის მიერ, ანუ პირადი მენეჯერი თქვა ურეკავს და გრიპის ვაქცინაზე უშობს თავის დაზღვეულს. ანუ ეს მართვის პროცესი არის ძალიან ეფექტური. ნინო, სპეციალურად BMG დრაივის სტუმრებისთვის Volvo-ს აქვს შეთავაზება ფასტაკლების, მე მინდა რომ ეს ძალიან საინტერესოა. მადლობა უთხრა Volvo-ს რომ მოვიხიბლეთ. უსაფრთხო და კომფორტულად გვამოგზაურა და კი, ნამდვილად საინტერესო თემა, ანუ ძალიან დიდი ხანია Volvo-ში არ მჭდარ და თქვენი გადაცემის მეშვეობით ვნახე როგორი განახლება აქვს და ძალიან მომწონს ეს ამბავი, ასე რომ დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. COVID-19 და რიცხვები ერთმანეთთან კავშირში მხოლოდ ინფიცირების თუ განკურნებული პაციენტების სტატისტიკა არ არის. ვირუსი, რომელიც პანდემიის მიზეზი გახდა, მთელი მსოფლიოსათვის ეკონომიკური სტაბილურობის თუ სიჯანსაღისათვის ახალ თავსატეხს აჩენს. მსოფლიო ეკონომიკის პატარა ნაწილი საქართველოს რა მონაცემების გვაძლევს, ამაზე მუდმივად ანახლებს მონაცემებს TBC. ძალიან საინტერესო ანალიტიკა გვაქვს საქმიანი მაყურებლისათვის გამზადებული ოთარ ნადარაია TBC-ის მთავარი ეკონომისტი და მერი ჩაჩაინძე TBC კაპიტალის მმართველი დირექტორი შემოგვიერთებიან რამდენიმე წუთში სტუდიაში. ევროკომისიის პრეზიდენტი და ევროკავშირის საბჭოს ლიდერი შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებენ, რომელშიც აღნიშნავენ, რომ მისი გადაწყვეტილება ევროკავშირის წევრი შენგენის ზონის ქვეყნებისათვის შეზღუდვების დაწესებასთან დაკავშირებით ფრენებზე იყო ცალმხრივი. ახალი კორონავირუსის გავრცელების გამო ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი ავრცელებს განცხადებას, რომლის თანახმადაც საზღვარზე შემოსული შეზღუდვის რეჟიმი დაუწესდებათ გერმანიიდან, საფრანგეთიდან, ავსტრიიდან, ესპანეთიდან, იტალიიდან, ჩინეთიდან, სამხრეთ კორეიდან და ირანიდან შემოსულ ვიზიტორებს. ფიქრობ გამოვკვეთავთ ყველა იმ სფეროს, სადაც შეიძლება ბიზნესმა ზარალი განიცადოს. ეს დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე მედიასთან განაცხადა და ამით გამოეხმაურა პრემიერ-მინისტრის დავალებას, რომელიც ეკონომიკური გუნდის წევრებისადმი იყო გაცემული.
ეკონომიკის მინისტრის განცხადებით უნდა ველოდოთ, რომ მარტში ექსპორტი გაგვიუარესდება. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის შეფასებით 5%-იანი ეკონომიკური ზრდის მიღწევა, რაც პროგნოზირებული იყო, წელს ქვეყანას გაუჭირდება. რას ფიქრობენ მთავრობაში გუშინეს ინგოროყვას შვიდში შეკრებილი მინისტრებისაგან ვეცადეთ, რომ მოგვისმინენ. ათიათურნავა ამბობს, რომ ზრდა ვერ იქნება ისეთი, როგორი მოლოდინიც იყო, თუმცა კონკრეტიკისაგან მან თავი შეიკავა. კონკრეტული პასუხის მოსმენა ფინანსთა მინისტრისგანაც გაგვიჭირდა, თუმცა ივანე მაჭავარიანმა თქვა, რომ მთავრობა იმუშავებს გეგმის მოსაფიქრებლად, რაც ეკონომიკას დაეხმარება, თუმცა ეკონომიკის სტიმულირებისათვის ეს დამოკიდებული არის პანდემიის სიმძიმეზე. მაჭავარიანმა გუშინეს ის თქვა, რომ გადაიხადება ამ წლის მიმდინარე ბიუჯეტი და სავარაუდოდ მასში ცვლილებები შევა უფრო მეტი ხარჯვითი მიმართულების გაზრდით. მაგალითად, ორწლიანი პანდემიის შემთხვევაში და ძალიან სერიოზული ეპიდემიის შემთხვევაში რა პასუხსაც იმას გასცემთ დღეს, რომელიც შეიძლება ორ თვეში არ იყოს, არ იქნება ხმი, ამიტომ დინებას კი არ მიუყვებით. დინებას ადეკვატურობას ვთქვით, რომ შევენარჩუნოთ, გესმით? შესაბამისად, უნდა უპასუხოთ იმ დოზით, რასაც ეფექტი ექნება. თორე ყველა ეს პასუხი, რომელსაც ეფექტი არ ექნება, ხოჭთ რა არის? ეს არის ან არის აღებული ვალი საბოლოო ჯამში, ან არის სამომავლოდ შეჩერებული და შენელებული ეკონომიკა. ყველა ეკონომიკურ უნდა მთლიანად უნდა შევჭედეთ რა იქნება სექტორული პასუხი, რა იქნება მაკრო პასუხი ფისკალურ ან მონეტარული პოლიტიკის დონეზე. ცხადი იყო კითხვები ეროვნული ვალუტის მერყეობასთან დაკავშირებითაც ფინანს და მინისტრმა თქვა, რომ შოკია მსოფლიოში და ზოგადადაც ამ სიტუაციაში ახსნა არის რთული რა ხდება. ეკონომიკის მინისტრმა კი არის რყევები მსოფლიოში შექმნილი ნეგატიური მოლოდინებით ახსნა. საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების თანახმად დღეისთვის 1 ამერიკული დოლარის ფასი თითქმის 2 ლარი და 95 თეთრი არის, ევროს ღირებულება 3 ლარს და 31 თეთრში ადგენს, ბრიტანული გირვანქა სტერლინგის ფასი კი 3 ლარი და 76 თეთრზე მრგვალდება. ჩვენს რეგიონშიც თუ თქვენ გადახედავთ, იგივე თუნდაც ჩვენი ერთ-ერთი მეზობელი რუსეთი რუბლი 16-17%-ით გაუფასურდა, რაზეც ასევე მოქმედებს მათ შორის სანავთობო ბაზრებზე არსებული ვითარება, იმიტომ რომ ეს არის ნავთობის ექსპორტიორი ქვეყანა. თურქული ლირა იწყებს გაუფასურებას 3%-ით მოხდა გაუფასურება. შესაბამისად, ჩვენ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ამ ეტაპზე ეს არის პირველ რიგში ნეგატიური მოლოდინების გარკვეულწილად სპეკულატიური მოკლევადიანი ზეგავლენა. რა თქმა უნდა, ნეგატიურ მოლოდინებს აქვს თავის საფუძველი, რადგან პანდემია არის სოფლიოში გამოცხადებული. ლარზე ბევრს ვერავინ ვერ იტყვის, იცით რომ ხა ფაქტია რომ ხა ფაქტობრივად ეგეთი შოკია სოფლიოში და ჩაოლებრივი ის არის, რა ქვია, რეაქცია. იცით რა ხდებოდა, რა ქვია. რუსეთში იცით რა ხდება ზოგადად სოფლიოში, ამიტომ დღეების მიხედვით ლარის კურსზე კომენტარი ეს არ იქნება სწორი, დასაკვირველია ცოტა უნდა დასტაბილურდეს სიტუაცია. კომუნიკაციების ეროვნული კომისიის გადაწყვეტილებით კავკასიის ონლაინი მეოთხედ დაჯარიმდა სანქციის მოცულობა ამჯერად 270,000 ლარია საქმე კომპანიის წილის კომისიის თანხმობის გარეშე გასხვისებას ეხება. კომუნიკაციების კომისიამ კავკასიის ონლაინის წილის პირვანდელ მდგომარეობაში დაბრუნების ვალდებულება 17 ოქტომბერს დააკისრა, თუმცა კომპანიას ეს ვალდებულება ამ დრომდე შესრულებული არ აქვს. იმ შემთხვევაში თუ ავტორიზებული პირი 1 მაისამდე ამ ვალდებულებას კვლავ არ შეასრულებს, დღის წესრიგში შესაძლოა კომპანიის ავტორიზაციის შეჩერების საკითხი დადგეს. ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტმა თანამშრომლობის მემორანდუმი ვებისთან გააფორმა. ხელშეკრულების ფარგლებში გადამზადების პროგრამის მიმდინარეობისას შერჩეული ბენეფიციარები ყოველთვიურ სტიპენდიას გადამზადების პროგრამის დასრულების შემდეგ კი იმუშავებენ დისტანციურ შესასრულებელ სამუშაო პოზიციებზე საქართველოსთან, ისრაელთან და სხვა ქვეყნებში. ვებისის საქართველოს წარმომადგენლობაში დეველოპერთა 80 კაციანი გუნდი ელექტრონული გადასახადის სისტემის, ელექტრონული კომერციის, უძრავი ქონების მართვის სისტემების, ონლაინ სწავლების პლატფორმების და სხვა გადაწყვეტილებების მიმართულებით მუშაობს. შედგა შეთანხმება ჩვენსა და ვების შორის, რომელიც არის გადამზადების საერთაშორისო ცენტრი და საქართველოში ახლად შემოსული ორგანიზაცია არის. ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა აქვს, რომელიც გულისხმობს IT-ის მიმართულებით სხვადასხვა სფეროში სტუდენტების, მოწინავე სტუდენტების შერჩევას და გადამზადებას. გადამზადების პროცესში ცენტრი გადაუხდის სტიპენდიას სტუდენტებს და შემდეგ უკვე უკლებლივ ყველა გადამზადებულ კანდიდატს შესთავაზებს დისტანციურად შესასრულებლად
დაუმტკიცებელ სამუშაოებს, უმეტესად ისრაელში დაფუძნებულ კომპანიებში, მაგრამ არა მხოლოდ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობა ქართველი სტუდენტებისთვის და იმედი მაქვს, რომ ყველა შერჩეული კანდიდატი უმოკლეს დროში მიიღებს იმ ცოდნას და კვალიფიკაციას, რომელიც დაეხმარება საერთაშორისო ბაზარზე მუშაობისთვის. So actually Webiz is very excited to Webiz ძალიან ამაყია ამ თანამშრომლობით, რომელიც BTU-სთან და JITA-სთან გავაფორმეთ. დარწმუნებული ვარ, საქართველოს ისრაელის კომპანიებისთვის ერთგვარი ჰაბი გახდება. ჩვენ Webiz-ის აკადემიის პროგრამას უკვე ვამზადებთ კურსდამთავრებული სტუდენტებისთვის. ეს შეთანხმება ახალ შესაძლებლობას უხსნის ადამიანებს, მიიღონ ისრაელის გამოცდილება. ჩვენ ერთად მივცემთ სტუდენტებს ახალი ტექნოლოგიების ათვისების საშუალებას. ყველა წინასწარ უნდა ვიყოთ მომზადებული, რომ შესაძლოა მთავრობამ დიდი თავყრილობებით აკრძალოს. ყველაფერი დამოკიდებული იქნება სიტუაციაზე. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე პატა იმნაძე მთავრობის ადმინისტრაციაში გუშინ მედიასთან განაცხადა, როდესაც ახალი კორონავირუსის გავრცელების პრევენციულ ღონისძიებებზე საუბრობდა. შესაბამისად, ამ დროისთვის არა მარტო საქართველოში, მსოფლიოს მასშტაბით უკვე არაერთ გაუქმებულ ღონისძიებაზე და კონფერენციაზე საუბრობთ და ვითვლით თვითონ მათგანზე ინფორმაციას. მარიამ ადამიანმა და ლევან თაღიაშვილმა კი გააერთიანეს ყველა ეს ინფორმაცია და ნახავთ დეტალებზე პირდაპირ ეთერში საუბრობენ. მარიამ, ლევან, მოგესალმებით და გისმენთ. დილა მშვიდობის. ანე, დავიწყოთ საუბარი იმით, რომ კორონავირუსის გავრცელების გამო ნორვეგიამ ნატოსთან ერთობლივი სამხედრო წვრთნა cold response გააუქმა. ამის შესახებ ჟურნალისტებს ნორვეგიის შეიარაღებული ძალების მთავარი ოპერატიული ცენტრის ხელმძღვანელმა განუცხადა, კორონავირუსის გავრცელება კონტროლს აღარ ექვემდებარება და ჩვენ უპირატესობას ვანიჭებთ არმიის ბრძოლის უნარიანობის შენარჩუნებას, რათა გქონდეს შესაძლებლობა რთულ პერიოდში საზოგადოებას მხარდაჭერა აღმოუჩინოთ, განაცხადა ხელმძღვანელმა. გასულ კვირას კი ნორვეგიაში სამხედრო ბაზა საერთოდ დაიხურა, რადგან ერთ-ერთ ჯარისკაცს კორონავირუსი დაუდასტურდა. ეს ნორვეგიის შეიარაღებულ ძალებში ვირუსის ერთადერთი შემთხვევაა ამ ეტაპისთვის, თუმცა კარანტინში 240 სამხედრო იმყოფება. კორონავირუსთან დაკავშირებული კონფერენცია სახელწოდებით ბიზნესის კეთება კორონავირუსის ფონზე, რომელიც ნიუ-იორკში უნდა გამართულიყო, კორონავირუსის გამო გაუქმდა. ინფორმაციას Bloomberg-ი ავრცელებს. კონფერენცია, რომელსაც საგარეო ურთიერთობათა საბჭო მართავდა, პარასკევს იყო ჩანიშნული. ამასთან ცნობილი ხდება, რომ გადაიდო ან გაუქმდა ყველა ის ღონისძიება, რომელიც საგარეო ურთიერთობათა საბჭოს 11 მარტიდან 3 აპრილის პერიოდში უნდა ჩაეტარებინა. შეგახსენებთ, რომ ვოლდომეტრის მონაცემებით ამერიკის შეერთებულ შტატებში ვირუსის 1010 შემთხვევა არის დაფიქსირებული, ხოლო დაღუპულთა რაოდენობა 30-ს აჭარბებს. გარდა ამისა, საერთაშორისო სავალუტო ფონდმა და მსოფლიო ბანკმა ვაშინგტონში 2020 წლის გაზაფხულზე დაგეგმილი ყოველწლიური შეხვედრა გააუქმა. ამ ნაბიჯით ორგანიზაციები კორონავირუსის პრევენციას გეგმავენ. მომხდართან დაკავშირებით განცხადება გააკეთა ფინანსთა მინისტრმა ივანე მაჭავარიანმა, რომლის თქმითაც IMF-ის სესია ონლაინ შეხვედრით ჩაანაცვლეს. ამასთანავე IMF-ის გადაწყვეტილებით ორგანიზაცია 50 მილიარდ დოლარს გამოყოფს კორონავირუსის მძიმე ეკონომიკური ეფექტის შესარბილებლად. ამავდროულად ფონდი აცხადებს, რომ კორონავირუსის გავრცელებამ გააქარწყლა მიმდინარე წელს ძლიერი ეკონომიკური ზრდის მოლოდინები და 2020 წელი გლობალური ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით ყველაზე ნელი პერიოდი იქნება 2008 წლის ფინანსური კრიზისის შემდეგ. IMF-ის დირექტორის განცხადებით რთულია პროგნოზის გაკეთება იმასთან დაკავშირებით, თუ რა მასშტაბის ეფექტი ექნება კორონავირუსს, მაგრამ ის ცხადია, რომ 2020 წელი ბევრად ნაკლებად სახარბიელო შედეგებით დასრულდება გასულ წლებთან შედარებით. სპორტული ღონისძიებები ამ დროს განსაკუთრებით სახიფათოა, რადგან ათეულობით 1000 ადამიანს ერთად უყრის თავს, ყველას დიდი გულიწყვეტა სწორედ ამან გამოიწვია ადამიანებში. მაგალითად, გუშინ გაუქმდა NBA სეზონი 30 დღით, მას შემდეგ შეჩერდა, რაც იუტა ჯაზის ერთ-ერთ კალათბურთელს კორონავირუსი აღმოაჩნდა. ამის შესახებ ინფორმაცია The Guardian-მა გაავრცელა. ნაციონალური საკალათბურთო ასოციაცია სეზონს 30 დღით აჩერებს, უახლოეს დღეებში შემდგომ გადაწყვეტილებას გამოაქვეყნებთ, რათა ეფექტურად გაუმკლავდეთ გლობალურ პანდემიას. წერს ლიგის ხელმძღვანელი, როგორც ESPN-ის ანალიტიკოსი ადრიან ვორიანოვსკი აცხადებს, კორონავირუსით ინფიცირებული კლუბი ჯაზის კალათბურთელი რუდი გობერტია. ასევე Guardian-ი უწყება, რომ იაპონია ნელ-ნელა უკვე ემზადება ოლიმპიური თამაშების გადადების ან საერთოდ გაუქმებისთვის. მართალია, საერთაშორისო ოლიმპიურ კომიტეტს გადაწყვეტილება ოფიციალურად არ მიუღია, თუმცა იაპონიის მთავრობა უკვე ქმედით ნაბიჯებს გავს და პრევენციული ქმედებებისთვის ემზადება. ასევე უნდა ვახსენოთ, ფორმულა 1 ავსტრალიის გრან-პრი გადაიდო, სულ რამდენიმე საათის წინ გამოქვეყნდა ეს გადაწყვეტილება. ლევან, ისევ საფეხბურთო მატჩებზე გავაგრძელებ საუბარს, რომლის თანახმადაც საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის გადაწყვეტილებით შიდა ჩემპიონატის მატჩები 1 აპრილამდე აღარ გაიმართება. საუბარია როგორც უმაღლეს, ისე ქვედა ლიგებზე და საქართველოს ასაკობრივ პირველობებზე. ფეხბურთის ფედერაცია
ამ ოფიციალურ ვებგვერდსა და Facebook გვერდზე გავრცელა განცხადება. ფეხბურთის ფედერაციის შეწყვეტა არ ეხება მარტში გასამართ სანაკრებო მატჩს. 26 მარტს კი საქართველოს ნაკრებმა დინამო არენაზე UEFA-ს ერთა ლიგის ნახევარფინალში ბელარუსის ნაკრებთან უნდა ითამაშოს, რომელიც უახლესი მონაცემებით მაყურებლის გარეშე გაიმართება. გამარჯვების შემთხვევაში კი ერთა ლიგის ფინალს ისევ თბილისი უმასპინძლებს. გარდა ამისა, უცებად უნდა ვახსენოთ, რომ მიმდინარეობს ჩემპიონთა ლიგის გადადების განხილვაც, თუმცა ამაზე ჯერჯერობით ოფიციალური გადაწყვეტილება არ გვაქვს. უნდა ვახსენოთ თბილისის გრან-პრი, ასევე ოლიმპიურ სასახლეში 27-29 მარტს უნდა ჩატარებულიყო, თუმცა კორონავირუსის მასშტაბური გავრცელების გამო ძიუდოს საერთაშორისო ფედერაციამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ თბილისში დაგეგმილი ტურნირი გაეუქმებინა სხვებთან ერთად. თბილისთან ერთად გაუქმდა ეკატერინბურგის გრან-სლემი და ანტალიის გრან-პრი. ამავდროულად 30 აპრილამდე ძიუდოს საერთაშორისო ფედერაციამ ყველა სხვა სახის ღონისძიებაც გააუქმა. კორონავირუსის გამო არ ჩატარდა რაბათის გრან-პრი, სადაც ქართული ძიუდოისტები აეროპორტიდან მოაბრუნეს. პირდაპირ თბილისში დაგეგმილ ტურნირზე 87 ქვეყანა იყო დარეგისტრებული, მოკლედ სპორტული ღონისძიებები მთავარი დარტყმა აღმოჩნდა კორონავირუსის. სპორტის ევროპაში კორონავირუსის საფრთხის გამო ლონდონის, ლაიფციგისა და პარიზის წიგნის საერთაშორისო ბაზრობები გაუქმდა. შეგახსენებთ, რომ აღნიშნულ ბაზრობებზე საქართველოს და ქართული ლიტერატურა ეროვნული სტენდებითა და სლოგანით Follow the journey of Georgian characters უნდა წარმდგარიყო. გარდა ამისა, მოდის სახლმა შანელმა მაისში ჩინეთში დაგეგმილი შოუ კორონავირუსის საფრთხის გამო გააუქმა. ინფორმაციას სააგენტო როიტერი ავრცელებს. კოლექციის ჩვენება პეკინში იგეგმებოდა. საუბარია იმ კოლექციაზე, რომლის ჩვენებაც 4 დეკემბერს პარიზში გაიმართა. ასეთი იყო მოკლე ჩამონათვალი იმ ღონისძიებების, რომლებიც ამ დროისთვის გაუქმდა, თუმცა ეს ჩამონათვალი დარწმუნებული არ კიდევ გაიზრდება. მადლობა მარიამს და ლევანს. ეს ამ დროის განახლებული ინფორმაცია არის. კორონავირუსი აზარალებს ყველა სექტორს. მასშტაბები და მიზეზები შესაძლოა განზღვაებული იყოს. ზოგ შემთხვევაში პირდაპირ კავშირი ადვილად ამოეკითხება, ზოგ შემთხვევაში ასე სრულად ცხადად არ ჩანს ის ჯაჭვური რეაქცია, რაც ეკონომიკის ერთიანობიდან გამომდინარე გავლენება დაისახება. მთავრობა გეგმაზე და გამოსავალზე მუშაობს. ფინანსთა მინისტრმა ბიუჯეტის დაკორექტირება და ხარჯვითი ნაწილის ზრდა მიმდინარე წლის მთავარ ფინანსურ დოკუმენტში გუშინ ფაქტობრივად ცალსახად დაადასტურა, თუმცა ერთიანი გეგმა, რომელიც პრემიერის დავალებით ეკონომიკურმა გუნდმა უნდა წარადგინოს, ჯერ საჯაროდ არ არის წარმოდგენილი. ვიდრე ეს გეგმა გვეცოდინება COVID-19-ის გავლენებზე ეკონომიკაში. TBC აქვეყნებს ახლებს მუდმივად ინფორმაციებს, რომელსაც საქმიანი დილის ფორმატში განვიხილავთ, ვიდრე ოფიციალურად იქნება ის ვებგვერდზე შემოთავაზებული. ოთარ ნადარაია, TBC-ის მთავარი ეკონომისტი და მერე ჩაჩენიძე, TBC კაპიტალის მმართველი დირექტორი შემოგვიერთდნენ საქმიანი დილის სტუდიაში. დილა მშვიდობისა. მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში არა, იმიტომ არასდროს არ მოვისაკლისებთ, თქვენგან ყოველთვის ოპერატიულად გვიბრუნდება და ანალიტიკას ვეცნობით. მადლობა მობრძანებისთვის, იმიტომ რომ ძალიან ცვალებადია სიტუაცია და წინასწარი პროგნოზები მაინც საჭიროდ ჩავთვალეთ, რომ TBC კაპიტალისგან გასულიყო დღეს და ვიცი ეს რთულია თქვენ სიტუაციაში, აი ამ ცვალებადი და რთულად განჭვრეტადი ვითარების გამო არავინ არ იცის როდის ჩაცხრება პანიკა, არავინ არ იცის რეალურად პანდემიის დასრულება, როდის გამოცხადდება ამ ყველაფრის ფონზე, მაგრამ არსებობს თუ არა სცენარები, მე თქვენგან დავიწყებ და რა სცენარებზე მუშაობს TBC კაპიტალი და შემდგომ უკვე ოთართან ერთად და თქვენთან ერთად გადავალ უკვე იმ შესაძლო პროგნოზებზე, რისი გაკეთებია ძალგვიც აი ამ სიტუაციისთვის. გლომშვიდობის კიდევ დილა მშვიდობის გიორგი, დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორც აღნიშნე, ძალიან რთულია რაიმე ისეთი პროგნოზი გავაკეთოთ და მხოლოდ სცენარებით შეგვიძლია რომ ვისაუბროთ. დღესდღეობით და სანამ მოვიდოდით, მანამდეც, ანუ ყოველ საათში ხდება ინფორმაციის განახლება და მოლოდინების და სცენარების ცვლილება. დღესდღეობით რასაც ჩვენ უყურებთ, ალბათ ყველაზე სწორი იქნება სცენარებით ვისაუბროთ, თუ რომელი სცენარში რა მოლოდინები გვაქვს. ალბათ ყველაზე ოპტიმისტური სცენარი, რომელსაც იმედი უნდა ვიქონიოთ, არის რომ რაც მოახერხა ჩინეთმა, რომ თვენახევრის განმავლობაში შეძლო პანდემიის გავრცელების შედარებით შეჩერება და დღესდღეობით დღევანდელი რეპორტებს თუ შევხედავთ, იქ წარმოების 80%, რომელიც შეჩერებული იყო აღდგენილია, იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ ევროპა და დანარჩენი მსოფლიოც ანალოგიურ პერიოდში შეძლებს ამ პანდემიის შეჩერებას და შესაბამისად კორონავირუსის გავლენა ეკონომიკაზე იქნება შემდეგი 3 თვის განმავლობაში და ზაფხულიდან, უკვე ზაფხულის მეორე ნახევრიდან დავინახავთ, რომ სიტუაციის ნორმალიზება დაიწყება და ის შოკური ეფექტები, რომელიც ეკონომიკის სხვადასხვა ინდუსტრიებს აქვთ, შეძლებენ რომ ნახონ
და უკვე დადებითი ტენდენცია. ეს არის საბაზისო სცენარი, რომელსაც ვუყურებთ, ანუ ზაფხულამდე არ ველოდებით, რომ რაიმე პოზიტიური ცვლილებები იქნება. შეგვიძლია თუ არა საქართველოს მაგალითზე მე ცოტა აქეთ შემოგიყვანოთ ახლა ამ გლობალური სიტუაციიდან გამომდინარე გამოვყოთ ყველაზე მოწყვლადი ინდუსტრიები და ჯგუფები, რომელიც ამ სცენარში თქვენთვის გამოირჩევიან ყველაზე მაღალი თქვენ არის ჩვენ რა დღეში ვართ ისე გვიწევს თითეული ტერმინის და თემის გაფილტრა რაც არასდროს არ გავაკეთებია შედარებით ადრე არსებობს თუ არა ისეთი მოწყვლადი შედარებით პრობლემური ინდუსტრიები რომელიც შეგვიძლია ვთქვათ რომ უფრო მაღალ რისკ ზონებში არიან და ნაკლებად დაზარალდებიან ეს გამოიკვეთა თუ არა წინასწარ ასე ვთქვათ შეხედულება. რა თქმა უნდა, ანუ ერთადერთი პროგნოზი ალბათ და ჩვენი მხრიდან რა შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვენი მკითხველისთვის და ჩვენი პარტნიორებისთვის არის ზუსტად ეს მოწყვლადობის ზომა განსაზღვროთ და ეს ინფორმაცია მივაწოდოთ სხვადასხვა სექტორების წარმომადგენელს. რა თქმა უნდა, ყველაზე მოწყვლადი სექტორი არის ტურიზმი და ტურიზმი დასვენება და ავიაციასთან დაკავშირებული სექტორები. როგორც იცით, TBC კაპიტალს არაერთხელ გაუკეთებია კვლევა და განახლება ამაზე მიმართებაში და საქართველოში ეს სექტორი საკმაოდ მნიშვნელოვანია. ტურიზმის შემოდინებები საქართველოს ეკონომიკის დაახლოებით 20% იყო. დღეს ვსაუბრობთ იმაზე, რომ შემდეგი 3 თვის განმავლობაში ველოდებით დაახლოებით 75%-იან შემცირებას. თუმცა იმ სცენარებით, იმ საბაზისო სცენარის მიხედვით, რომელზეც ვისაუბრე, ველოდებით, რომ ივნისიდან ნელ-ნელა ნორმალიზებას და აღდგენას დაიწყებს და საბოლოო ჯამში მეოთხე კვარტალში გამოცოცხლდება. თუმცა წლიურ ჭრილში თუ შევხედავთ ტურიზმის სექტორზე მოლოდინი გვაქვს რომ შემცირება იქნება დაახლოებით 20%-ის ფარგლებში, რაც რა თქმა უნდა არა მარტო ტურიზმზე, არამედ თანმდევ და დაკავშირებულ სექტორებზე ძალიან ნეგატიური ეფექტი ექნებათ. ტურიზმის გვარდა ასევე მაღალი მოწყვლადობას ველოდებით ალკოჰოლის სექტორზე, იმიტომ რომ ყველანი ვხედავთ რა ხდება ნავთობის ფასზე და მათი დამოკიდებულება ჩვენი სავაჭრო პარტნიორების მიერ. ამიტომ ალკოჰოლი და ტურიზმი, ალკოჰოლი და ღვინის სექტორი ტურიზმის შემდეგ კატეგორიზირებული გვაქვს როგორც შემდგომ ყველაზე ასე ვთქვათ რისკ ჯგუფი. ასევე ველოდებით ცვლილებებს და ნეგატიურ ზეგავლენას უძრავ ქონებაზე, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ ქვეყანაში ვერ მოხდება ლარის კურსის შენარჩუნება და ლარის გაუფასურების შემთხვევაში დიდი ნეგატიური ეფექტის მოლოდინი გვაქვს უძრავ ქონებაზე და ასევე კომერციულ უძრავ ქონებაზე. ენერგეტიკაზე ვფიქრობთ, რომ ნეგატიური ეფექტი ექნება ასევე, თუმცა ეს საქართველოსთვის უფრო გამოიხატება იმპორტის შემცირებაში. და თუ ვისაუბრებთ ასევე ინფრასტრუქტურის სექტორებზე, ასევე მოლოდინი გვაქვს, რომ მთავრობის მხრიდან რაღაც სტიმულის თვალსაზრისით გააქტიურებული იქნება ხარჯვა, თუმცა აქაც უნდა აღვნიშნოთ, რომ რისკებია უშუალოდ აღსრულებაზე. ანუ ერთია სურვილი იმის, რომ ეს თანხები დაიხარჯოს, მაგრამ მეორეა კონტრაქტორების მხრიდან რამდენად შესაძლებელი იქნება, რომ აღსრულება მოხდეს. ეს არის ესე ვთქვათ, მოკლე შეჯამება. მე მინდა გავიხსენო ჩემი და ოთარის წარსულიდან, სხვათა შორის TBC კაპიტალს ეხება ეს ამბავი. წარსული რა უახლოესი თემა იყო ესა, ავიაემბარგოს თემა, გულისხმობ შარშანდელი ვითარება, რომელიც შეიქმნა ივნისის მოვლენებიდან გამომდინარე, როცა TBC კაპიტალი ფაქტიურად ინფორმაციის მიწოდების თვისებრივად განახლებულ რეჟიმში იყო გადასული საზოგადოებისთვის. წელს ხო არ გეგმავთ არსებული ვითარებიდან გამომდინარე ანალოგიურ რეჟიმს როთარ დაუბრუნდეთ, რომ მაკროეკონომიკურ ვითარებასთან ერთად ის, რაზეც მერი საუბრობდა, მუდმივად მივაწოდოთ ბაზარს განახლებული ინფორმაციები. დიახ, აუცილებლად დღეს ახლა ისეთი რეალობა არის, რომ აუცილებლად საჭიროა განახლებული ინფორმაცია. დღეს რაზეც ვისაუბრებთ მე და თქვენ, შეიძლება ხვალ და ან ეთერის დასრულებისთვის სხვა ვითარება იყოს. დიახ, აუცილებელია განახლებული ინფორმაცია, რომ ბიზნესებმა მიიღონ რაც დამოუკიდებელია სწორი გადაწყვეტილებები და როგორც აღნიშნეთ თქვენ, როგორც იყო რუსეთის ემბარგოს დროს, დღესაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ პერიოდულად გამოვცეთ გარკვეული განახლებები
იმ გაგებით რომ კონდეს განახლებული ინფორმაცია. საბაზო სცენარიდან თუ სხვა სცენარებიდან გამომდინარე, რა შეგიძლიათ მაკროეკონომიკურ პროგნოზირებიდან გამომდინარე, მე მაგნის რაღაც დაახლოებით მიმართება გაგვიკეთა ვადებში, მაგრამ თქვენ რა დიახ, ნუ რა თქმა უნდა, მეორე კვარტალი ყველაზე რთული იქნება, გასაგებია ამასთან არ უნდა ჩავთვალოთ ჩემი აზრითაც რომ დანარჩენი წელი და 2021-22 უბრალოდ იქნება ისეთი რთული როგორც მეორე კვარტალი, იმიტომ რომ როგორც მე მაღნიშნა საბაზო სცენარში ვფიქრობთ რომ გაუმჯობესება იქნება. მთელი წელი რთულია პროგნოზის გაკეთება, მაგრამ მთელი წელი ვფიქრობთ რომ დაახლოებით 2%-ის და არის ის მაჩვენებელი ეკონომიკის და რაც დღევანდელი გადმოსახედიდან ჩანს, თუმცა წლის ბოლოს, აი მეოთხე კვარტალში ვფიქრობთ რომ და უკვე გაცილებით მაღალი იქნება, ასევე მნიშვნელოვანია რომ დაბალი საბაზო ეფექტის შემდეგ იგივე 2021-ში ვფიქრობთ რომ დაახლოებით 6.5-იც კი შეიძლება იყოს და რა თქმა უნდა იმ სცენარით რომ უკვე სიტუაცია იქნება ბოლომდე ნორმალიზებული. რა ძირითადი მიახლოებული პარამეტრების თქმა შეგვიძლია ოთარ დღეს იმ კლებიდან გამომდინარე, რომელსაც ყველა ველით არსებული რეალობიდან გამომდინარე და რა შეიძლება გააკეთოს მთავრობამ იმ მასტიმულირებულ გეგმებს შორის, ანუ თქვენთან მაინტერესებს კითხვა როგორც პროფესიონალ ეკონომისტთან, არსებობს თუ არა რესურსი დარჩენილი, მაგალითად ფულად საკრედიტო მიმართულებით თუ აქ ამოწურული გვაქვს მეტნაკლებად სრულად და მხოლოდ ფისკალური ზომები არის როგორც მასტიმულირებლად, ვთქვათ, გარანტირებულად მისახედი. კი ბატონო, დაახლოებით ასე ვთქვათ, თანხობრივად რო ვთქვათ, დაახლოებით როგორც დავითვალეთ, ანუ წმინდა ეფექტი შეიძლება იყოს დაახლოებით 450 მილიონი დოლარის ფარგლებში, ანუ შარშალდებთან შედარებით. აქ შედის ნეგატიური ეფექტი ასევე ნავთობის ფასებიდან, იმიტომ რომ ნავთობის ფასების ვარდნა ჩვენ გვაწყობდა მანამ სანამ იმ ბუფერებს ჩამოსდებოდა, რომელიც მაგალითად იგივე რუსეთის ბიუჯეტში იყო, რა თქმა უნდა გათვალისწინებულია იმპორტის შემცირება, ნაკლები ტურიზმის გამო, ასევე ჩვენი მოქალაქეების ვიზიტების შემცირება საზღვარგარეთ და ასე შემდეგ. რაც შეეხება რესურსს, როგორც მოგეხსენებათ, საერთაშორისო დონეზე გამოყოფილია თანხები განსაკუთრებით იმ ქვეყნებისთვის, რომლებიც უფრო მოწყვლადი არიან ტურიზმის მიმართ. ამიტომ ვფიქრობთ, რომ საგარეო დაფინანსებით, რადგან არის უკვე საუბარი, ანუ ვფიქრობთ, რომ ფისკალური დეფიციტი რაციონალურია, რომ უფრო მაღალი იყოს და ეს დაეხმარება თავისთავად შოკის შერბილებას. მონეტარული მიმართულებით ახლო მომავალში საპროცენტო განაკვეთების შემცირებას, რა თქმა უნდა, გამოურიცხავთ ჩვენი შეფასებით. გაიზრდება თუ არა განაკვეთები, მე ვფიქრობ, რომ ეს კურსი არის დამოკიდებული რეალურად, ნუ დაახლოებით სადაც არის დღეს კურსი სხვა ქვეყნების, ჩვენი სავაჭრო პარტნიორ ქვეყნების ვალუტების გათვალისწინებით, ანუ ამ ფარგლებში შეიძლება არც იყოს გამკაცრება, თუმცა თუ გვექნა ჩვენ მნიშვნელოვანი მერყეობა და ასე ვთქვათ კურსი კიდევ გაუფასურდა, ამ შემთხვევაში ჩვენ ვფიქრობთ, რომ რეაგირება იქნება, ანუ გამკაცრება იქნება, რაც იმიტომ რომ დღევანდელი დონიდან თქვა კიდევ მნიშვნელოვანი გაუფასურება, უკვე ვფიქრობთ, რომ დაკავშირებული არის ინფლაციის რისკებთან. ნუ წლის შიდა ასე ვთქვათ ციკლი დაახლოებით იგივეა, შეიძლება ითქვას ყველა სექტორისთვის, აი რაც აღინიშნა, რომ ამ მეორე კვარტალში დაახლოებით -70-იც შეიძლება კონდეს, ანუ ძალიან დიდი ვარდნა და ნელ-ნელა უკვე ეს სტაბილურდება. შეიძლება ითქვას, რომ ეს დაახლოებით ერთნაირი იქნება ყველა სექტორისთვის, ასევე მაკროეკონომიკური მაჩვენებლებისთვის. იგივე მაგალითად საპროცენტო განაკვეთი თუ მოხდა აწევა, ჩვენ მაინც ვფიქრობთ, რომ როდესაც ვითარება დასტაბილურდება, მერე მოხდება ამ მაჩვენებლების ნორმალიზება. მე კითხვა ბევრი მაქვს, მაგრამ ვიცი რომ რთულია ამ ყველაფერზე პასუხების მიღება. მგონია რომ რაღაცა უფრო ინტერაქციულ რეჟიმში უნდა გადავიდეთ, ანუ უფრო ხშირ შეხვედრებზე და უფრო ხშირ განახლებაზე ამ ვითარებისა, იმიტომ რომ დღეს დადასტურებულად რაიმეს თქმა ამაზე მეტის არ შეიძლება და ალბათ ეს ტიპის სცენარებით უნდა ვიაროთ პროგნოზებისას. ბოლო კითხვა ჩემი ეხება თლიან მშპ-ს. ოთარ წლის განმავლობაში შეიძლება თუ არა განჭვრეტადი იყოს, რომ ეს იქნება 9%-ზე მეტი ნაკლები, დღეს შეიძლება უკვე რაიმეს თქმა კორექციისა ამ მიმართულებით. აი 2%-იანის და არის ჩვენი პროგნოზი. ისევ და ისევ მარტო რა თქმა უნდა ტურიზმის სექტორი არ არის, არის სხვა სექტორებიც. იგივე გზავნილების თემა ამ მიმართულებით რა თქმა უნდა
საუკეთესო სურათი არ იქნება, თუმცა მე არ ვთვლი, რომ ძალიან კონსერვატიული უნდა ვიყოთ იმ გაგებით, რომ რა თქმა უნდა იტალიაში არის პრობლემები, მაგრამ საშუალოდ იმ ქვეყნებში, საიდანაც შემოდის გზავნილები, ანუ ისეთი დამოკიდებულება ვთქვათ ტურიზმზე არ არის, როგორც არის ჩვენთან, თუმცა ისევ და ისევ ეს ყველაფერი არ იქნება თანაბრად განაწილებული წლის მიხედვით. ანუ მომდევნო 3 თვე იქნება რთული და ისევ და ისევ ბოდიში გამეორებისთვის არ უნდა ჩავთვალოთ, რომ საბაზო სცენარით დანარჩენი წელი და შემდგომი პერიოდიც ასეთივე იქნება. კარგი. მე მხოლოდ დროებით ვემშვიდობები ოთარ ნადარაიას, TV's მთავარ ეკონომისტს და მერი ჩაჩაინიძეს, TV's კაპიტალის მმართველ დირექტორს და იმედი მაქვს, რომ ხშირად შევხვდებით, რომ განვაახლოთ ინფორმაცია, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და განუყოფელი ნაწილია იმ რთული ვითარებისა, რაც გვაქვს არსებულ ვითარებში. მადლობა. დაუდებით თქვენგან ინფორმაციის განახლებას. დისტანციური მუშაობა და მომსახურების დისტანციურად მიღება კი ეს არის საკითხი, რომელიც ბოლო პერიოდში ქვეყანაში და მსოფლიოში მიმდინარე პროცესების გათვალისწინებით ყველაზე აქტიურად განიხილება. მთავრობის რეკომენდაციის საფუძველზე სახელმწიფო სტრუქტურები მაქსიმალურად ონლაინ მუშაობის რეჟიმზე ერთვებიან და ანალოგიური რეკომენდაცია მოქმედებს კერძო სექტორისთვისაც. კომპანიების ნაწილმა ჯერ კიდევ ხელისუფლების რეკომენდაციის გაცემამდე დაიწყო ამმიმართულებით მუშაობა და თანამშრომელთა თუ მომსახურების ოფისებში კლიენტთა უსაფრთხოებისათვის სერვისების ონლაინ სივრცეში გადატანა. როგორია ბიზნესის პასუხი კორონავირუსის გავრცელების შესაკავებლად, იქ სადაც დისტანციური მუშაობა პროცესის სრული ციკლისათვის შესაძლებელია და რა ხერხს მიმართავენ კომპანიები, სადაც ადგილზე მომსახურების გარდაუვალი საჭიროება დგას. თამარ ქრიბაძე, ევროპაბეთის HR დირექტორი, დისტანციურად იქნება საქმიანი დილის ეთერში, სტუდიაში კი მირანდა მანჯგალაძე, სპარის მმართველ დირექტორს ველოდებით. მარტივი 25-ის პაკეტი 25 ლარად მაგთის აბონენტებისათვის 6 აპრილიდან ხელმისაწვდომი აღარ იქნება და მის ნაცვლად 30 ლარიანი პაკეტის შეძენა გახდება შესაძლებელი, სადაც სულიმიტო ზარებთან და მოკლე ტექსტურ შეტყობინებასთან ერთად პაკეტს 1 გიგაბაიტის ნაცვლად 3 გიგაბაიტი ინტერნეტი მოჰყვება. მაგთიკომის გადაწყვეტილება განიხილეს კომუნიკაციების კომისიაში ხმაურიანადაც, რაზეც ვერ შეთანხმდნენ მაგთიკომი და მარეგულირებელი. განცხადება ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით კომუნიკაციების ომბუდსმენმაც გაავრცელა. განცხადებაზე და კიდევ არაერთ თემაზე გვექნება შესაძლებლობა, რომ გვანცაც ხეიძესთან ვისაუბროთ, რომელიც სტუდიაში მოგვერდა, გვანცა მოგესალმებით და მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ვიდრე მაგთის თემაზე გადავალთ, რომელიც ძალიან საინტერესო არის მაყურებლისათვის და ჩვენ ვებგვერდის დახმარებით და საქმის კურსის ეთერებითაც მას გამოვეხმაურეთ. 15 მარტი გვიახლოვდება, რომელიც მომხმარებელთა უფლებების დღე არის და მინდა რომ ერთგვარი რეზიუმირება გავაკეთოთ ამ ნაწილში გაწეული სამუშაოს და იმ პროცესებისა, რომელიც ამ მიმართულებით ჩვენს დაქვემდებარებაში არსებულ უწყებას აქვს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მომხმარებელთა ინტერესების დაცვის მიზნისთვის, როგორც მოგეხსენებათ, ეროვნულ მარეგულირებელ ორგანოსთან, საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულ კომისიასთან, კომისიის აპარატისგან დამოუკიდებლად შექმნილია მომხმარებელთა ინტერესების საზოგადოებრივი დამცველი სამსახური, რომელიც წარმოადგენს დამატებით გარანტიას მომხმარებელთა უფლებების დასაცავად. რაც შეეხება მომხმარებელთა უფლებების დაცვის საერთაშორისო დღეს, მინდა გითხრათ, რომ ამასთან დაკავშირებით სამსახური ყოველწლიურად უერთდებოდა აღნიშნულ დღესთან დაკავშირებით გამართულ სხვადასხვა ღონისძიებებს. წელსაც, რა თქმა უნდა, ვგეგმავდით მასშტაბური ხასის ღონისძიების უზრუნველყოფას, როგორც გასვლით შეხვედრებს, ასევე საინფორმაციო ხასიათის კამპანიის ჩატარებას და მომხმარებელთან უშუალო კომუნიკაციის დამყარებას. ამ მხრივ, თუმცა, როგორც მოგეხსენებათ, ქვეყანაში შექმნილი ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის გამო მიზანშეწონილად ჩავთვალე ამ ეტაპზე აღნიშნული ღონისძიების გადადება. შესაბამისად, დიდი იმედი მაქვს ქვეყანაში, როდესაც დასტაბილურდება მდგომარეობა და აუცილებლად ჩვენი ქვეყანა ძალიან მოკლე დროში ვიმედოვნებ, რომ გაუმკლავდება ამ პრობლემას და ყველაფერი ჩვეულებრივ საუბრუნდება, აუცილებლად განვაახლებთ თუმცა იქამდე ინფორმაცია გავაახლოთ ამ ეთერიდან, იმიტომ რომ გვაქვს შესაძლებლობა რომ მოვიცვათ რაც შეიძლება მეტი ადამიანი და მივაწვათ ინფორმაცია, როგორი არის სტატისტიკა ამ დროის განმავლობაში, რაც ეს ოფისი არსებობს, რამდენად გახდა უფრო მეტად ინფორმირებული საზოგადოება, მომართვიანობა რამდენად გააქტიურდა და ასე შემდეგ და რეაგირების როგორი მაჩვენებლები გვაქვს. დიახ. რაც შეეხება ამ კითხვაზე გადავიდოდი, მინდა მოკლედ შევახო სამსახურის ფუნქციებს, ვინაიდან მომხმარებლებისთვის მარტივად გასაგები იყო ჩვენ სამსახურის დანიშნულების შესახებ. უპირველეს
უპირველესად ჩვენი სამსახურის ძირითადი მიზანი არის მომხმარებელთა უფლებების დაცვა. ამ მიზნის უზრუნველსაყოფად კომუნიკაციების ომბუდსმენის მომხმარებელთა ინტერესების საზოგადოებრივი დამცველი წარმოადგენს მომხმარებელს როგორც კომისიაში, ისევე მომსახურების გაბრძოლ კომპანიასთან დავაში, სასამართლოში, ასევე მონაწილეობას ღებულობს საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების ორგანოების მიერ იმ საკანონმდებლო აქტების პროექტების შემუშავებაში, რომელმაც შესაძლებელია ზეგავლენა მოახდინოს მომხმარებელთა ინტერესებზე და აფასებს სატარიფო თუ სხვა სახის სარეგულაციო ცვლილებათა გავლენის შედეგებს. რაც შეეხება უშუალოდ თქვენ კითხვას მომართვიანობასთან დაკავშირებით 2019 წლის მონაცემებით სამსახურში სულ შემოსული არის 714 განცხადება საჩივარი. მაგრამ აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ეს მაჩვენებელი არ ასახავს რეალურად დღეს მდგომარეობით სატელეკომუნიკაციო ბაზარზე არსებულ მდგომარეობას. ვინაიდან ისევ და ისევ მომხმარებელთა ინფორმირების დაბალი დონე არის დღეს მდგომარეობით მთავარი გამოწვევა ჩვენი სამსახურისთვის და შესაბამისად ამისთვის მრავალი ღონისძიება არის, ასე ვთქვათ, დაგეგმილი და განხორციელებული. რაც შეეხება თემატიკას, ანუ საჩივრების სხვა მიმართულებით შემოდის გამოვყავთ რამოდენიმე მანქანას, ეს არის მომსახურების ხარისხთან დაკავშირებული საჩივრები, მომსახურების შეწყვეტასთან დაკავშირებული საჩივრები და ასევე საფასურის დარიცხვის ისტორიასთან დაკავშირებული საჩივრები. აღნიშნულთან დაკავშირებით, ანუ რეაგირების მეთოდებს რაც შეეხება ჩვენი სამსახურის მხრიდან, ხო? მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი გუნდი მთლიანად არის ორიენტირებული, რომ მომხმარებელს და მომსახურების გამწევ კომპანიას შორის ურთიერთობა წარიმადოს მედიაციის პროცესის საშუალებით. და საბოლოოდ ეს არის საჯარიმო მიმართულება მაინც და მაინც. დიახ, და შედგეს საბოლოოდ მორიგების აქტი. მიმაჩნია, რომ ეს მორიგებით აღნიშნული პროცესის დასრულება არის დროში ბევრად უფრო შემჭიდროებული, მომხმარებლის ინტერესებზე ბევრად უფრო ორიენტირებული და მორიგებული. თუმცა აქვე აღვნიშნო, რომ ყოფილა ესეთი შემთხვევები, როდესაც მომსახურების მიმწოდებელი კომპანიები არ ითვალისწინებენ დამცველის რეკომენდაცია მითითებებს და ასეთ სიტუაციაში უკვე იძულებული ვართ, რომ მივმართოთ კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას კანონმდებლობით დადგენილი შემდგომი ღონისძიებების გატარების უზრუნველსაყოფად. ეს დარწმუნებული რომ არც მომხმარებლისთვის და არც კომპანიისათვის სასურველი არის, ამიტომ ყოველთვის მნიშვნელოვანია რომ რაღაც კონსენსუსი დგებოდეს და ამისთვის ამ სამსახურის მუშაობა განსაკუთრებით საინტერესო და მნიშვნელოვანია. მაგთის საკითხი ვახსენე, რომელიც დღეს არის ზუსტად იმ მოცემულობაში, როცა შეიძლება მომხმარებლისთვისაც სასურველი შედეგი დადგეს და კომპანიამაც თავისი გათვლები სწორად წარმართოს, მაგრამ ის სიახლე, რომელიც კომპანიის მხრიდან არის შემოთავაზებული, რომელზეც თქვენ განცხადება გაავრცელეთ, მე თავშივე აღვნიშნე, რომ 25 ლარიანი ეგრეთ წოდებული ულიმიტო პაკეტი აღარ იქნება ხელმისაწვდომი და განსხვავებულ სატარიფო რეგულირებაზე გადადის კომპანია. რატომ ჩათვალეთ, რომ ეს იქნებოდა გაძვირება, რა რეკომენდაციები არის გაცემული თქვენი მხრიდან და ველოდებით რა თქმა უნდა კომპანიის რეაგირებას? ანუ მას შემდეგ რაც მაქტიკონმა დაანონსა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მარტივი 25 პაკეტის ალტერნატიულად იქნებოდა ახალი პაკეტი მარტივი 30. სამსახურში ძალიან გაგვეზარდა მომხმარებელთა მომართვიანობის მაჩვენებელი. რა თქმა უნდა, ჩვენს დავინტერესით აღნიშნული საკითხის, რომლის შესწავლის შედეგად გამოიკვეცა შემდეგი ვითარება, რომ მომხმარებელთა გარკვეული ნაწილი არ არის ორიენტირებული მობილური ინტერნეტის გამოყენებაზე, არამედ ისინი ორიენტირებულნი არიან უფრო ულიმიტო წუთების და SMS-ების გამოყენებაზე. შესაბამისად, მაქტიკომის მიერ აღნიშნული გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში მომხმარებელთა ეს ნაწილი იძულებული იქნებოდა შეესყიდა ისეთი სახის მომსახურება, რომლის სურვილიც იმ ეტაპზე არ გააჩნდა. ყოველივე აღნიშნულიდან გამომდინარე, მიზანშეწონილად ჩავთვალე მიმართა კომპანიისთვის გამიცა რეკომენდაცია მიმართა თხოვნით და ვუთხარით, რომ შეექმნათ ალტერნატიული ისეთი პაკეტი, რომელიც უფრო მომხმარებლის ინტერესებზე იქნებოდა ორიენტირებული. რა თქმა უნდა, საკითხის სენსიტიურობიდან და მნიშვნელობიდან გამომდინარე, ასევე მიმართა საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას, ვთხოვე საკითხით დაინტერესება, შემდგომი ღონისძიებების უზრუნველყოფა კანონმდებლობით დადგენილ ფარგლებში და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ საბოლოოდ მომხმარებლის სასარგებლოდ გადაწყდება ეს ყველაფერი. მადგარ რეაგირებას და შესაბამის ინფორმაციას აუცილებლად გავახლებთ. მადლობა, წარმატებას ვისურვებთ. წინასწარ გილოცავთ 15 მარტს, რომელიც თქვენ ღონისძიებების კალენდარში მონიშნული იყო, თუმცა როგორც აღინიშნა, მას შემდეგ რაც კორონავირუსის გავლენის ეფექტის შემცირება მოხდება, ამ თემასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, გვექნება შესაძლებლობა კომუნიკაციებში, რომ გვანცასთან ცოტა უფრო აქტიურ ინტერაქტიულ რეჟიმზე გადავალთ. მადლობა მას მომხმარებელთა ინტერესების საზოგადოებრივი დამცველი გვანცა ჩხეიძე გსნურულობდა. მადლობა კიდევ ერთხელ. დისტანციური მუშაობა და მომსახურებების დისტანციური
დისტანციურად მიღება კი არის საკითხი, რომელიც ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტუალური გახდა როგორც მსოფლიოში, ასევე საქართველოში იმ პროცესების გათვალისწინებით, რაც კორონავირუსს უკავშირდება მსოფლიოს მასშტაბით არაერთმა კერძო და სახელმწიფო უწყებამ თანამშრომლების დისტანციური მუშაობისაკენ მოწოდება გააკეთა. საინტერესოა, როგორ იქცევიან კომპანიები ჩვენთან საქართველოში და რაც მთავარია, რამდენად აქვთ მათ დისტანციურად გადაწყობის რესურსი. კომპანიებში მიმდინარე პროცესები თათია ჩაფეჩაძემ მოიკითხა, ნახოთ სიუჟეტი და სულ მალე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს სწორედ იმ რესურსებთან დაკავშირებით, რომელიც კომპანიებს აქვთ გამოსაყენებელი. ქვეყანაში კორონავირუსის გავრცელების გამო სახელმწიფო და კერძო სექტორის ნაწილმა დისტანციურ მომსახურებაზე გადასვლა დაიწყო. ამ მხრივ პირველი კომპანია, რომელმაც მომსახურებასთან ერთად თანამშრომლების დისტანციური მუშაობის უზრუნველყოფა უკვე შეძლო, კომპანია ევროპაბეთია. ამ დროისთვის ევროპაბეთის 600 თანამშრომელიდან სახლში 60 ადამიანი მუშაობს. დანარჩენებისთვის კი ტექნიკური აღჭურვის პროცესი მიმდინარე კვირის ბოლომდე დასრულდება. როგორც კომპანიის HR დირექტორმა განმარტა, ინფიცირებულების მატების შემთხვევაში კომპანია მზად არის სამუშაო 100% დისტანციურ რეჟიმში წარმართოს. იქამდე კი იმ პირებისთვის, რომლებსაც სამსახურში მისვლა უხდებათ, უსაფრთხოების მაქსიმალური სტანდარტები მოქმედებს. ტექნოლოგიურად ჩვენთვის ამის განხორციელება არ არის რთული, იმიტომ რომ ვართ საერთაშორისო ჯგუფის წევრები და გვაქვს ყველა ტექნიკური საშუალება იმისათვის, რომ შევძლოთ თანამშრომლების დისტანციური, ასე ვთქვათ, დასაქმება და არ შეფერხდეს ბიზნეს პროცესი, განსაკუთრებით იმიტომ, რომ ვართ ონლაინ კომპანია და მომხმარებლები ისედაც დისტანციურ რეჟიმში იღებენ მომსახურებას ჩვენგან. უკვე გადავიდა ერთი ოფისი დისტანციურ სამუშაოზე გუშინ და დღეიდან ვიწყებთ ეტაპობრივად განხორციელებას დისტანციური სამუშაოების გადასვლის და კვირის განმავლობაში მთლიანად დავფარავთ, ანუ ორშაბათს ჩვენი ოფისი უკვე მთლიანად იქნება გადასული დისტანციურ მუშაობაზე. ჩვენი call ცენტრის ნაწილი დარჩება ჯერჯერობით, რადგან არ არის საგანგაშო მდგომარეობა ოფისში დასაქმებული, თუმცა მათთვის უზრუნველყოფთ დამატებით, ასე ვთქვათ, კომფორტს, ავტომობილით მომსახურებას, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტით არ იმგზავრონ, გავაძლიერებთ კიდევ სადეზინფექციო სამუშაოებს უფრო მეტად ოფისში. მომსახურებების მაქსიმალურად დისტანციურ რეჟიმში გადაყვანის პროცესი დაიწყო კომპანია თბილისი ენერჯიმ. უკვე ერთი კვირაა მომხმარებლებს ბუნებრივ გაზთან დაკავშირებულ ყველა საკითხზე მომსახურების მიღება სახლიდან გაუსვლელად შეუძლიათ. კომპანიაში აცხადებენ, რომ რეკომენდაციების ფარგლებში ოფისებში სადეზინფექციო სამუშაოები უწყვეტ რეჟიმში ტარდება. ჩვენმა მომხმარებლებმა შეუძლია გამოიყენონ ცხელი ხაზის საშუალებით 24 საათის განმავლობაში 24040 ნომერი და ბუნებრივ გაზთან დაკავშირებული ნებისმიერი საკითხი დააფიქსირონ ჩვენთან. შესაბამისი სპეციალისტი, შესაბამისი კვალიფიკაციის მქონე სპეციალისტი მაქსიმუმ 1 სამუშაო დღის განმავლობაში განახორციელებს უკავშირს და საკითხს მისცემს მსვლელობას ისე, რომ მომხმარებელს არ მოუწევს სახლიდან გარეთ გამოსვლა. აღნიშნული არ გულისხმობს იმას, რომ ჩვენმა თანამშრომლებმა შეწყვიტეს ვიზიტები მისამართებზე. ისინი აღჭურვილები არიან შესაბამისი დამცავი საშუალებებით და თბილისის უსაფრთხო და უწყოთ გაზმომარაგებას ახორციელებენ შეუფერხებლად. დისტანციური მომსახურების მიღების და დანერგვის მიმართულებით უკვე დიდი ხანია მუშაობენ სადაზღვეო კომპანია GPI Holding-ში. კორონავირუსის ფარგლებში კი მეორე კვირაა კომპანია დაზღვეულებს მისვლის გარეშე ონლაინ რეჟიმში ყველა საჭირო სერვისის მიღებისკენ მოუწოდებს. მათ შორის არის როგორც საჭირო მიმართვების აღება, ასევე თანხის ანაზღაურება და სადაზღვეო პაკეტების შეძენა. რაც შეეხება დასაქმებულებს, კომუნიკაციების დირექტორის თინა სტამბოლიშვილის განცხადებით, ყველა რესურსის მობილიზება ხდება საიმისოდ, რომ კადრების ნაწილი ონლაინ სამუშაოზე გადავიდეს. უკვე მეორე კვირაა ყველა შევეტყობინეთ ჩვენს დაზღვეულებს, მოუწოდებთ მათ, რომ მაქსიმალურად აირიდონ, მაქსიმალურად შეეცადონ არ მოვიდნენ ჩვენ სერვის ცენტრებში, რადგან ისედაც ჩვენი პორტალის mygpa.g და აპლიკაციის საშუალებით შეუძლიათ ყველაფერი გააკეთონ დისტანციურად. იქნება ეს თანხის ანაზღაურება, მიმართვის მოთხოვნა, მიმართვა შეიძლება ონლაინ გაიკეთონ თვითონ, თუ ოპერაციის დაფინანსებაზე საგარანტიო წერილის მოთხოვნა. სადეზინფექციო სამუშაოებს ვატარებთ ოფისებში, დასრულდება ამ კვირაში და მაქსიმალურად ახლა ვფიქრობთ, როგორ შეიძლება რომ დროებით გადავანაწილოთ ფუნქციები ისე, რომ ონლაინ იმუშაოთ ჩვენმა თანამშრომლებმა. ქვეყანაში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე დისტანციური სწავლების მოდელზე გადავიდა ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი. რექტორის ინფორმაციით უნივერსიტეტში არსებობს რესურსი, რომელიც მაღალ ტექნოლოგიურ გადაწყვეტილებებს აერთიანებს.
16 მარტიდან უნივერსიტეტში არსებული ყველა პროგრამა, უკლებლივ ყველა პროგრამა დაიწყება დისტანციურ რეჟიმში, ლექცია სემინარები ჩატარდება დისტანციურად, ყველა აქტივობა გადაწყობილია ესა დამუშავებული ისე, რომ ლექტორებმა შეძლონ უნივერსიტეტში მოსვლის გარეშე, სტუდენტის მიერ პრეზენტაციების ჩაბარების თუ სხვა ადგილზე ჩასატარებელი აქტივობების გარეშე წარიმართოს შეფასების ნაწილი და ვფიქრობთ, რომ პირველი 3 კვირა აუცილებლად დისტანციურ რეჟიმში იქნება სწავლება წარმართული, ველოდებით შესაბამის რეკომენდაციებს ჯანდაცვის და განათლების სამინისტროდან, საჭიროების შემთხვევაში მზად ვართ, რომ სრული სემესტრი შეფერხების გარეშე წარიმართოს დისტანციურად. კორონავირუსის გავრცელების გამო გუშინ მთავრობამ საჯარო და კერძო სტრუქტურებს დისტანციურად მუშაობა ურჩია. პრემიერ-მინისტრის გიორგი გახარიას განცხადებით, ყველა დასაქმებულს, რომლის ადგილზე ყოფნა არ არის აუცილებელი, დისტანციურ რეჟიმში გადასვლის რეკომენდაცია მიეცა. დისტანციური მუშაობის რეკომენდაციები მსოფლიოს გიგანტი კომპანიების მიერ რამდენიმე დღის წინ აქტიურად გაიცემოდა და ონლაინ რეჟიმში მუშაობაზე გადავიდნენ ისეთი მსხვილი ბრენდები და კომპანიები, როგორც არის Facebook, Twitter, Google და ასე შემდეგ. საერთაშორისო კომპანიების გეგმებზე ამბების მოკითხვისას თითქოს ყველაფერი იდეალურად ჩანს, მაგრამ როცა ქართულ რეალობაზე ვსაუბრობ, პირველი კითხვა რაც ჩნდება, ეს არის რესურსი და ტექნოლოგიური შესაძლებლობები, რამდენად ხელმისაწვდომია ჩვენთან. რამდენიმე კომპანიის მოკითხვის შემდეგ მეტი განმარტებისათვის გადავწყვიტეთ სათამაშო ბიზნესის ამბებიც მოგვეკითხა. ახლა სტუდიაში თამარ ქრიბაძე, ევროპაბეთის HR დირექტორი შემოგვერდება დისტანციურად, სადაც თითქმის მთელი სამუშაო პროცესი თანამშრომლების უსაფრთხოებისათვის არის ონლაინ რეჟიმზე და დისტანციურ მართვაზე გადასული. მოგესალმებთ, ქალბატონ თამარ, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. უფრო მეტი გითხარით თქვენს რესურსებზე, თქვენს მიდგომაზე ამ თემასთან დაკავშირებით პირველ რიგში, როგორ მიმდინარეობს სამუშაო პროცესი? დილა, მშვიდობის, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში ვიტყვი, რომ ჩემი პირველი დისტანციური სამუშაო დილაა და განცდა მაქვს, რომ უკვე სამსახურში მაგვიანდება. ხო, მაგრამ თქვენ დილა მაინც საქმიანია, ასე რომ შეგიძლიათ თან საქმიან დილაში ხართ, გვიხარია ჩვენ ძალიან. გისმენთ ყურადღებით. მინდა აღვნიშნო, რომ დისტანციური მუშაობა ორი სირთულე აქვს, ერთი ტექნოლოგიური მხარე და მეორე თვითონ თანამშრომლების ფსიქოლოგიური განწყობაც. ეს არის ახალი რამ არის ჩვენთვის, ქართველებისთვის და ამ ყველაფერს სჭირდება შეჩვევა, თუმცა კარგი გამოცდილებაა. ვიყოდი. პირველ რიგში საჭიროა ტექნოლოგიური მზაობა და თუ კომპანიას არ აქვს სათანადო აღჭურვა, სათანადო პროფესიონალური IT დეპარტამენტი ძალიან რთული გადაწყობა, განსაკუთრებით ფორსირებულ რეჟიმში. ჩვენ ამისთვის მზაობა დავიწყეთ და მომზადება პირველი შემთხვევის დაფიქსირებისთანავე, როგორც დაფიქსირდა ვირუსის შემთხვევა საქართველოში. ისედაც ზოგადად ონლაინ კომპანიებს უფრო მეტად გამართული ტექნოლოგიური აღჭურვა აქვს თვითონ ბიზნეს ინდუსტრიიდან და სფეროდან გამომდინარე და ამიტომ, როდესაც მივიღეთ გადაწყვეტილება გუშინ წინ უკვე დისტანციურ რეჟიმზე გადასვლის, ფაქტიურად ერთ დღეში განხორციელდა. აი, სწორედ ამ ტექნოლოგიებიდან გამომდინარე, თქვენ ფაქტობრივად ის საბაზისო საჭიროება, რაც კომპანიებს დღეს შეიძლება უფრო რთულად ჰქონდეთ შესასრულებელი, ჰქონდათ, ანუ გულისხმობ ტექნიკას, ტექნოლოგიებს და ასე შემდეგ. მაგრამ მეორე არსებობს გამოწვევა, რომელიც თქვენც ახსენეთ, ერთი არის განწყობები, მეორე არის სხვა ყველა დანარჩენი მიმართულება და თანამშრომლების ამხრივ მობილიზება. აი, როგორ მოხდა ამ ყველაფრის გამოყენება და მეორე მხრივ, რამდენად მნიშვნელოვანი არის სწორედ ამ ტექნიკის გამართული მუშაობა, იმიტომ რომ სხვანაირად ალბათ შეუძლებელიც არის, რომ ასეთ რეჟიმში იყოს კომპანიების მუშაობა სრულფასოვანი გაგრძელებული. გასაკვირველია, ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში ჩვენ ამას არ უდგებით, როგორც ასე ვთქვათ, პანიკურ დამოკიდებულებას, ეს არის დამატებითი უსაფრთხოების ზომა. ნამდვილად არ არის ჩვენს ქვეყანაში ის სიტუაცია, ნოციურად მივიდეთ ამ ყველაფერს, უგრძნობით თანამშრომლებს, რადგანაც ჩვენთვის თანამშრომელი არის მთავარი ღირებულება, ისეთი ბიზნესი ვართ. რომ არ გქონოდა შესაბამისი ტექნიკური აღჭურვა და შესაბამისი პროფესიონალიზმი IT დეპარტამენტის, რა თქმა უნდა, უფრო გაგრძელდა პროცესი, მაგრამ დღეს ძალიან ვთქვათ, გამართულ და უმტკივნეულო რეჟიმში მიმდინარეობს ჩვენთან ამ ყველაფერზე გადართვა და თუ უფრო მეტად დამკვიდრდა სიტუაცია, მზად ვართ ასევე ისეთი რთული დეპარტამენტებით, როგორიცაა მომხმარებელთა მომსახურების, სატელეფონო და ონლაინ მომსახურების დეპარტამენტი, რომელსაც მეტი ტექნიკური აღჭურვა და ის მაგისტრისაც ვართ მზად.
ქავტან თამარ და ბოლოს რა რეკომენდაციები შეგიძლია გასცეთ ისეთი კომპანიებისთვის, რომლებიც დღეს სამიმართულებით ასეთი აღჭურვით შესაძლოა მზად არ იყვნენ, მაგრამ ფიქრობენ, რომ შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე ასეთი ფორმით მუშაობის სტილზე უნდა გადაერთონ და 100%-ით თქვათ დისტანცირებული მუშაობა მხოლოდ კრიზისულ შემთხვევაში, რომელიც თქვენ ახსენეთ, იმ სცენარის შემთხვევაში შეიძლება დაუდგეს კომპანიას საჭიროებას თუ არსებობს სხვა თქვათ გამოწვევებიც. კი ბატონო, რა თქმა უნდა, მთავარია თვითონ კომპანიის მმართველი გუნდის კეთილინება, ყველაფერი დამოკიდებულია მიდგომაზე, გარკვეულ მატერიალურ დანახარჯებთანაც, მაგრამ აბსოლუტურად ყველაფერი შესაძლებელია თუ კომპანიას ამის კეთილინება აქვს. თუნდაც ნაწილობრივ დაწყება უკვე დისტანციურ სამუშაოზე გარდაცვლის მნიშვნელოვნად ამცირებს ვირუსის გავრცელების რისკებს, რაც უფრო ნაკლები ადამიანი იმოძრავებს ოფისში, უფრო ადვილია სანიტარული ნორმების დაცვა, დეზინფექცია და რა თქმა უნდა შეამცირებს რისკს, მაგრამ თუ ასევე კიდევ გავიმეორებ, არის კეთილინება და შესაბამისი ინოვატორული დამოკიდებულება, გარკვეული დანახარჯების ფასად ყველაფერი შესაძლებელია. მადლობა, წარმატებას გისურვებთ და ყველა ბიზნეს და კომპანიას, რომელიც ასეთი პასუხისმგებლობით უდგება ამ საკითხს, რა თქმა უნდა, წარმატებას უსურვებთ. თამარ ქრიბაძეს, ევროპა ბებთის HR-ის დირექტორი საუბრობდა საქმიანი დილის ეთერში, სადაც პირველი სამუშაო დღე დისტანციურად სწორედ დღეს დაიწყო. დისტანციური მუშაობა ყველგან არ გამოდის, მაგალითად მომსახურების ისეთი სფერო, როგორიც სუპერმარკეტებია, სრულად ონლაინ რეჟიმზე ვერაფრით გადაერთვებიან, დახურვა კი არც მოქალაქეებისთვის იქნება კარგი და არც ბიზნესისათვის. მომსახურების სფეროს უსაფრთხოების იმ რეჟიმიდან გამომდინარე, რაც ოფიციალურად მოქმედებს და რასაც თავდაცვისათვის მოქალაქეები თვით შეზღუდვად, გამიზნულად თუ ინსტინქტების დონეზე საკუთარ თავს უწესებენ, გადავწყვეტეთ კიდევ ერთი მიმართულება მოგვიკითხა, იმისთვის რომ მეტი ინფორმაცია გქონდეს როგორც მომხმარებლების, ისე დასაქმებულების ჯანმრთელობის უსაფრთხოების მხრივ, როგორ უმკლავდებიან სუპერმარკეტები მთავარ ამოცანას და COVID ვირუსის გავრცელების შეკავების გამოწვევას. ერთ-ერთი უმსხვილესი ქსელის სპარის დირექტორთან მირანდა მაჯგალაძესთან გადავწყვეტთ, რომ ეს ამბები გადაგვემოწმებინა. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. იტალიაშიც კი, სადაც ქარხნების რამდენიმე დღით გაჩერებული არის და ფაქტობრივად მთელი ქვეყანა არის каранტინში, სუპერმარკეტები და აფთიაქები მუშაობენ მუდმივ რეჟიმში, იმიტომ რომ ეს არის მათ შორის ადამიანების ჯანმრთელობის და სიცოცხლისათვის აუცილებელი პროდუქტი, მაგრამ მნიშვნელოვანი იყოს დაცული უსაფრთხოება თანამშრომლების და იმ ადამიანების, ვინც ამ სუპერმარკეტებში მიდიან პროდუქტების შესაძენად. თქვენ რა ღონისძიებებს ატარებთ, რა რესურსები გაქვთ ამისთვის მომართული და როგორი არის ის გაიდლაინი, რომელსაც მიყვებით? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის, მივესალმებით სპარის ერთგულ მომხმარებელს. რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა, როდესაც უკვე ჯანდაცვის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ახსენებს, რომ ეს არის უკვე პანდემია, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა ეკისრება პირველი, ეს არის ჯანდაცვის უწყებებს, ეს ავადმყოფოები, აფთიაქები და ასე შემდეგ და შემდეგ უკვე საკვებ-პროდუქტებს, რა თქმა უნდა, სასურსათო მაღაზიებს, როგორც ვართ ჩვენ. და შესაბამისად ეს პასუხისმგებლობა ისეთი პასუხისმგებლობა, რომელიც უნდა ვატაროთ აუცილებლად და მივაწოდოთ ადამიანებს საკვებ-პროდუქტები და არ შევზღუდოთ მათი საკვები პროდუქტების მიწოდება. აქედან გამომდინარე, პასუხისმგებლობა დიდია საზოგადოების წინაშე და რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა ძალიან დიდია ჩვენი თანამშრომლების წინაშე. ჩვენი სპეციფიკიდან გამომდინარე, თქვენ კარგად ახსენეთ, ჩვენ შეგვიძლია სამუშაო პროცესი ორად გავყოთ, ანუ ორად რატო ვგულისხმობ, არის ოფისის თანამშრომლები, რომელიც არის მხარდამჭერი თანამშრომლები, ესე რომ ვთქვათ, და 200-ზე მეტი თანამშრომელი ყავს ოფისში, რომელიც მხარს უჭერს ძალიან დიდი ქსელის, როგორც ახსენეთ, უკვე მართვას და არიან თვითონ მაღაზიის თანამშრომლები, რომლებიც უშუალოდ კავშირში არიან მომხმარებელთან, სადაც რისკი, რა თქმა უნდა, უფრო მაღალია ამ ყველაფრისა და დაცულობა და უსაფრთხოების ზომები ყველაზე მაღლა უნდა კონდეს გაკეთებული, ხო? რეალურად ამ ორად თუ გავყობთ, არის სტრატეგია, რომელიც შემუშავება გვაქვს ყველაზე კარგ სიტუაციაში როგორ ვართ, ყველაზე საშუალო სიტუაციაში როგორ ვიქცევით და ყველაზე ცუდ სიტუაციაში უფალმა დაგფაროს როგორ მოვიქცევით. რეალურად გაწერილი გვაქვს სამოქმედო გეგმები. რაც შეეხება მაღაზიებს, ჩვენი უმთავრესი წერტილი მაინც არის მაღაზიები და შესაბამისად ვფიქრობთ, რომ მაღაზიებში უნდა გავამაღლოთ რაც შეიძლება დაცულობა. პირველი რაც გავაკეთეთ პრევენციული ღონისძიებისა, ეს არის რომ ღამის საათებში უკვე მესამე ღამეა ინტენსიურად იწამლება სადეზინფექციო ხსნარით ყველანაირი ზედაპირი. რაც რა თქმა უნდა პრევენციის ერთ-ერთი საშუალებაა იმისა, რომ ინფექცია არ გავრცელდეს. მეორე არის ის, რომ სწავლება და რაც მნიშვნელოვანია ჩვენ ძალიან კაცრად მივყვებით მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციებს, ეს არის ხელის დაბანის ეტიკეტი, ეს არის ხველის ეტიკეტი და ეს არის დისტანცირება ინფიცირებულთან, რომელიც სიმპტომურად ავლენს დაუშვათ ხველას სემინებას და ასე შემდეგ. ყოველ 1 საათში ერთხელ, ესე რომ ვთქვათ, შეხსენებითი მეილი ეგზანება თანამშრომლებს მაღაზიებში, თუ როგორ უნდა მოიხსნեն. ეს იმიტომ არა, რომ დაუშვათ ბევრჯერ ვაგზავნთ, იმიტომ რომ ანუ ხედვით, წაკითხვით ისინი უფრო მეტად მზადყოფნაში არიან და უფრო მეტად აღიქვამენ თუ რამდენად რისკიანი შეიძლება. რა თქმა უნდა,
ეს არის ფსიქოლოგიურად გამოცდილი აპრობირებული მეთოდი, რომელსაც ძალიან ბევრი ორგანიზაცია იყენებს და ერთ საათში ერთხელ ანუ ჩვენს თანამშრომლებს ეგზავნებათ ეს ხელის დაბანის, ხელის ეტიკეტირების და ასე შემდეგ ინსტრუქცია. მესამე საკითხი არის ის, რომ თანამშრომელი, რომელიც იმყოფებოდა უცხოეთში, საკუთარი მიზნებისთვის, სწავლისთვის და ასე შემდეგ, ჩვენ 2 კვირის განმავლობაში არ უშვებთ სამუშაო ობიექტზე. იმიტომ რომ მაინც თავი დავიცვათ, ესე რომ ვთქვათ, ინფექციის გავრცელებისგან. აღნიშნეთ, გამოვყავით მაღალი რისკის ჯგუფის თანამშრომლები, მაგალითად ორსულები, რაც არ აქვს მნიშვნელობა ოფისია თუ მაღაზიები, ჩვენ დავითხოვეთ და გადავედით მასთან ან შვებულებით რეჟიმში, რასაც ანუ მაღაზიის შემთხვევაში ანაცვლებს პასუხისმგებელი პირი, ან კიდე დისტანციურ რეჟიმში, რაც არის უკვე ოფისთან მიმართებაში. ასევე დაურიგეთ ყველა მაღაზიას სადეზინფექციო ხსნარი, რომელიც გამოიყენება მათი ხელების დეზინფიცირებისთვის და ასევე ზედაპირის დეზინფიცირებისთვის და შესაბამისად ამით კიდევ უფრო მეტად ავამაღლებთ, ანუ ესე რომ ვთქვათ, მათი დასულობის თემას. რაც შეეხება ოფისის მიმართულებას, იგივე ოფისის მიმართულებით შეიწამლა მთელი ოფისი, დისტანციურ სამუშაო რეჟიმზე გადავიდა ყველა ის თანამშრომელი, რომელთა მოსვლის აუცილებლობა სამსახურში არ წარმოადგენს აუცილებლობას, პირველად ისევ რისკის ჯგუფი, რა თქმა უნდა, ორსულები, ეტაპობრივად გადავდივართ, ესე რომ ვთქვათ, დისტანციური მუშაობის პირობებზე, თანამშრომელს ანუ ეძლევა საშუალება, რომ დაუშვათ სამსახურიდან შეძლოს მან სამუშაოს გაძლება, მაგრამ ამასთანავე ძალიან სამართლიანი უნდა ვიყოთ მაღაზიის თანამშრომლებთან, რომელთაც ასევე უწევთ მაღაზიაში მუშაობა და ისინი ვერ იტყვიან ამაზე ვარს. ამიტომ სამართლიანები რომ ვიყოთ, განსაკუთრებით მაღალი რგოლის თანამშრომლები, დიდი მაღალი პასუხისმგებლობით მიდიან სამსახურებში და ასრულებენ თავიანთ მოვალეობას. კიდევ მნიშვნელოვანი რაც გავაკეთეთ, ეს არის შლაგბაუმთან სანამ ოფისში შემოხვალთ, იზომება სიცხე და შესაბამისად ჩვენც არ ველოდით, მაგრამ აღმოჩნდა გარეშე პირები, მაგალითად შეხვედრებისთვის და ასე შემდეგ, რომელთაც აღმოჩნდა სიცხე და რა თქმა უნდა უკან გავაბრუნეთ, რომ ხშირია გასაუბრებების მომენტი და ასე შემდეგ, სადაც ანუ მოდიან გასაუბრებაზე, ხო? რაც შეეხება შიდა შეხვედრებს, ავკრძალეთ საერთოდ შიდა შეხვედრები 10-15 კაციც უკვე ჩვენთან ითვლება რომ ანუ ესე რომ ვთქვათ, ბევრი ადამიანი ესწრება შეხვედრას, მაქსიმალურად შიდა შეხვედრებსაც და გარე შეხვედრებსაც ვაკეთებთ Skype ბიზნესის Zoom-ის გამოყენებით და შესაბამისად დისტანციურად ვახერხებთ ყველა შეხვედრის ორგანიზებას. მომხმარებლებს კითხვა, როცა სოციალურ ქსელში აქტიური იყვნენ ადამიანები, რომლებიც ამბობდნენ, რომ როგორ შეიძლება დავიცვათ ადამიანები, რომელსაც აქვთ ფულთან შეხება, იყო მათ შორის საუბარი შესაბამის უწყების მხრიდან, რომ საკმაოდ დიდი რისკი არის ამ ფორმით ინფექციის გატანისა და ასე შემდეგ. პირბადე ხელთათმანები ამ აღჭურვის ნაწილში როგორი არის თქვენი სამქმედო გეგმა? იცით რა არის, ანუ ხელთათმანი არის ისეთი რამ, როდესაც ადამიანს ხელთათმანი უკავია, უკეთია უბრალოდ ფსიქოლოგიურად აქვს განცდა, რომ ის არის დაცული. მაგრამ ხელთათმანიანი ხელის ცხვირთან, პირთან და ნებისმიერ ღია სივრცესთან ხელის მოკიდება არის ისევ ინფექცირების დიდი წყარო. მით უმეტეს, როგორც ხელი, ისევე ხელთათმანი იჭერს ამ ესე რომ ვთქვათ, ბაქტერიას და შესაბამისად ეგ არის მთავარი, რომ ხელი არ მივიდეს და არ შეეხოს სახეს, როგორც არის ცხვირი, თვალი, პირი, ყური და ასე შემდეგ. შესაბამისად, ხელთათმანი დამცავი ვერ იქნება. ის შეიძლება იყოს დროებითი რაღაც პრევენციული ზომა, რომელიც უბრალოდ თანამშრომელს ასე რა ქვია, აგრძნობინებს თავს დაცულად. თუმცა ამავდროულად ფსიქოლოგიურად მას აქვს უარყოფითი ეფექტი, იმიტომ რომ თანამშრომელს როდესაც ხელთათმანი უკეთია, გონია რომ ის იმდენად დაცულია, რომ არ იაზრებს და უშუალოდ რომ მიიტანს ის ცხვირთან, თვალთან, ყურთან, ის არის უსაფრთხო. სინამდვილეში უსაფრთხო ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ ხელთათმანი ამისგან ჩვენ ვერ გვიცავს. ისევე როგორც პირბადესთან ძალიან ბევრი სწავლება არის დაფუძნებული თუ პირბადე სწორად არ გამოვიყენეთ, შესაბამისად ის რისკს წარმოადგენს. არის ერთჯერადი ქირურგიული პირბადეები, რომელიც 2-3 საათში უნდა იცვლებოდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში, ანუ ეს არის უარყოფითი შედეგის მატარებელი, ასევე არის მრავალჯერადი, ასე რომ ვთქვათ, პირბადეები, რომლის გაკეთების შემთხვევაშიც ფრთხილად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ იგივენაირად ხელს ადამიანი იმდენჯერ იკიდებს სახეზე, ეს უკვე დამტკიცებული მეთოდია, რომ ანუ ის შეიძლება პირიქით საფრთხე აღმოჩნდეს, იმიტომ რომ როცა ხელს კიდებს, ესე რომ ვთქვათ, პირბადეს, ის იჭერს, რა თქმა უნდა. ამიტომ თვითონ რესურსი, რომელიც დეზინფექციის საშუალებებს გულისხმობს, აქ უპირველესი არის, რომელიც თავის მხრივ აუცილებლად გამოსაყენებელი არის ნებისმიერი მოქალაქის მხრიდან და მით უმეტეს ასეთი საზოგადოებრივად აქტიური. ანუ ძირითადად პირბადეები სამედიცინო რეკომენდაციით გაიცემა იმ ადამიანებზე, რომელსაც უკვე სიმპტომები აღინიშნებათ. თუმცა ჩვენ იმ შეხსენებით მეილში, რომელსაც თანამშრომლთან ვაგზავნით, ანუ ვისაც უვლინდება ნებისმიერი სიმპტომატიკა სიცხის გარდა, ეს არის ხველება, ცემინება და ასე შემდეგ, არიდონ თავის სამუშაო პროცესს. დაიცვან თავისი თანამშრომლები და დაიცვან რა თქმა უნდა საკუთარი და რა თქმა უნდა მოსახლეობას. აუცილებლად უნდა გითხოთ პრეზიდენტის სანტეში ბევრი კომპანია ვნახეთ, რომელიც აქტიურობდნენ მათ შორის სოციალური პასუხისმგებლობიდან გამომდინარე ინფექციურთან მიმართებით, იმ პაციენტებთან მიმართებით, თვითიზოლაციაში ყოფ პირებთან მიმართებით, ვინც კარანტინში არიან გადაყვანილები. ვნახეთ თქვენი კომპანიის აქტიურობაც. რას გულისხმობთ ეს ყველაფერი, რას მოიცავს და რა არის მიზანი? როგორც ჩვენ ბიზნეს სუბიექტს პასუხისმგებლობა გვაქვს ჩვენი თანამშრომლების მიმართ,
გვაქვს მომხმარებლების მხრიდან და ზოგადად საზოგადოების მხრიდან. არაერთი საზოგადოებისთვის საპასუხისმგებლო ქონიზება გაგვიტარებია და მე მინდა ვთქვა, რომ ზოგადად პრობლემა არის ისეთი რაღაცა, რომელიც ასევე წარმოშობს შესაძლებლობებს, როგორ შეიძლება თავი გამოიჩინოს ნებისმიერმა ბიზნეს სუბიექტმა თავისი მომხმარებლის წინაშე, რომ ის პოზიციონირებდეს როგორც მზრუნავი კომპანია, არა მხოლოდ თანამშრომლებზე, არამედ თვითონ საზოგადოებას და მომხმარებელს. ჩვენ დავიწყეთ ამის ძიებას, სადაც შეიძლებოდა ჩვენი რესურსით შეგვევსო ის დანაკლისი, რაც საზოგადოებაში დღესდღეობით არის. ამიტომ დავიწყეთ ძიება და აღმოვაჩინეთ, რომ ინფექციური საავადმყოფოს მედპერსონალს 120-მდე მედპერსონალია, რომელიც ყველა ერთმად ვაღიარებთ, რომ ძალიან მნიშვნელოვან და საპასუხისმგებლო საქმეს ავითარებენ 24 საათის განმავლობაში და ჩვენი სიცოცხლე სადაჯარჯოზე დგანან და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ კვებითი უზრუნველყოფა გაუწიოთ მათ მთელი მარტისთვის განმავლობაში, სადაც მაქსიმალურად ყურადღებით, ანუ მოვამზადოთ ჩვენი საკვები, თქვენ იცით, რომ წარმოების ხრი ჩვენი ქსელი გამოირჩევა მრავალფეროვნებით, ჩვენთან მზადდება ყოველთვის ახალი პროდუქცია, რომელიც დილის საათებში მარაგდება მაღაზიებით, ასევე ძალიან განსაკუთრებული ყურადღებით გამოვიჩინოთ და ის ასორტიმენტი, რაც გვაქვს მაღაზიაში, 120-მდე მედპერსონალს მთელი მარტისთვის განმავლობაში სპეციალური ბოქსები და მაცივარ მანქანებით, როგორც ხდება ხოლმე ჩვენი გადატანა, გადავიტანოთ და მივაწოდოთ საკვები. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ ამით ვახორციელებთ იმ წილ პასუხისგებლობას, რომელსაც საზოგადოება აკისრებს ნებისმიერ ბიზნეს სუბიექტს. და ძალიან სასიამოვნო იყო ნამდვილად ბიზნესთან გუშინ ასეთი აქტიურობის შესახებ ინფორმაციის მოსმენა, გაზიარება და ნახვა, როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი. მადლობა jums, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მინდა მანჯგალაძეს პარის მმართველ დირექტორს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. კორონავირუსი ცენტრალური თემა იქნება საქმიანი დილის ანალიტიკისთვისაც, რა გააკეთეთ ჩინეთმა ეპიდაფეთქების სტაბილიზაციისთვის, როგორი იყო ურთულეს გამოწვევაზე ქვეყნის პასუხი, რა შეცდომა დაუშვა იტალიამ, ლომბარდიის ამბებს ვენეციიდან დავით კუნჭულია მოგვიყვება, ჩინეთიდან ინფორმაციას გაგვიახლებს საქართველოს ელჩი და დისტანციურად კონტაქტზე გამოდის ზურაბ ჭიაბერაშვილი. მოკლედ აუცილებლად უნდა დაელოდოთ ელენე კვანჭილაშვილს, რამდენიმე წუთში შემოვერთდება ის სტუდიას ძალიან საინტერესო ანალიტიკით. ამჟამად ლარის კურსზე კორონავირუსის მიერ გლობალურად გაზრდილი გაურკვევლობა და ნავთობის ფასების ვარდნა მოქმედებს. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ეროვნული ვალუტის მკვეთრ გაუფასურებასთან დაკავშირებით სპეციალური განცხადება გუშინ გაავრცელა. ჯანდაცვის სამინისტროსა და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ცხელ ხაზზე დარეკვა მაგთიდან და ბილაინიდან უფასო გახდა. ამის შესახებ განცხადება ჯანდაცვის სამინისტრომ გაავრცელა. ჯანდაცვის სამინისტროს ცხელი ხაზი 15:05-24 საათის განმავლობაში მუშაობს. გახანგრძლივდა დაავადებათა კონტროლის ცხელი ხაზის სამუშაო საათები და 116:01-ზე დაკავშირება შეგიძლიათ სამუშაო დღეებში 21 საათამდე და შაბათ-კვირას 18 საათამდე. სასტუმროების მხრიდან ელექტროენერგიის გადასახადის გადავადების მხოლოდ ერთი განაცხადია შემოსული, ასეთია თელასის სტატისტიკა. როგორც თელასში აცხადებენ, კომპანიას თავისი ვალდებულებები აქვს და გამონაკლის მხოლოდ სასიცოცხლო მნიშვნელობის ობიექტებზე დაუშვებს, რომელშიც სასტუმროები არ შედის. თქვენ უყურებთ საქმიანი დილის ანალიტიკას, მე ამ რუბრიკის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ პანდემია გამოაცხადა. ამის მიზეზი ის გახდა, რომ ბოლო 2 კვირაში ჩინეთის გარეთ კორონავირუსით დაყუპულთა რიცხვი 13 ჯერ გაიზარდა. ამის მოსმენა ადვილი არ არის, სიტუაციაც არ არის თავისთავად ადვილი და მის ხელოვნურად გალამაზებას არც არავინ აპირებს. ხშირად უნდა დავიბანოთ ხელი, უნდა დავიცვათ სოციალური დისტანცია, უნდა ვიყოთ ფრთხილად და პასუხისმგებლობით. ამას დღეს და პრინციპში ყოველთვის ალტერნატივა არ აქვს, მაგრამ დღეს მინდა კიდევ ერთხელ გაჩვენოთ, როგორია საერთო სურათი, თუ მხოლოდ სიკვდილზე არ ვიფიქრებთ, ან მხოლოდ ისეთი ქვეყნების მაგალითებს არ შევხედავთ, სადაც სიტუაცია ყველაზე მძიმეა. სიტუაცია სულ იცვლება, ამიტომ საჭიროდ მივჩნევ გითხრათ, რომ სტატისტიკა, რომელსაც მე ახლა ვიზუალურად შემოგთავაზებ, 12 მარტის მდგომარეობას ასახავს. რიცხვები შეიძლება ოდნავ განსხვავებული იყოს უკვე დღეს, მაგრამ ტენდენციები ყველა შემთხვევაში, ყველა მიმართულებით არის შენარჩუნებული. ამდენად შეგვიძლია დავიწყოთ. პირველი მიგნება, რასაც სტატისტიკა ამ დროისთვის აჩვენებს, ის არის, რომ ინფექციები შეიძლება ითქვას აბსოლუტური უმრავლესობა მსუბუქია და მისი პრევენციისთვის საკმარისია მარტივი წესების დაცვა, ხოლო მკურნალობა შეიძლება საშინაო პირობებში წარიმართოს, ისე როგორც შედარებით მარტივი გრიპის პირობებში.
შემდეგი გრაფიკა შეგვიძლია გამოვიტანოთ ახლა ეკრანზე და ხედავთ რომ შემდეგი მიგნებაც არანაკლებ დამაიმედებელია, კერძოდ 12 მარტის მდგომარეობით გამოჯანმრთელებული უფრო მეტია ვიდრე ავადმყოფი. სამწუხაროდ COVID-19 უფრო სახიფათოა 60 წელზე უფროსი ადამიანებისთვის. ეს სურათი, რასაც თქვენ ახლა გრაფიკაზე ხედავთ, უჰანში კვლევის დროს კორონის პირველი ტალღის შემდეგ ჩატარდა ეს კვლევა და აქ განსაკუთრებით გასათვალისწინებელია ის ფაქტორი, რომ ჩინეთის ამ ნაწილში ძალიან მაღალი არის მწვერვალთა რაოდენობა, რაც ასუსტებს ფილტვებს, კორონავირუსი კი პირველი იერიში სწორედ ფილტვებზე მიაქვს. სუსტი ფილტვების გარდა ფატალური შედეგის რისკს ზრდის გულსისხლძარღვთა დაავადებები, დიაბეტი, ქრონიკული რესპირატორული დაავადებები, განსაკუთრებით მაღალი წნევა, კიბო. ახლა თქვენს ეკრანებზე ძალიან ნათლად ხედავთ, რომ იმ ადამიანთა გარდაცვალების მაჩვენებელი, რომელთაც არც ერთი მსგავსი ჩვენება არ ჰქონდათ და ამ კუთხით ჯანმრთელები იყვნენ, არის ძალიან დაბალი. რამდენად გადამდებია ამ კითხვაზე ზუსტი პასუხი არც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციას აქვს, თუმცა დაახლოებით მაინც იმის თქმა შეიძლება და სწორედ ამას ხედავთ ახლა თქვენს ეკრანებზე, რომ ერთ დაინფიცირებულ შეუძლია დაახლოებით 3 ადამიანს გადასდოს ვირუსი, რაც უფრო დაბალია ვიდრე სხვა დაავადებების გავრცელების სპექტრი, მაგალითად იგივე ტუბერკულოზი ან ებოლა და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და რაც ასევე კარგად ჩანს ამ გრაფიკაზე არის ის, რომ ფატალური შედეგი გაცილებით უფრო იშვიათია ვიდრე სხვა შემთხვევებში და ის ქვეყნების მიხედვით არის ცვალებადი და ახალ გრაფიკაზე უნდა გამოჩნდეს ეს სურათი ახლა თქვენთვის და ჯონ ჰოპკინსის უნივერსიტეტმა ყველაზე დაინფიცირებული ქვეყნების ტოპოცეული გაანალიზა და მინდა მიექციოთ ყურადღება, რომ საქართველო ამ ჩამონათვალში საერთოდ არ ფიგურირებს, რაც ასევე არის ძალიან კარგი და ეს აუცილებლად უნდა შევინარჩუნოთ. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია პანდემიის გამოცხადებამდე ასეთ სურათს აჩვენებდა კორონავირუსისა და სხვა დაავადებებთან მიმართებით ჩანს ეს გრაფიკაც ახლა თქვენს ეკრანებზე და ხედავთ, რომ ყოველდღიურად სხვა დაავადებები გაცილებით უფრო მეტი ადამიანის სიცოცხლეს უქმნის საფრთხეს ვიდრე კორონავირუსი. პანდემიამ შეიძლება ეს სურათი შეცვალოს, მაგრამ ხედავთ ამ მონაცემებით რამხელა არის სხვაობა, ვთქვათ იგივე ტუბერკულოზს ან B ჰეპატიტს შორის და კორონავირუსს შორის. და ბოლოს კორონავირუსი ძალიან პოპულარული არის მედიაში, იმაზე ბევრად მეტად ვიდრე ეს იყო ვთქვათ ებოლას შემთხვევაში ან ქათმის და ღორის გრიპების შემთხვევაში მილიარდზე მეტი მოხსენიება არის ამ დროისთვის მსოფლიოს მასშტაბით დათვლილი და ჩემი ამ საავტორო შესავლითაც ვზრდი ახლა მე ამ სტატისტიკას. აქვე ერთი რამ მინდა ვთქვა, მესმის რომ როცა ასეთ დაძაბულები ვართ, როცა პრაქტიკულად გამუდმებით ვარეფრეშებთ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის თუ სხვა სტატისტიკას, როცა ხელებზე კანი გადაგუძვრა სანიტაიზერის გამოყენებით, როცა შვილების უსაფრთხოებაზე ვფიქრობთ და ამ დროს ვირუსი მთელ მსოფლიოში არის გავრცელებული, ოდნავ გამაღიზიანებელიც კი შეიძლება იყოს ეს შედარებებიც მათ შორის, რაც მე მომყავს თქვენთვის და გამშვიდებთ, რომ იცით სხვა ვირუსები უფრო საშიშია ვიდრე კორონა, მაგრამ რაც უფრო მეტ რესპონდენტთან მაქვს შეხება, ყველაზე ცხელი კერებიდან მით უფრო ვწმუნდები, რომ სტატისტიკა აუცილებლად კონტექსტში უნდა განვიხილოთ და შევაფასოთ. მხოლოდ ერთი ქვეყნის მონაცემები იმაზე გაცილებით უფრო საშიში ჩანს შორიდან ჩვენთვის, ვიდრე ამას უშუალოდ ის ადამიანები განიცდიან, ვინც ამ ქვეყანაში ცხოვრობს და დღეს თუნდაც იზოლაციაშია. იტალიის, ვენეტოსა და ლომბარდიის რეგიონებში ყველაზე მძიმე სტატისტიკით გამოირჩევა ეს ორი რეგიონი, მაგრამ ჩვენი მოქალაქეები იქ ცხოვრობენ და სიმშვიდეს ინარჩუნებენ. ახლა სწორედ ასეთ ადამიანს გაგაცნობთ და ვთხოვთ კარგად მოусმინოთ იმას, რა გესმით სტატისტიკურად და რას გეუბნებათ ჩვენი რესპონდენტი დავით კუნჭულია, რომელიც უკვე მეორე წელია მცოლთან ერთად მილანიდან 5 კილომეტრში ცხოვრობს და მუშაობს. ყოფებით იზოლაციაში რეალურად, ანუ მიყვებით მიწითებას, რომელიც თავრობა მოგდა და ვართ სახში რეალურად და ოდბით მოვუნდენ თარებას. ეს დავით კუნჭულია. დათო მეუღლესთან ერთად უკვე 2 წელიწად ნახევარია იტალიაში, ვენეტოს რეგიონში, მილანიდან 5 კილომეტრში ცხოვრობს და მუშაობს. როგორც თავად ამბობს, ოჯახმა მეტნაკლებ სტაბილურობას მიაღწია. როცა გაიგო, რომ საქართველოში წამოსვლა შეეძლო და ამაში საქართველოს ხელისუფლება დაეხმარებოდა, დაბრუნების გადაწყვეტილება აღარ მიიღო, რადგან ჩათვალა, რომ მაღალი სამოქალაქო პასუხისმგებლობა მათ შორის მათ დაცვასაც გულისხმობს, ვინც დღეს მისგან შორს არის. იყო გვდაბრი მიწითებები, ასე სaan ისეთი უმაღლესი პასუხისმგებლობის მიხედვით, ანუ მეტი კავსი არ გამოგვიწვია, უფრო მეტი რისკი არ შეგვექმნა ისე თუნდაც თანგზავრებისთვის ისენსაც მოგვიწევდა დაბრუნება, მერე ვისთანაც მოგვიწევდა დაბრუნება, საკითხი მომენტია ხოლმე და ანუ ჩვენი გადაწყვეტილება დარჩენილი ყავით იქ სადაც ვიყავით, ჩემი მიზეზი რაღაცა დოზით ხელი შევუწყეთ პრევენციას, ასე ვთქვათ.
ამ გადაწყვეტილების მიღება ადვილი არ უნდა ყოფილიყო თუ სტატისტიკას შევხედავთ. დღეს იტალიას კორონავირუსით დაინფიცირებისა და გარდაცვალების ყველაზე მაღალი მაჩვენებელი აქვს. 10,000-ზე და 600-ზე მეტი შესაბამისად. ეს რიცხვები უფრო მაღალია ვიდრე COVID-19-ის გავრცელების სხვა ორ ყველაზე ცხელ ზონაში, ირანი და სამხრეთ კორეა და გაცილებით უფრო მაღალია ვიდრე ევროპის ნებისმიერ სხვა ქვეყანაში. ამ სურათში ვენეტოს რეგიონი ლომბარდიასთან ერთად კიდევ უფრო სარისკოდ ჩანს. სხვადასხვა წყაროებიდან ვიგებთ, რომ ვენეტოსა და ლომბარდიაში საავადმყოფო საწოლების 80%-ზე მეტი კორონავირუსი დაავადებულ პაციენტებს უჭირავთ. ინტენსიური მოვლის განყოფილებები გადაჭედილია, ხოლო სხვა ნაკლებად რთულ შემთხვევებზე, განსაკუთრებით რეკომენდირებული არასავალდებულო ქირურგიის მიმართულებით, რეაგირება გადავადებულია იმისთვის, რომ COVID-19-ით დაინფიცირებული პაციენტებისთვის მეტპერსონალი და საწოლები გათავისუფლდეს. მთელ იტალიაში დაინფიცირებულთა 5% ჯანდაცვის სექტორში მომუშავე ადამიანებია. დღეს უკვე მთელი ქვეყნის მასშტაბით ყველა სკოლა, ყველა უნივერსიტეტი დახურულია, მასშტაბური სპორტული მოვლენები გადადებული, თვითმფრინავით მგზავრობას კი სპეციალური თანხმობა სჭირდება. მთელი იტალია დღეს წითელი ზონაა. თავიდან როცა X მიაღწიეს, რო თქვა პანიკა საზოგადოებაში, რეალურად იყო რამდენიმე დღე რომ ახლა დეფიციტი იყო მაღაზიებში. კატასტროფულად სარიელი იყო მაღაზიები, ხალხმა სერიოზულად დიდი რაოდენობის პროდუქცია იყიდა რა და ეხლა რამდენიმე დღეში მე გამოსავდა რეალურად ყველა ის სამარკეტო ქსელები ესე რომ რაღაც ახლო უფრო პოპულარულია რეალურად შევისო, ნებისმიერი პროდუქტი არის ხელმისაწვდომი, ახლა რამე შეზღუდვა არის. ამასთან დაკავშირებით ჩვენ ოჯახის შემთხვევაში ჩვენ წინასწარ ვარაგეთ გარკვეული ესე რომ თქვა ვადა გაუსვლელი პროდუქცია, რომელიც შეგვიძლია ხანგრძლივად შევინახოთ. ამ სიტუაციაში არანაირი პრობლემა არ გვაქვს. დათოს სამსახური გაჩერებულია, როდემდე ამას უსტად ვერავინ ეუბნება. ერთი გამოაცხადეს 3 აპრილამდე ხუროთები. ყოველგვარი ესეთი აქტიურობა არის გაჩერებული, როგორც რომელთაც განათლების მიღება იქნება ეს თუ რაიმე ღონისძიებების გამართვა, რამდენიც შეზღუდვა 3 აპრილამდე. ანუ ეს მიახლოებით მონახაზი რაც გვაქვს 3 აპრილამდე იდეაში გაჩერებულია. თუმცა შეიძლება ნებისმიერ დროს შეიცვალოს სამოქალაქო ნორმალურს უარესობის სიტუაცია. სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიხედვით თებერვლის დასაწყისში იტალიას COVID-19 ვირუსის სულ რამდენიმე იდენტიფიცირებული შემთხვევა ჰქონდა. 23 თებერვლისთვის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას იტალიის შესაბამისმა სამსახურებმა 76 დადასტურებული შემთხვევა გადასცეს. 2 დილის შემდეგ ეს რიცხვი 229-მდე გაიზარდა. დათოს ისიც ვკითხეთ, როგორია მისი დაკვირვება. თავის დროზე გაექცა თუ არა იტალიის მთავრობას ვირუსის მართვის სადავეები ხელიდან. ჩემი აზრით, მე ვერ გეტყვით რომ მასაში ესეთი აზრი აქვს, მაგრამ ყოველ ჩემ გამოსახედიდან მე რასაც ვფიქრობ, ეს არის მოულოდნელი განვითარება სიტუაციის, იმიტომ რომ ჩემთვის არ უნდა იყოს და რეალურად არც არავინ არ მოელოდა ამ სიტუაციის ასეთი ფორმის განვითარებას. ჩვენ როგორც დაიწყო თავიდან უკვე რაღაც მითითებები, რაღაცა პრევენციის პირველ ნაბიჯები როცა დაიწყო იტალიამ, ჩემი აზრით ხალხმა სერიოზულად ვერ მიიღო. ამ ბოლო მაგალითს გეტყვით, მიახლოებით 4 დღის წინ თვალშები გამოაცხადეს, რომ რეგიონალური იზოლაცია ხდებოდა, ანუ ლომბარდიის და სხვადასხვა რეგიონების იზოლაცია და იმ პირველ ღამეს მანამ სამ ძალაში შევიდა ეს ცნება, მიახლოებით მინიმუმ 2,000 ადამიანმა დატოვა ლომბარდიის რეგიონი, რეალურად ის დაუშვათ პუბლიკადან იყო სხვა რეგიონებიდან, როდროულად დაბრუნებული იყო თავიანთ ეს როცა საცხოვრებელ ადგილებში. ეს უკვე შეცვალთან. უცებ შუაღამესაც მანასთან კანონ ძალაში შევიდა და მიახლოებით 2,000 ადამიანმა ეს მარტო მატერიალების საშუალებით დატოვეს. რა თქმა უნდა, მანქანები დაწავიდა ხალხი, პლუს ავტობუსები, სხვადასხვა ტრანსპორტის სარგებლობასთან. ეს ჩემი აზრით ყველაზე უხეში გამოვლენა საზოგადოებრივი პასუხისმგებლობის, რაც იდეაში ყოველთვის უნდა ქონდეს. ამას არ აქვს მნიშვნელობას იტალიაში ვიჩვენებთ, რომ საქართველოში იმ ეკონომიკური პროგნოზების პირობებში, რაც ვირუსამდეც აჩვენებდა, რომ იტალიის ეკონომიკური ზრდა კიდევ უფრო შენელდებოდა, დღეს, როცა იტალიის ეკონომიკური ძრავი, ვენეტოსა და ლომბარდიის რეგიონები პრაქტიკულად გაჩერებულია, დანამდვილებით მხოლოდ ერთი რამ შეიძლება ითქვას. პირდაპირი დარტყმის ქვეშ იტალიის მთლიანი შიდა პროდუქტის მე-5-ზე მეტი ექცევა. კატასტროფული გავლენა იქნება შემდგომში ფინანსური, ეხლა ამ მომენტში ის ადამიანები, ვინც მუშაობენ კონტრაქტით, რომელსაც მოუწიათ პროგრამებში ლაბორატორიაში და უშუალოდ შედა მომენტში გაჩერებული იყო მუშაობის პერიოდი, არის საუბარი
საკმაოდ აქტიური საუბარი და ჯერჯერობით შემიძლია და თავრობამ უმუშაობი არავინ არ დარჩება ამ სიტუაციის გამო და არის საუბარი ჩვენ მასახუმბულთა საუბრობდი და რაღაც შედეგები იქნება სახელმწიფომ გარკვეული ნაწილი ხალხს დაფაროს კონტაქტიან ადამიანებს. ისინი კონტაქტი ეხავს. მე ვერ დამოგინი ის ეუბნები ისინი კონტაქტზე არ ეხმუშაოს იმათმა. ეს მე გეუბნები უბრალოდ თანამშრომლობაზე ყოფილი და თვითონ დამსახურებლები და დიდი ორგანიზაციები და ხოლმე არაუსმართლობენ ეს ჩემს ვერ დავუთხეთ. ჩვენ ვერ დავუთხეთ. დათულა ჯერჯერობით მსხვილ საერთაშორისო ორგანიზაციებსაც უჭირთ. ერთადერთი, რაც ბოლო დღეებში ისმის, ეს მწვავე რეცესიის საფრთხეა, რომელიც იტალიისთვის ყოველდღიურად სულ უფრო ხელშესახები ხდება. იტალიის მთავრობამ გადაწყვიტა საგანგებო მდგომარეობისთვის გამოყოფილი ბიუჯეტი გააორმაგოს და ის 7,5 მილიარდ ევრომდე გაზარდოს. ევროკომისიის მაღალჩინოსნებმა იტალიის ხარჯვით გეგმას მწვანე შუქი აუნთეს და რომში გაგზავნილ წერილში ხაზი გაუსვეს, რომ სტიმულირების ამ პაკეტზე ევროკავშირის ფისკალური წესები არ გავრცელდება, როცა ზოგად წესებთან იტალიის საბიუჯეტო პარამეტრების თანხმედრას შეაფასებენ. დავით კუნჭულია იტალიაში რჩება და ასე გვეუბნება. ყველას ალბათ სწორედ ასეთი ბევრად უკეთესის მოლოდინი და იმედი გვაქვს. მადლობა დათოს მშვიდი და საქმიანი საუბრისთვის და თვითშეგნებისთვის, რომელიც ჩემი აზრით არის ნამდვილად სამაგალითო. დღეს ჩვენი პირველი სტუმარი ყველგან იმას ამბობს, რომ ტელევიზიებმაც რაც შეიძლება ფართოდ გამოიყენონ Skype-ით და Messenger-ით ჩართვის პრაქტიკა იმისთვის, რომ სტუდიაში პირისპირ კონტაქტი შეზღუდონ და დღეს სწორედ ამ ფორმით ჩაგვერთვება ის პირდაპირ ეთერში, თუმცა სანამ ზურაბ ჭიაბერაშვილს მივესალმები, მინდა მოკლედ შევაჯამოთ რამდენიმე ახლა რაც ამ კვირაში მთავრობისგან გავიგეთ, მთავრობა 2020 წლის ბიუჯეტში კორექტირებას შეიტანს და მას ხარჯვის ზრდის მიმართულებით შეცვლის. ამის შესახებ საქართველოს ფინანსთა მინისტრმა ხუთშაბათს გამართული მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ განაცხადა. ორი სიტყვა ურთიერთ გამომრიცხული. ხარჯების შემოწერა არის სხვა პოლიტიკა, ეგრეთ წოდებული ოსტერიტის პოლიტიკა. სტიმულირების პოლიტიკა არის მაღალი ხარჯვის პოლიტიკა, გესმით? შესაბამისად, ამ შემთხვევაში კამრების შემოჭერის პოლიტიკა, ანუ ეგრეთ წოდებული ოსტერიტის პოლიტიკა. ამ შემთხვევაში რაზე ამბობთ? არა. ხო. ბიუჯეტის დაკორექტირება უყურეთ რა შეასაქმე. ოსტერიტი რას ნიშნავს? ბიუჯეტის დაკორექტირება ხარჯების შემცირების კუთხით. ჩვენ არ გამოვა, ჩვენ ხარჯების ზრდის კუთხით გამოვა. ბიუროკრატიის სხვა რაღაცა. ეს ეფექტურობის და ის მუდმივია. ის მუდმივი პროცესია, მაგრამ როდესაც კამრების შემოჭერის პოლიტიკას როცა ლაპარაკობენ, ანუ ეგრეთ წოდებული, ან არის შემზღუდავენ, მოკლედ მაგაზე არ ვიდაოთ იმაზე, რომ ჩვენ ბიუჯეტი ჩვენ გამოვალთ, ვისაუბროთ იმაზე, რომ ჩვენ გამოვალთ ალბათ ძალიან მალე კორექტირებით ბიუჯეტის და ჩვენ გვექნება არათუ შემცირებული, არამედ გაზრდილი ხარჯები და ჩვენ მიგვაჩნია, რომ ესეც ერთ-ერთი სტიმულირების მექანიზმია. ეკონომიკის მინისტრისგან გავიგეთ, რომ მთავრობა რამდენიმე დღის ვადაში ანტიკრიზისულ გეგმას წარადგენს. დღეს რასაც ჩვენ ხედავთ გლობალური კორონავირუსთან დაკავშირებული გამოწვევის წინაშე, ჩვენ მზად ვართ, რომ უფრო კომპლექსური გეგმა შევთავაზოთ ეკონომიკას და ბიზნესს, რომელიც არა მხოლოდ ტურიზმს მოიცავს, არამედ ზოგადად ბიზნესის სტიმულირებას. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ერთობლივად ჩვენ გადავლახავთ ან შევარბილებს ამ გამოწვევას. საჭიროება გვეჩვენებს, რომ ჩვენ უკვე წინ სწრებათ, მანამ სანამ რაღაც ნეგატიური ზეგავლენა მოხდება ჩვენს ეკონომიკაზე, უნდა დავიწყოთ ზრუნვა ეკონომიკური სტიმულირების ღონისძიებებზე, ზრუნვა ბიზნესზე, ზრუნვა დასაქმებაზე. ეს გეგმა იქნება კომპლექსური, ტურიზმი რა თქმა უნდა იქნება ამ გეგმის ცენტრალური ნაწილი, რადგან ტურისტული ინდუსტრია არის ის პირველი ფრონტის ხაზზე მყოფი ინდუსტრია, რომელიც ზარალდება. რა ნაბიჯების გათვალისწინებას ისურვებდა ზურაბ ჭიაბერაშვილი ანტიკრიზისულ გეგმაში და რა ვადებში? ეს იქნება ჩემი პირველი კითხვა. მასთან მოგესალმებით ბატონო ზურა და დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. დიდი მადლობა პირველ რიგში იმისათვის, რომ თქვენ უკვე იყენებთ ასეთ დისტანციურ საშუალებებს და მართლაც სამაგალითო ხართ ამისათვის. უსმენდი თქვენს წინასწომრებს, იგივე თქვაც არის ხელმძღვანელს, რომელიც ზუსტად სხვა დაცვით ღონისძიებებზე საუბრობდა, აგრეთვე სხვა კომპანიების წარმომადგენლებს და თქვენ რომ ამაზე ყურადღებას ამახვილებთ, ნამდვილად მისასალმებელია. ეხლა რაც შეეხება მთავრობის გეგმას,
პირველ რიგში ჩვენ ვიცით რომ ამ მთავრობას აქვს ძალიან დაბალი ნდობა, მათ შორის პირველ რიგში ბიზნეს სუბიექტებში. ჯერ ჩვენ არ გვახსოვს არც ერთი დიდი თუ პატარა კრიზისი ეკონომიკური, რაც მომხდარა ან რეგიონში, ან ჩვენს გარშემო, სადაც უცნებას ადეკვატურად ჩვენ ყოველთვის გვესმოდა რომ აბა ჩვენ რა ვქნათ, როცა რეგიონში ასეთი ვითარება არის. ამიტომ ამ ხალხს არც კომპეტენცია, არც პროფესიონალიზმი, არც გამოცდილება არ აქვს მოიხსენ ამ კრიზისულ სიტუაციაში სწორად და მე ყურადღებას გავამახვილებ, რომ 28 იანვარს არის მიღებული მთავრობის დადგენილება კორონავირუსთან ბრძოლის სამოქმედო სტრატეგიის შესახებ და ამ დროს ჩვენ მარტის შუაში გვესმის, რომ ესე იგი ეხლა იწყებენ ფაციფუც იმის თაობაზე თუ როგორ უპასუხონ იმ გამოწვევას რაც ჩვენ ჯერ კიდევ წინ გველოდება უფრო დიდი მასშტაბით და ეს ცხადად მეტყველებს რომ პრაქტიკულად თვენახევრის განმავლობაში ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მათ არაფერი გაუკეთებიათ ამ მიმართულებით რომ შეეფასებინათ რისკები და მზად ყოფილიყვნენ იმისათვის თუ როგორ დაეხმარონ ამ შემთხვევაში მთლიანად ქართულ ეკონომიკას. შესაძლებელი იყო, რეალისტური იყო ამ რისკების შეფასება ამ პერიოდში, იმიტომ რომ მართლა ბევრი რაღაც სწრაფად იცვლება და რამდენად შეიძლებოდა დაუშვათ უკვე ქონოდათ მიმართულებები იმასთან დაკავშირებით თუ ეს ბიუჯეტში ან სხვა ტიპის, ესე ვთქვათ, დახმარების პაკეტებში როგორ უნდა აისახოს სახელმწიფოს მხრიდან. ზოგადად ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ის უყაირათო ხარჯვა, რაც 8 წლის განმავლობაში ამ ქვეყანაში მიდის დაბალი ეკონომიკური ზრდა, რადგან სულ ვეუბნებით, რომ შეიძლება ეხლა ამ მომენტში ვიღაცას გონია, რომ ეს არაუშავს, მაგრამ ჩვენ მაღალი ეკონომიკური ზრდა გვჭირდებოდა და გვჭირდება ზუსტად იმისათვის, რომ გქონდეს რეზერვი ასეთი კრიზისების დროს. დღეს, როდესაც ვერც თურნავა და ვერც მაჭავარიანი კონკრეტულს ვერაფერს ვერ ამბობს, განპირობებულია იმით, რომ პრაქტიკულად ჩვენი უნარები, ფინანსური უნარები დასუსტებულია, მათ უკიდურესად გაზარდეს ვალები, ჩვენ ხედავთ, რომ პრაქტიკულად ბიუჯეტი არის აწყობილი ისე, რომ ის საერთოდ არ პასუხობს დღევანდელ მოთხოვნებს და ამ პირობებში, რა თქმა უნდა, მე მიმაჩნია, რომ თვენახევარიც საკმარისი იყო იმისათვის, რომ დეტალურად მოეფიქრებინათ როგორ გადაეწყოს და ჩვენ მე მოვისმინე ახლა ძალიან შემაშფოთებელი რამ ფინანსთა მინისტრისგან რომ ისინი ხარჯებს გაზრდიან. მე რა თქმა უნდა ხარჯს დავუჭერ ხარჯების გაზრდას გნებავთ ჯანდაცვის ან სოციალური მიმართულებით. ეს აუცილებლად დაგჭირდება, მაგრამ რაც შეეხება ზოგადად როგორ დავეხმაროთ ეკონომიკას, ანუ როგორ შევინარჩუნოთ სამუშაო ადგილები, ან როგორ ავიცილოთ თავიდან ფასების ზრდა, აქ ჭირდება ფისკალური სტიმულირების სხვა მეთოდი და ეს არის გადასახადების დაწევა, რომელიც ევროპულმა საქართველომ ჩვენ უკვე ერთი კვირა შევთავაზეთ მთავრობას, მაგრამ გამოხმაურება 0. კონკრეტულად ვიტყვი, რას გულისხმობს ეს, აი დღეს ძალიან ბევრი კომპანია უკვე ვეღარ აუდის ხარჯებს, იმ შემოსავლები კატასტროფულად შემცირებულია და ამიტომ ისინი იწყებენ თანამშრომლების გაშვებას. მათ შორის იმის გამოც, რომ ამ თანამშრომლების ხელფასზე საშემოსავლო აქვს გადასახადი. ხო, ამიტომ ჩვენ მთავრობას ვეუბნებით, რომ საშემოსავლო გადასახადი უნდა შეამციროს 20-დან 17%-მდე და ეს უნდა შეეხოს ყველას, არა მარტო ტურიზმის სექტორს, მცდარი იქნება წარმოდგენა, რომ ახლა ჩვენ ამორჩევით რომელიღაცა სექტორებს რაღაცა შეღავათები გავუკეთოთ და რაღაცნაირად დავეხმაროთ პირიქით სუბსიდირებით, პირიქით ჩვენ ახლა უნდა გვესმოდეს, რომ პრაქტიკულად ეს მოიცავს უკლებრივ ყველა სექტორს და შესაბამისად საგადასახადო მოღავათი ჭირდება ყველას. კი ბატონო, დიდი მეორე გადასახადი, ქონების გადასახადი, რომელიც 1 მაისს მოდის და პანიკაში არის ძალიან ბევრი ბიზნეს სუბიექტი, განსაკუთრებით ისინი, ვინც კი ბატონო, ტურიზმის სექტორი ითხოვს ამის გადავადებას და ალბათ ამის მომხრე ხარ. აუცილებელია და ბოლოს დავამატებ ერთი წინასწარი. კი ბატონო, ძალიან ცოტა. ტრამპის ადმინისტრაცია ახლა შევიდა კონგრესში წინადადებებით, მე გუშინ და მთელი დღეები თვალს ვადევნებდი ამას, ისინი აღიარებენ, რომ მონეტარული ინსტრუმენტები იქნება მაგალითად ფედერალურმა რეზერვმა კიდევ ერთხელ დაწია 1% განაკვეთი, მაგრამ აქაც გარკვეული ლიმიტი არის, ხო და ამიტომ მონეტარული ინსტრუმენტები აღარ იქნება საკმარისი, საჭირო იქნება ფისკალური ინსტრუმენტები და ტრამპის ადმინისტრაცია შევიდა
გადასახადების დაწევის ინიციატივით კონკრეტში. ანუ ეს არის ყველაზე საუკეთესო გზა ჩვენ იმისათვის, რომ ეკონომიკას დავეხმაროთ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო ზურაბ ჭიაბერაშვილი. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობის მიღებისთვის და როგორც ყოველთვის საქმიანი მსჯელობისთვის. რეკლამის შემდეგ ჩინეთში საქართველოს ელჩთან ერთად დაბრუნდებით უკვე პირდაპირ ეთერში. არჩილ კალანდია მოგვიყვება. რა მდგომარეობაა დღეს ჩინეთში, მას შემდეგ რაც ქვეყანამ შეძლო მთავარი 100-ჯერ და კიდევ უფრო მეტჯერ შეამცირა კორონავირუსის შემთხვევები. ძალიან მალე ისევ ეთერში ვართ. საქმიანი დილის ანალიტიკა, მე ამ ბლოკის ავტორი ელინე კვანჭილაშვილი ვარ. კიდევ ერთ მომენტზე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო, ეს ჩინეთია და პრაქტიკულად ამ ქვეყნის მაგალითზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ კორონას მოერია და ერთი წარმატებული მაგალითი უკვე გვაქვს. მეორე საკითხია, რამდენად გაიარა კორონას წინააღმდეგ მიღებულმა ზომებმა ადამიანის უფლებების უგულებელყოფის ზღვარზე და ვფიქრობ, მას შემდეგ რაც ეს საფრთხე გადაივლის, ეს საკითხიც უფრო ფართო მსჯელობის თემა გახდება. დღესაც ანალიტიკოსთა უმრავლესობა პრაქტიკულად თანხმდება იმაზე, რომ სწორედ ის ფაქტი, რომ ჩინეთი ავტოკრატიული სახელმწიფოა, კრიზისული სიტუაციების მართვას მისთვის ბევრად ამარტივებს, ამდენად ბუნებრივია, რომ დასავლურ ქვეყნებს გაცილებით უფრო უჭირთ მსგავსად ეფექტიანად აფეთქებასთან ბრძოლა. თუმცა ფაქტია, მაღალ ტექნოლოგიური გადაწყვეტები, პრიორიტეტების გამოკვეთა თუ რა ტიპის მკურნალობა უნდა გადაიდოს გვერდით კორონას ვირუსით დაინფიცირებულთა სასარგებლოდ. ონლაინ ელემენტები არა მხოლოდ სწავლებაში, არამედ ჯანდაცვაშიც, საკვების უზრუნველყოფაშიც და ასე შემდეგ. სწრაფი ტრენინგი ყველა ტიპის პერსონალის და სხვა პროფესიის წარმომადგენლების სხვადასხვა ყველაზე კრიტიკულ უნარებში იქნება ეს ეკიპირების წესებში გარკვევა თუ საკვების მიწოდება თუ მარტივად პაციენტისთვის სიცხის გაზომვა, რაც სხვათა შორის პროაქტიულადაც ხდებოდა ჩინეთში. საუკეთესო საავადმყოფოების დათმობა კორონავირუსით დაინფიცირებულებისთვის, რომ აღარაფერი ვთქვათ, უმოკლეს ვადებში საავადმყოფოების მშენებლობაზე. ბევრი რამ არის ისეთი, რაც ალბათ მომავალში შეფასდება როგორც კოორდინირებული მუშაობის საუკეთესო პრაქტიკა. ახლა მთავარია ქვეყანამ შეინარჩუნოს ის სტატუს quo, რომელსაც სწორედ ასეთი თანმიმდევრული შრომის და ძალისხმევის შედეგად მიაღწია. გუშინდელი ინფორმაციით ჩინეთში მხოლოდ 18 ახალი შემთხვევა იდენტიფიცირებული, მაშინ როცა კორონავირუსის გავრცელების პიკის დროს დღეში ინფიცირების 3000 ახალი შემთხვევა ვლინდებოდა. რა ვითარებაა დღეს ჩინეთში და როგორ გრძნობენ თავის ჩვენი მოქალაქეები, ამაზე უკვე უფრო დეტალურ ინფორმაციას მოგვაწვდის ჩვენი ქვეყნის ელჩი ჩინეთში არჩილ კალანდია. მოგესალმებით ბატონო არჩილ, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და რა ვითარებაა დღეს ჩინეთში და რა განწყობა ამ ქვეყანაში? მოგესალმებით, გამარჯობა. პირველ რიგში როგორც უკვე დანარჩენი მსოფლიო და თვითონ ჩინეთში ძალიან დიდი ასე ვთქვათ სიამოვნებით აღნიშნავენ იმ ფაქტს, რომ თვითონ ამ ქვეყანაში უკვე ბოლო 2 კვირაზე მეტია, რაც აშკარა ვარდნა ინფიცირებულთა რიცხვის აშკარად გაუმჯობესდა ვითარება პირველ რიგში ეპიცენტრში ქალაქ უხანში და ზოგადად ჰუბეის პროვინციაში და დანარჩენ ჩინეთშიც. ბოლო მონაცემებით სულ რამდენიმე შემთხვევა დაფიქსირდა დაინფიცირების, მათი გარკვეული ნაწილი უკვე არის სხვა ქვეყნებიდან შემოსული ჩინეთის მოქალაქეები, რომლებიც ინფიცირებულები არიან ამ ვირუსით და მაგალითისთვის მინდა გითხრათ, რომ რამდენიმე დღის წინ, სულ რაღაც 4 დღის წინ ინფიცირებულთა რიცხვი დაახლოებით 23000 ადამიანს შეადგენდა, ხოლო დღეს ამ წუთის მდგომარეობით ეს რიცხვი ამ მაჩვენებელმა დაიწია 13500 ადამიანს. არდა ამისა, სიკვდილიანობა არის მნიშვნელოვნად შემცირებული და ჩინეთის რამდენიმე პროვინციაში და ავტონომიურ რეგიონში განოლდა ეს მაჩვენებელი საერთოდ. როგორი არის საქართველოს მოქალაქეების სტატისტიკა ამ ფართო სურათში, ამასაც გკითხავთ და მე უკვე ეკონომიკაზე გკითხავთ, რა ხდება ამ კუთხით თუ დაიძრა, ესე ვთქვათ, ამ კუთხითაც თუ არის რაღაც სიახლეები. კი ბატონო, ჩვენ თანამოქალაქეებთან თითქმის თვენახევარია მუდმივ კავშირში ვართ, საელჩოში გახსნილია შესაბამისი ცხელი ხაზები უკვე მას შემდეგ რაც ქალაქ უხანი დაიკეტა კარანტინის გამო, საელჩო საგანგებო რეჟიმში მუშაობს 25 იანვრის შემდეგ და ერთმანათ დიდმა ნაწილმა ჩვენი თანამოქალაქეებისა, რა თქმა უნდა,
ჩვენი ხელშეწყობით დატოვეს ჩინეთი და ისინი საქართველოში იმყოფებიან და ელოდებიან ვითარების დარეგულირებას, რომ კვლავ დაბრუნდნენ ჩვენი სტუდენტები, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, რომლებიც დროებით არიან ახლა დაბრუნებულები სამშობლოში. ამჟამად ჩინეთში იმყოფება დაახლოებით 100-მდე ჩვენი თანამოქალაქე, რამდენიმე ჩვენი თანამემამულე არის ეპიცენტრში, ქალაქ უხანში. ცხადია, ჩვენ მათთან ხშირი კონტაქტი გვაქვს, საბედნიეროდ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა კარგია და მათი სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრებათ. ყველა არის კარანტინში და მკაცრად იცავს ყველა აუცილებელ ზომებს. დიახ, და ჩემი ბოლო კითხვა, ესე ვთქვათ, ეკონომიკის მიმართულებით ვკითხულობთ ჩვენ ინფორმაციებს, რომ დაუშვათ ქარხნები გაიხსნა, უფრო მეტი მოძრაობა ქალაქებში და ასე შემდეგ. ეს რამდენად შეესაბამება სიმართლეს და რა პროგნოზები არის? აი, ამასაც თუ გვეტყვით და ამით შეგვიძლია დავასრულოთ. რა თქმა უნდა, როგორც დანარჩენ მსოფლიოში, ასევე ჩინეთში განსაკუთრებულად აისახება კორონავირუსის შედეგები ქვეყნის ეკონომიკაზე. ბოლო მონაცემებით, დღევანდელი დილის მონაცემებით, ჩინეთში გახსნილია უკვე მსხვილი საწარმოების 90%-ზე მეტი და მცირე და საშუალო კომპანიების 65%-ზე მეტი. ნელა-ნელა ეს ქვეყანა უბრუნდება ცხოვრების ჩვეულ რიტმს და რა თქმა უნდა ჯერ შორია და ჯერ ნაადრევია იმაზე საუბარი, რომ ამ ქვეყანაში ეს ვირუსი საბოლოოდ არის დამარცხებული, მაგრამ მთავარია, რომ ეს პროცესი დაწყებულია და შეიძლება ითქვას, რომ დროის ამბავია ის, რომ საბოლოოდ იქნას ჩინეთში კორონავირუსი დამარცხებული. ძალიან დიდი მადლობა ბატონო არჩილ კალანდიასთან ერთად ვისაუბრეთ ჩინეთში დგას არსებულ სიტუაციაზე. მადლობა ჩვენ სტუმარს ახალი დეტალებით ჩვენი ინფორმირებისთვის. გახსოვთ 4 შაბათს რამხელა აჟიოტაჟი გამოიწვია ანგელა მერკელის განცხადებამ, რომ გერმანიის მოსახლეობის სულ მცირე 2/3 შეიძლება დაავადდეს კორონავირუსით. ჩემი საყვარელი გამოცემა Forbes-ი გამოეხმაურა ამ განცხადებას სათაურით, რატომ არის ანგელა მერკელის პროგნოზი მცდარი. Forbes-ის რედაქციის მიერ მომზადებული სტატია, რომელიც ასე იწყება, გერმანიის კანცლერმა ანგელა მერკელმა დღეს საკუთარ ეკონომიკას და ადგილობრივ საფონდო ბაზარს ბაზუკა ესროლა. მათემატიკას იშველიებს იმისთვის, რომ აჩვენოს ეს აპოკალიპტური სცენარი, რაც რიცხვებში იმას გულისხმობს, რომ COVID-19-მა უნდა მოკლას იმაზე მეტი გერმანელი, ვიდრე პირველმა მსოფლიო ომმა, მხოლოდ იმ პირობებში შეიძლება რეალობად იქცეს, თუ პირველი მთავრობები და ადამიანები არანაირ ზომებს არ მიმართავენ პრევენციის მიმართულებით და მეორე, თუ გერმანიაში ვირუსი იმაზე უფრო დიდ ხანს გაძლებს, ვიდრე ჩინეთში ამ ვირუსის დედა ქვეყანაში. ნუ რა შეგვიძლია ვთქვათ, მაინც და მაინც ყველა ერთად მოვინდომებთ, რომ ანგელა მერკელის პროგნოზი გამართლდეს. ანალიტიკაში შევხვდებით ერთმანეთს, აქ დაწყებულ თემებსაც გავაგრძელებთ და ახალი საინტერესო აქცენტებიც არ გამოგრჩება. მადლობა, რომ გვიყურებთ.